პირველი. გავლენების მიღმა მოვლენების შუაგულში. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. ოქტომბრის საქმიანი დილომშვიდობისა ტელეპიროლის მაყურებლებს და სოციალურ ქსელში აქტიურ გულშემატკივრებს BMG-სა დილის 8:05 წუთი უკლია და საქმიანად ვიწყებთ ხუთშაბათ დღეს. ბოლოს შანსი 4 შესასრულებელი პუნქტი და მოსაწვევი მოლაპარაკების მაგიდასთან ანაკლის კონსორციუმს $120 მილიონ კაპიტალის შესავსებად 20 მილიონის გარანტიისათვის და 400 მილიონის საკრედიტო პაკეტის წარსადგენად ვადა წლის ბოლომდე აქვს. ვიდრე შედეგების შეჯამების დრომობა ანაკლის სპორტის პროექტის მნიშვნელობას ევროკავშირის ელჩი საქართველოში გვახსენებს, რომელიც კარ-ჰელცელისვე განცხადებით პროექტთან დაკავშირებულ პროცესს ინტენსიურად აკვირდება. 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტში ცვლილებები საქართველოს პარლამენტის პლენარულ სესიაზე განიხილეს. პროექტს საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარისგან მხარდაჭერა მიღებული აქვს და ირაკლი კოვზანაძე კოლეგებს მისი მხარდაჭერისკენ მოუწოდებს. რაჭაში 1440 ტონა ყურძენი მუჯურეთული და ალექსანდროულია ჩაბარებული. ამბროლაურის მუნიციპალიტეტში ადგილობრივი მევენახეებისგან ყურძენს 10 ღვინის მწარმოებელი კომპანია 18 ლოკაციაზე იბარებს. აჭარაში კი ციტრუსის საკოორდინაციო შტაბი გაიხსნა. აჭარის მთავრობის გადაწყვეტილებით სამრეწველო გადამუშავების მანდარინზე სუბსიდია გაიცემა საექსპორტო მანდარინს 30-მდე ციტრუსის მიმღებ დამხარისხებელი საწარმო გადამუშავებს წელს საპროგნოზო მონაცემებით ციტრუსის მოსავალი დაახლოებით 50-55,000 ტონა უნდა იყოს. დედაქალაქის მერია საახალწლო ღონისძიებებისათვის სამზადისი დაწყებული აქვს. გამოცხადდა ტენდერი თბილისში დაგეგმილი სხვადასხვა ღონისძიების უზრუნველსაყოფად საჭირო საკონცერტო აპარატურით მომსახურების შესყიდვის მიზნით. წინადადებების მიღება 18 ოქტომბერს უნდა დაიწყოს და 21 ოქტომბერს დასრულდეს. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 100,000 ლარია. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინიციატივით გურიაში ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში ეროვნული პარკის შექმნა იგეგმება. ავტობანზე ჯაპანა ლანჩხუთის მონაკვეთი 2020 წელს გაიხსნება. პროექტის სახელშეკრულებო ღირებულება 254 მილიონ ლარში ადგენს. სამუშაოებზე 400-მდე ადამიანია დასაქმებული. დღეიდან დედაქალაქის ცენტრალურ უბნებში გადაადგილების გეგმის მქონეებმა თადარიგი უნდა დაიჭიროთ. ჭავჭავაძის გამზირზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო ავტოტრანსპორტით მოძრაობის წესები შეცვლილი არის და აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. სოფლიო ეკონომიკა გლობალური ფინანსური კრიზისის შემდეგ პირველად ყველაზე ნელა იზრდება. ეს ციტატაა საერთაშორისო სავალუტო ფონდის ანგარიშიდან. ორგანიზაცია ამის მიზეზად გიგანტ სახელმწიფოებს შორის სავაჭრო დავებს, ბრექსიტის შედეგად გამოწვეულ გაურკვევლობას და სხვა გეოპოლიტიკურ კრიზისებს ასახელებს. სავალუტო ფონდის ანგარიში წერია: სასწრაფოდ საჭიროა მსოფლიო ლიდერების მონდომება, რომ დაძაბულობის დეესკალაცია მოხდეს. ფონდის პროგნოზით განვითარებული ეკონომიკის მქონე ქვეყნებში 2019 წელს ეკონომიკური ზრდა 1,7%-მდე შემცირდება, მაშინ როდესაც 2018-ში ეს მაჩვენებელი იყო 2,3%. ამ ანგარიშის მიხედვით საქართველოს 2019 წლის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 4,6%-ია. საქართველოს მთავრობა 4,5%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს მიმდინარე წელს. 2018-ში 4,7%-იანი ეკონომიკური ზრდის ტემპით საქართველო იყო მსოფლიოს ქვეყნებს შორის 50 ადგილზე, ხოლო 2019 წლის პროგნოზი
პროგნოზის მიხედვით, როგორც გითხარით 4.7%-ით 44 პოზიციას ვიკავებთ. სავალუტო ფონდი 2020 წელს საქართველოს ეკონომიკის 4.8%-იან ზრდას აანონსებს, მთავრობის პროგნოზი კი არის 5%-იანი. 2019 წელს აზერბაიჯანის ეკონომიკა სამეზობლოსაც რომ გადავხედოთ 2.7%-ით იზრდება, სომხეთის ეკონომიკა 6%-ით, თურქეთის შემთხვევაში ზრდა მხოლოდ 0.2%-ია, ყოველ შემთხვევაში ამ დროის პროგნოზით, რუსეთის ეკონომიკის ზრდის მაჩვენებელი 1.1%-ია და უკრაინის ეკონომიკა წინასწარი პროგნოზით 3%-ით გაიზრდება. სავალუტო ფონდის ინფორმაციით, განვითარებადი ქვეყნების ეკონომიკა საშუალოდ 3.9%-ით გაიზრდება. 2019 წელს ეკონომიკური ზრდის ყველაზე მაღალი ტემპი კი დომინიკაში დაფიქსირდება, 9.4%-ის ზრდა არის ნავარაუდები და ასევე სამხრეთ სუდანში 7.9%-ია მოსაოდნელი. ყველაზე მეტად უჭირს ვენესუელას, სადაც სავარაუდოდ 35%-იანი კლება იქნება და ლიბიის შემთხვევაში 19%-ით შემცირდება ეკონომიკა. 3%-იანი ზრდის პირობებში პოლიტიკური შეცდომების დრო აღარ არის, წერს საერთაშორისო სავალუტო ფონდი განახლებულ ანგარიშში. დილამშვიდობისა. ეს საქმიანი დილაა, მე ანელა პიაშვილი ვარ და IMF-ის ეს ბოლო ციტატა კარგი დასაწყისია ამბის, რომელიც დღევანდელი ეთერის პროლოგში უნდა მოვყვეთ და ეს ამბავი დღესაც ანაკლიის თემას უკავშირდება. გასაგები მიზეზების გამო. ანაკლიის კონსორციუმს ბოლო შანსი ეძლევა წლის ბოლომდე კაპიტალი $120 მილიონამდე შეავსოს, 20 მილიონის გარანტია და 400 მილიონის საკრედიტო პაკეტი მთავრობის წინაშე წარადგინოს, რომლის პოზიციაც გუშინ ინფრასტრუქტურისა და რეგიონული განვითარების მინისტრმა წარადგინა. მიუხედავად იმისა, რომ ანაკლიის კონსორციუმმა ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულება დათქმულ ვადებში, ანუ 15 ოქტომბერს ვერ შეძლო, ინფრასტრუქტურის სამინისტრო ანაკლიის კონსორციუმთან ხელშეკრულების შეწყვეტაზე ჯერჯერობით უარს ამბობს. მარია ცქიტიშვილის განმარტებებამდე, რომელიც დაპირებისამებრ გუშინ 12 საათზე მოვისმინეთ, მისვე მართვის უქვეშმყოფი სამინისტროს სახელით განცხადება გავრცელდა. მასში აღნიშნულია, რომ საქართველოს მთავრობა აძლევს კონსორციუმს საშუალებას ბოლომდე გამოიყენოს მის ხელთ არსებული რესურსი და ფინანსური ვალდებულებების შესრულებისათვის დაწესებულ საბოლოო ვადამდე, ანუ 2019 წლის ბოლომდე მოიზიდოს როგორც საკუთარი კაპიტალი, ისე მიაღწიოს საერთაშორისო ბანკებთან წერილობით შეთანხმებას პორტის მშენებლობის პროექტის დასასრულებლად. იმისთვის, რომ 2020 წლის პირველი საათები სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტის შეჩერების გადავადების ჩაძირვის მაუწყებელი არ იყოს, ანაკლიის კონსორციუმს 4 კონკრეტული პუნქტი აქვს დასაკმაყოფილებელი. შეთანხმება პოტენციურ ინვესტორებთან $120 მილიონი ოდენობის კონსორციუმის საკუთარი კაპიტალის შევსებასთან დაკავშირებით. მეორე, საერთაშორისო ბანკებთან $400 მილიონი ოდენობით ცეცხლის გამოყოფის თაობაზე შეთანხმების მიღწევა და ამაზე ხელშეკრულების გაფორმება. მესამე, ვალდებულების შესრულების უზრუნველყოფის $20 მილიონი ოდენობით საბანკო გარანტიის წარდგენა და მეოთხე, პირველი ფაზის ტერმინალის ოპერატორთან და პირველი ფაზის სამშენებლო სამუშაოების კონტრაქტორთან ხელშეკრულების გაფორმება. გუშინ მქონდა საშუალება, რომ მოგვესმინა ანაკლიის განვითარების კონსორციუმის გადაწყვეტილებისთვის, რომ არ წარედგინათ ჩვენთან სამინისტროში როგორც საკუთარი კაპიტალის ნაწილში, ასევე ბანკებთან მიღწეული წერილობითი შეთანხმებების ცეცხლის მობილიზების ნაწილში. მიუხედავად ამისა, ჩვენს მიერ მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ არ ვისარგებლოთ ჩვენი უფლებით, გავწყვიტოთ ხელშეკრულება და გადავწყვიტეთ, რომ მივცეთ დრო წლის ბოლომდე ანაკლიის განვითარების კონსორციუმს, რათა შეასრულოს სრულად ის ვალდებულებები, რაც აქვს აღებული და ნაკისრი საინვესტიციო ხელშეკრულებით და წლის ბოლომდე მოახერხოს როგორც საკუთარი კაპიტალის ნაწილში, ასევე ბანკებთან $400 მილიონი მოზიდვის ნაწილში საკუთარი ვალდებულება. გვიან საღამოს გაკეთებული განცხადების შემდეგ არც ისე მოულოდნელი უკვე ოფიციალური პოზიციიდან ერთ საათშივე ანაკლიის კონსორციუმის აღმასრულებელმა დირექტორმა ჟურნალისტებთან საუბრის ტონი შეარბილა. ლეონ ახვლედიანი მისი გუნდის სახელით საჯარო კერძო პარტნიორების პროექტის მეორე მხარეს, ანუ სახელმწიფოს მოლაპარაკების მაგიდასთან იწვევს. კიდევ ერთხელ საბოტაჟი რა თქმა უნდა თვითონ არ შეწყვეტის გადაწყვეტილება როგორც კი არის მისასალმებელი, მაგრამ ეხა არის საჭირო რომ ორივე მხარე და მათ შორის მთავრობაც ერთობლივი ძალისხმევით დავჯდეთ მოლაპარაკების მაგიდის გარშემო. აუცილებელია ერთობლივი ძალებით ამ პრობლემების გადაჭრა. ჩვენ
ცალმხრივად ეს პრობლემები არ გადაიჭრება, ეს არავის არ უნდა ქონდეს ილუზია, რომ რადგან გადაწყვეტილება მიიღო მთავრობამ, რომ არ შეწყვიტავს ხელშეკრულებას, ეს პრობლემები ავტომატურად მოგვარდება, რა თქმა უნდა, არა, პროექტი თვითონ არ გამოვა, ამიტომ ყველა მხარემ ჩვენც და მათ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ ესეთი მნიშვნელოვანი პროექტი იყოს წარმატებით განხორციელებული. საჯარო შეთავაზება გაგზავნილია. ასევე საჯარო განცხადებისას სახელმწიფო ადასტურებს, რომ ანაკლის პროექტის სტრატეგიული მნიშვნელობის არის და ყველაფერს იზამენ იმისთვის, რომ მის მშენებლობას საფრთხე არ დაემუქროს, მაგრამ აი ეს მაგრამ ორივე მხარესგან საფუძვლიანად რჩება. ჯერ მოდი წერილის ამბავი იყოს. სატელევიზიო პინგ-პონგის შემდეგ წერილი, რომლითაც კონსორციუმმა სამინისტროს მიმართა, არ გასაჯაროვდება. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე და ამას ლევან ახვლედიანი იმით ხსნის, რომ წერილი დაძაბულობის ფონზე დაიწერა და თუ მთავრობა გადადგამს ნაბიჯებს მოლაპარაკების წარმართვაზე, წერილს სამ ეტაპზე გასაჯაროვება და აზიანებს პროცესებს. მაგრამ იქვე ამბობს, რომ საჭიროება დადგება მაშინ, არც მისი გასაჯაროვებისაგან შეიკავებენ თავს. ამ კომენტარმა ნაწილობრივ დაადასტურა კიდეც ვიცე-პრემიერის ირიბი მინიშნება განცხადების შინაარსთან დაკავშირებით, რომელიც როგორც ჩანს მაიაცქიტიშვილისთვის იმის ეჭვის საფუძველიც გახდა, რომ კონსორციუმი ხელშეკრულების გაწყვეტის შემთხვევაში არბიტრაჟსაც მიმართავს. ეს არის წერილი, რომელიც დაიწერა იურისტების მიერ, კონკრეტული ხელშეკრულების პუნქტების გათვალისწინებით და ესე ვთქვათ, აი ამ დაძაბული ვითარების ფონზე. ეს სავარაუდოდ უკვე ანაკლის განვითარების კონსორციუმს უნდა გითხოთ და მე არ გამოვრიცხავ, რა თქმა უნდა, ასეთი ფაზები, როდესაც მესმის, როგორც არის პოლიტიკური საბოტაჟი, როგორც არის დივერსია და ასეთი ტიპის ბრალდებები, მათ შორის საჯარო ბრალდებები კონსორციუმის მხრიდან, რა თქმა უნდა, მე არ გამოვრიცხავ, რომ ისინი სინამდვილეში ემზადებოდნენ ამ საქმის არბიტრაჟის მიმართ. თავის მხრივ არ იცვლება კონსორციუმის მთავარი თხოვნა თუ მოთხოვნა, რომ მთავრობამ პროექტს სრული მხარდაჭერა გამოუცხადოს და აქ კიდევ ერთი წერილი ჩნდება. ამ შემთხვევაში კონსორციუმი თავად ითხოვს წერილს მთავრობისაგან იმისათვის, რომ ინვესტორ კომპანიას გაეგზავნოს ეს კონკრეტული წერილი, რათა გაჩენილ კითხვის ნიშნებს და ეჭვებს გაბათილებისათვის კონდეს რაიმე საფუძველი. და ეს წერილი მათი აზრით ვითარებას განმუხტავს. არადა სამინისტროში ამაზეც ამბობენ, რომ მათ ეგრეთ წოდებული welcome წერილის დაწერის თხოვნა არავისგან მიუღიათ. დავინახავთ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ არა მარტო წერილი შეიძლება შეხვედრაც იყოს საჭირო უკვე მთავრობასა და ამ ამერიკულ ფონდს შორის, უკვე ღია შეხვედრა. ნახოთ, დაველოდოთ, ჩვენ გვაქვს გარკვეული იდეები, თუ როგორ შეიძლება რომ წავწიოთ ეს პროცესები წინ და თანხმედრაში ბევრი რამე არ არის და ბევრი რამე არ არის, ასე ვთქვათ, ხანდახან ლოგიკაში არ ჯდება. ჩვენი პოზიცია გვაქვს ამ კონკრეტულ საკითხებთან მიმართებაში. ითხოვდნენ თუ არა, ქალბატონო მაია, ითხოვდნენ თუ არა ამერიკელი ინვესტორები თქვენგან ოფიციალურ ასეთ აი welcome წერილს ითხოვდნენ თუ არა და რატომ არ თუ ესეთ შემთხვევას ჰქონდა ადგილი? მე გუშინაც ვთქვი, რომ კონსორციუმ სამინისტროში ყავს წარმოდგენილი ორი ინვესტორი. ეს არის ვანორდი, ჰოლანდიური კომპანია, რომელიც არის შედარებით მცირე თანხაზე საუბარი და შედარებით მცირე ინვესტიციაზე და მეორე ინვესტორი ეს არის Meridian Capital Limited, რომელიც როგორც უკვე ყველამ იცის, არის ყაზახურ-ჰონკონგური წარმოშობის კომპანია. ბოლო შანსების დღე და დაწერილ დაუწერელი წერილები ანაკლის გარშემო აქტუალობას არ და ვერ კარგავს. კონსორციუმი მრგვალ მაგიდასთან დასაჯდომად 7 ტონში ეპატიჟება ხელისუფლებას და სიმშვიდისათვის როგორც ჩანს, რომ მამუკა ხაზარაძეს საერთოდ აღარ აქვს დარჩენილი. მან ბევრად ემოციური განცხადებით მოუწოდა გუშინ ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ შედგეს მოლაპარაკება და დაიწეროს წერილი, რომელიც ინვესტორებისათვის სიმშვიდის საფუძველი გახდება. ერთ-ერთი გამოსავალია, რომ მთავრობის რომელიმე მაღალ ჩინოსანმა აიღოს მანდატი მთავრობის კაბინეტისგან, დაიწეროს სერიოზული წერილი, ჩაჯდეს თვითმფრინავში, გადაფრინდეს ლონდონში იმ კომპანიასთან, რომელიც ჩვენ შემოვიყვანეთ, გადაფრინდეს ნიუ-იორკში მეორე კომპანიასთან, რომელიც ასევე ჩვენ შემოვიყვანეთ და რომელთაც ვერ აღირსეს ვერანაირი კომფორტის წერილი, რომ მათ მიესალმებიან საქართველოში, შეხვდეს მათ ხელმძღვანელობას, ამის ორგანიზებას ჩვენ გავუკეთებთ, გაიაროს ჰოლანდიაში და გერმანიაში ორ ინვესტორ ბანკთან, რომელიც ასევე მზად იყო, ჯერ კიდევ იანვარში ფული ჩაედო ანაკლიაში და იანვარშივე დაგვეხურა ფინანსურად ეს პროექტი, გადასცეს ოფიციალურად მთავრობის სახელით ეს წერილი და არწმუნონ ისინი, რომ სახელმწიფო მზად არის და
ელოდება მათ საქართველოში და კონკრეტულად ანაკლიაში ინვესტიციის განსახორციელებლად, ეს იქნება ზუსტი მკაფიო გამოხატულება მათი პოზიციისა სახელმწიფო მხედველობაში, მთავრობა მხედველობაში და ამით არის ბოლო შანსი, რომ გადავარჩინოთ ეს პროექტი, ესე ვთქვათ, გაჩერებას. მისასალმებელი წერილი დაიწერება თუ არა ამას ერთად ნახავთ. ის რისი ფიცით წამს და ბოლო მაკვირვებს, ამის კარგი მაგალითები უგუშინ უკვე ვნახეთ. პირველი კახაკავალძის განცხადება იყო. თბილისის მერი და მმართველი პარტიის ქართული ოცნების გენერალური მდივანი გუშინ სახელმწიფოს პოზიციას კონსორციუმთან ხელშეკრულების არ შეწყვეტაზე მიესალმა. და იქვე ეჭვი მამუკა ხაზარაძის სპორტის ასაშენებლად საკმარისი ფინანსების და გონებრივი შესაძლებლობების არსებობაში შეიტანა. ფიციმ წამს და ბოლო მაკვირვებს მაშინაც, როცა ხელისუფლება ამტკიცებს, რომ ყველაფერს აკეთებს და გააკეთებს სტრატეგიული პროექტის განსახორციელებლად და სამუშაო რეჟიმში სიტუაციის პარალელურად პროკურატურა მართავს შეხვედრას იმ მასალით და იმ თემაზე მაინც და მაინც გუშინ, სადაც ახალი არაფერია, რომელიც მის ხელში უკვე ერთი თვის წინ ან კიდევ უფრო ადრე იყო, როგორც გუშინ მაგალითად. მართავს შეხვედრას ელჩებთან და დიპლომატებთან და აქტიურებს მისი ხელით თუ მორალით დაქვემდებარებულ მედია საშუალებებს, რომლებიც ამ ინფორმაციას კიდევ უფრო მეტ და ფართო საზოგადოებას აწვდიან, რომელიც მას მანამდეც ჰქონდა და ახლა დიახ, ახალი მართლა არაფერია. დავალდოთ ბატონებო სასამართლო საქმე თქვენსავე სასამართლოშია, თქვენივე დირიჟორობით როგორც ამბობენ და ნახავთ როგორ იქნება სასამართლოს გადაწყვეტილება. კახაკავალძის და კიდევ რამდენიმე შესახსენებლად კი მამუკა ხაზარაძე ბიზნესიდან წასული არის. ის ანაკლის კონსორციუმში აღარ არის. ჯერ ბანკიდან გავიდა, შემდეგ კონსორციუმი დატოვა. ბადრე ჯაფარიძეც წავიდა. ის წავიდა პოლიტიკაში და როგორც თავად ამბობს, უკან მიბრუნებას არც აპირებს. პოლიტიკოსის სტატუსით კი უფრო მეტს ამბობს, ვიდრე თუნდაც ამ თემაზე მანამდე უსაუბრია. საუბრობს შეხვედრებზე, პოზიციებზე და იმ პრობლემებზე, რომელიც მათ შორის კალათის გუნდის წევრებთან გამართული შეხვედრებისას მოსპენილი პოზიციების გათვალისწინებით პრობლემებად იქცევა ხოლმე. საუბრობს ისეთი ქრონოლოგიით, რომ მის მონაყოლს დამაჯერებლობას ფაქტები სცენენ. მათი უარყოფა კი ამ დრომდე მთავარი მონაწილე პერსონების მხრიდან საჯაროდ არავის მოусმენია. საუბრობს და ყვება ამბავს, რომელზეც ვიცე-პრემიერს განმარტებების კეთება უხდება და იმის დასტური, რომ დიახ, შავ ზღვაში არის შეერთებული შტატების ადგილი, მაია ცქიტიშვილს გუშინ კიდევ ერთხელ მოუწია. ჩვენი ქვეყნის უპირველესი რა თქმა უნდა, ამერიკელების ადგილი არის არა მარტო შავ ზღვაში, არამედ მოგეხსენებათ, რომ ჩვენი და ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობა გაცდა სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებს. ეს არის გრძელვადიანი ისტორიული ურთიერთობა ჩვენ ქვეყნებს შორის და რა თქმა უნდა, ასეთ პროექტში როგორც არის პორტი, როგორც არის ასეთი ტიპის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა, რა თქმა უნდა, ამერიკელი ინვესტორები არიან მისასალმებელი ამ პროექტში. დიახ, შავ ზღვაში არის ამერიკელების ადგილი. უნდა შევთანხმდეთ იმაზეც, რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების გზავნილები ღია თუ დახურულ კარს მიღმა მოსმენილი ასევე არ უნდა კარგავდეს ფასს პრემიერების ცვლილების პარალელურად, რომელიც ასე ხშირი და ბუნდოვანია საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში. სტრატეგიული პარტნიორების პოზიციები კი უცვლელი რჩება. ანაკლის პროექტი არის მნიშვნელოვანი პროექტი, საუკუნის პროექტი და რეგიონალურად მნიშვნელოვანი პროექტი. ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საინვესტიციო პროექტი. მიუხედავად იმისა, რომ პარტნიორებს შორის უთანხმოება აქვს, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია განხორციელდეს ეს პროექტი და მისი მნიშვნელობა ნათელი უნდა იყოს ყველასათვის. ანაკლის სპორტი სტრატეგიულად ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. მნიშვნელოვანია გლობალური პოლიტიკისათვის, მნიშვნელოვანია უსაფრთხოებისთვის და მნიშვნელოვანია ეკონომიკისათვის. და რითიც დავიწყეთ. 3%-იანი ზრდის პირობებში პოლიტიკური შეცდომების დრო აღარ არის. და ეს ალბათ საქართველოსთვისაც მნიშვნელოვანი გზავნილია საერთაშორისო სავალუტო ფონდის მხრიდან, რომელმაც ანგარიში სულ რამდენიმე ხნის წინ განაახლა. ახლა კი ბიზნესი ახლებს ჩავხედოთ. საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო S&P Global-მა საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციას გრძელვადიანი რეიტინგი B+-დან BB-მამდე გაუმჯობესა და პერსპექტივა სტაბილურად შეაფასა. ტრაგიკული შემთხვევების თავიდან აცილების მიზნით კორპუსებში გაზის დეტექტორების დაყენება, რომელიც ხელისუფლებამ რამდენიმე თვის წინ დაანონსა, წელს არ მოხდება. ტექნიკურ რეგლამენტში განსახორციელებელ ცვლილებებზე მუშაობა, რომელიც ბუნებრივი აირის დეტექტორების გამოყენების ვერსიასაც მოიცავს, ამჟამად მიმდინარეობს და პროცესი წლის ბოლოს უნდა დასრულდეს. ფინანსთა მინისტრის მოადგილის გიორგი კაკაურძის განმარტებით საბავშვო ბაგაბაღების ავტორიზაცია სავარაუდოდ მომავალი წლისთვის გადაიდება.
საქართველოს პარლამენტისგან საკანონმდებლო ინიციატივას, რომლის მიხედვითაც კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარედ ერთი და იმავე პირის ერთზე მეტი ბადით არჩევა შესაძლებელი იქნება, პირველი მოსმენისას მხარდაჭერა მიღებული აქვს. ყველაზე მეტ მგზავრს გასული 9 თვის მონაცემებით საქართველოში ვიზიარი მოემსახურა. 2019 წლის 9 თვეში საქართველოში მოქმედი ავიაკომპანიები ჯამში 4,57,319 მგზავრს მოემსახურნენ. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მონაცემებით 9 თვის შედეგებით საავიაციო ბაზარზე პირველ ადგილზე სწორედ ვიზიარია, რომელიც ფრენებს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან ახორციელებს. ავიაკომპანია ამ პერიოდის განმავლობაში 592,988 მგზავრს მოემსახურა, რითაც მთლიანი ბაზრის 15% დაიკავა. რაც შეეხება საქართველოში მოქმედი ავიაკომპანიების პირველ ხუთეულს გადაყვანილი მგზავრების რაოდენობის მიხედვით, ის ასე გამოიყურება. როგორც გითხარით, პირველი ვიზიარია, მას Turkish Airlines მოჰყვება, შემდეგი Georgian Airways-ია, Ural Airlines-ი და Abeda Airlines-ი. აზარტული თამაშების შესახებ კანონპროექტი კი პარლამენტში იხილება და მის განხილვებშიც მალე ჩავერთვებით. ეს ფინანსთა მინისტრის მოადგილე ლაშა ხუციშვილმა გააკეთა. მასთან ხუციშვილი გამოეხმაურა სათამაშო ბიზნესის მკვეთრ ზრდასაც. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში საქართველოს სათამაშო ბიზნესმა აჩვენა ზრდა. ამ დარგის ბრუნვა ყოველწლიურად 7 მილიარდ დოლარს აჭარბებს, მოთამაშეთა შორის კი უცხოელები მნიშვნელოვან წილს იკავებენ. პროექტი ნამდვილად არის ამჟამად პარლამენტში, რომელიც იხილება კომიტეტებში. ამ მიმართულებით ფინანსთა მინისტრს რომ გარკვეული სამუშაოები უკვე შეასრულა და შესაბამისად აღნიშნული სამუშაოები უკვე ასახულია იმ კანონის პროექტში, რომელიც არის პარლამენტში. რაც შეეხება ინფორმაციას, რომელიც გამოქვეყნებული არის აღნიშნული სექტორის ბრუნვებთან დაკავშირებით, აქ მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ აღნიშნული ასე ვთქვათ სექტორის ბრუნვა თუ ამის შედარებას გავაკეთებთ ასე ვთქვათ სხვა სექტორებთან, მნიშვნელოვანია რომ ერთი და იგივე მონაცემებზე ვსაუბრობდეთ. ანუ, როდესაც ვსაუბრობთ კომპანიების შემოსავალზე, კომპანიების შემოსავალი არის ის ბრუნვა, რომელიც ვთქვათ მათი პროდუქციის ან მომსახურების რეალიზაციიდან არის მიღებული. ხოლო აღნიშნულ შემთხვევაში, სათამაშო ბიზნესის შემთხვევაში ეს სხვაგვარად ასე ვთქვათ იანგარიშება, ეს არის ფსონების, ასე ვთქვათ, მიღებული ფსონების რაოდენობა, რაც არსებითად განსხვავდება იმ ბრუნვისგან, რომელიც შემოსავლის სახით უფიქსირდება სხვა კომპანიებს. ეს აღირიცხება იმის გამო, რომ დაბეგრის რეჟიმი არის განსხვავებული სათამაშო ბიზნესიც, ისინი იბეგრებიან სწორედ მიღებული ფსონიდან და არა კომპანიების მიერ მიღებული შემოსავლიდან. შესაბამისად, მნიშვნელოვანია, რომ ერთი და იგივე, ასე ვთქვათ, მონაცემებზე ვსაუბრობდეთ, როდესაც შედარებას ვაკეთებთ. რამდენჯერმე გადავადების შემდეგ ფინანსთა მინისტრი ვარაუდობს, რომ საბავშვო ბაღების ავტორიზაცია სავარაუდოდ მომავალი წლიდან დაიწყება. ფინანსთა მინისტრის მოადგილე გიორგი კაკაურიძე აღნიშნავს, რომ ავტორიზაცია რამდენიმე კომპონენტთან არის დაკავშირებული და გარდა იმისა, რომ საჭიროა რესურსი, საჭიროა გარკვეული დროც იმისათვის, რომ ეს ამოქმედდეს. კახა კალაძე შინაგან საქმეთა სამინისტროს და საპატრულო პოლიციას აკისრებს პასუხისმგებლობას ტაქსების იმ ძღოლების გამოვლენაზე, რომლებიც მოქალაქეებს ტაქსით მომსახურების არალეგალურ სერვისს თავაზობენ. კალაძე მოქალაქეების ნაწილის პრეტენზიასთან დაკავშირებით აღნიშნავს, რომ კანონდამღვევი ძღოლების გამოვლენა და დაჯარიმება სწორედ საპატრულო პოლიციის კომპეტენციაა. მოქალაქეთა ნაწილის ინფორმაციით ტაქსების რეფორმის მეორე ეტაპის ამოქმედების შემდეგ ქალაქში ტაქსით მომსახურების არალეგალური სერვისი გაჩნდა. კერძოდ მათი ინფორმაციით მძღოლები, რომლებიც თეთრი ავტომობილებით არ გადაადგილდებიან და არც ტაქსის მანათობელი ნიშნები აქვთ, ტაქსის მომსახურების სერვისს თავაზობენ. ვინიჩიულა ამასთან დაკავშირებით მართლა საინტერესოა. 100,000 ლარიანი საახალწლო ღონისძიებებზე საჭირო აპარატურისათვის ტენდერი გამოცხადდა. ტენდერი თბილისში დაგეგმილი სხვადასხვა ღონისძიების უზრუნველსაყოფად საჭირო საკონცერტო აპარატურით მომსახურების შეზღუდვის მიზნით არის გამოცხადებული. შეზღუდვის სავარაუდო ღირებულება სწორედ 100,000 ლარია და სატენდერო დოკუმენტაციაში აღნიშნულია, რომ იმ წოდებელს საჭიროების შემთხვევაში უნდა შეეძლოს ერთდროულად 4 დიდი ინსტრუმენტალური კონცერტის არანაკლებ 40 კილოვატ სიბრძნე და 4
დამატება ინსტრუმენტალური კონცერტისათვის გახმოვანების აპარატურით მომსახურება, რომლის შესახებაც ინფორმირებული იქნება ღონისძიებამდე 3 კალენდარული დღით ადრე. თბილისის მერიამ ზადარის ხმაურის მზომებში 76,400 ლარი გადაიხადოს. დედაქალაქის მთავრობა მუნიციპალური ინსპექციის საქალაქო სამსახურისათვის ხმაურის მზომების შესყიდვას აპირებს. ტენდერი ამასთან დაკავშირებითაც გამოცხადდა. წინადადებების მიღება კი 19 ოქტომბერს დაიწყება. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით ხმაურის მზომის სიხშირით დიაპაზონი უნდა იყოს არაუმეტეს 6 ჰერციდან არანაკლებ 20 კილოჰერცამდე. დაგეგმილია სულ 4 ხმაურის მზომის შეძენა. ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ მოწყობილობები მერიას ხელშეკრულების ძალაში შესვლიდან არაუგვიანეს 60 კალენდარულ დღეში უნდა მიაწოდოს. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 76,400 ლარია. გურიაში ჩოხატაურის მუნიციპალიტეტში ეროვნული პარკის შექმნა იგეგმება. ინიციატივა გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ეკუთვნის. უახლოეს მომავალში კი წინა საპროექტო კვლევები დაიწყება და მოხდება იმ ტერიტორიების იდენტიფიცირება, სადაც შემდგომ ეროვნული პარკი უნდა შეიქმნას. წინასწარი ინფორმაციით შესწავლის პროცესი 2021 წლამდე დამთავრდება. გურიის ეროვნული პარკის შექმნის პროცესი ბუნების დაცვის მსოფლიო ფონდის მხარდაჭერით მიმდინარეობს. ძის მწარმოებელი სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების მხარდაჭერის სახელმწიფო პროგრამაში ცვლილებები შევიდა, რომლის მიხედვითაც სასოფლო-სამეურნეო სტატუსის მქონე კოოპერატივებისათვის რძის გადამამუშავებელი მანქანა დანადგარების შესაძლებლად გათვალისწინებულია 90%-იანი თანადაფინანსება. იმ შემთხვევაში, თუ ამ სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივის, მისი მეპაიე სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივის ან და მეპაიე სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების საკუთრებაში არსებული ცხვრების თხების რაოდენობა ჯამურად შეადგენს შესაბამისად არანაკლებ 150,000 ან 200 სულს. სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოს ცნობით, მაღალმთიან დასახლებაში რეგისტრირებული სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივები შესაძლებლობას გამოიყენებენ რძის გადამამუშავებელი მანქანა დანადგარების შესაძლებლად 95%-იანი თანადაფინანსება მიიღონ, რაც არ უნდა აჭარბებდეს 150,000 ლარს და ეს მიიღონ იმ შემთხვევაში, თუ შესაბამისად კოოპერატივის ან და მისი მეპაიე სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების გაერთიანების შემთხვევაში მათ საკუთრებაში არსებული ფურების რაოდენობა ჯამურად აღემატება 50 სულს. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარე კი ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტისას გაეროში გამართულ შეხვედრაზე მიღწეულ შეთანხმებაზე გვაწვდის ინფორმაციას, რომლის მიხედვითაც გაერო $2 მილიონ ინვესტიციას გამოყოფს და ამ ფულით საქართველოში გლობალური ინოვაციების ცენტრის გახსნა დაფინანსდება. რაც შეეხება 650,000 ლარიან გრანტზე, სწორედ აი დედაქალაქში მსოფლიოში ცნობილი და ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი ბრენდი ზარას რიგით მეოთხე მაღაზია გაიხსნა. ბრენდის წარმომადგენლები ამბობენ, რომ პირველი 3 უზარმაზარმა წარმატებამ გუნდი ახალი მაღაზიის გახსნაში დაარწმუნა. კომპანიის განსაკუთრებულობაც სწორედ ეს არის, რომ რეკლამების ნაცვლად ბრენდი ახალ მაღაზიებს ხსნის, ამბობენ ისინი, რით იქნება განსხვავებული მეოთხე მაღაზია ბრენდ ზარასი, რომელიც ახალ სავაჭრო ცენტრში საბურთალოს City Mall-ში მდებარეობს. ამას მარიამ ადამია მოგუყვება. ჩვენ ახლა იმ ბრენდის ახალ მაღაზიაში ვიმყოფებით, სადაც თავდაპირველად ცნობილი ბოდის სახლების ტანისამოსის სასწრები ძალიან დაბალ ფასად იყიდებოდა, თუმცა კომპანიამ იმდენად გაამახლა, რომ მალევე ამას იორდეკამ შეძლო მისი გაფართოება მთელი ესპანეთის მასშტაბით. ალბათ მივხვდით, რომ კომპანია ზარაზე არის საუბარი, რომლის რიგით მეოთხე მაღაზია იხსნება დედაქალაქში. შოპინგის მოყვარულებისათვის დედაქალაქში ახალი სივრცე გაჩნდა და თბილისი მოლის სავაჭრო ცენტრ მერანისა და East Point-ის შემდეგ შოპინგის საბურთალოს City Mall-ში გახსნილ ზარას რიგით მეოთხე მაღაზიაშიც შესაძლებელია. 2800 კვადრატულ მეტრზე მეტ ფართობზე ზარას უახლესი კონცეფციის მაღაზიაში წარმოდგენილია ტრადიციულად ქალის, მამაკაცისა და ბავშვის განყოფილებები. ასევე უცვლელია მისი ხარისხი და ხაზი, რომელიც აერთიანებს როგორც კლასიკურ, ასევე ყოველდღიური სტილის ტანისამოს და რაც მთავარია, ეს იქნება ერთადერთი უახლესი კონცეფციის მაღაზია კავკასიის რეგიონში.
მინდა ჩვენმა მომხმარებლებმა საქართველოში იცოდნენ, რომ მეოთხე მაღაზიის გახსნის გადაწყვეტილება მიგვაღებინა პირველი სამის უზარმაზარმა წარმატებამ და დარწმუნებული ვარ, ამ ახალ მაღაზიასაც ისევე შეიყვარებენ, როგორც ჩვენი ქართველი მომხმარებლები, ასევე ქალაქის სტუმრები. გარდა ამისა, Zara-ს და Inditex ჯგუფში შემავალი სხვა ბრენდების City Mall-ში გახსნით, ჩვენ მსოფლიოში ცნობილი მოდის ბრენდები შემოყვავს ქალაქის ახალ სავაჭრო ცენტრში, რითაც განსაკუთრებულ გამოცდილებას ვთავაზობთ ჩვენს მომხმარებლებს. Zara-ს Joy Life-ის კოლექცია და ეკომეგობრული მაღაზიები ორი მნიშვნელოვანი მაგალითია, რაც ხაზს უსვამს ბრენდის ურყევ კონცენტრაციას მდგრადი განვითარების მიმართულებით. ასეთი მიდგომით ბრენდი არაერთ ინოვაციურ პროექტს ნერგავს, მათ შორის საქართველოში არსებულ მაღაზიებშიც. ხოლო მომხმარებლებთან განსაკუთრებით მჭიდრო კომუნიკაციის წყალობით და მათგან მუდმივი უკავშირის მიღების შედეგად Zara-ს დიზაინერების გუნდი მალევე პასუხობს მათ სვალებად მოთხოვნას. მყისიერად რეაგირებს მოდის უახლეს ტენდენციებზე და სთავაზობს ახალ იდეებს საჭირო დროს და საჭირო ადგილას. ძალიან მიხარია, რომ ერთ-ერთ ჩემს საყვარელ ბრენდის ამბასადორი ვარ დღეს და მხვდა პატივი, რომ წითელი ლენტიც ასე ვთქვათ დამეჭრა. Zara ვფიქრობ, რომ იცი როგორი მომენტი არის, ესეთი ბრენდი არის, რომელიც ყველასთვის მეტნაკლებად მისაღები არის, ყველა შეუძლია შეიძინოთ მოდური ტანის სამოსი, არ დაწყდეს არაფერზე გული და ვფიქრობ, რომ პირველად როცა Zara დაფუძნდა 1975 წელს, ქალების და მამაკაცების ბედნიერებაც დაიწყო, იმიტომ რომ Zara ეს არის ბრენდი, რომელიც გემოვნება სტილს და მისაღებ ფასებს აერთიანებს ერთმანეთში და ვფიქრობ, რომ ეს სამი კომბინაცია ყველა მომხმარებლისთვის მისაღები არის, კარგი ხარისხი და დაბალი ფასები. Zara-სთან ერთად Inditex ჯგუფში შემავალი კიდევ 5 ბრენდის მაღაზია დაიდებს ბინას City Mall-ში, ესენია Massimo Dutti, Stradivarius, Pull&Bear, Bershka და Oysho, რომელსაც საქართველოში წარმოადგენს Retail Group Georgia, Inditex-ის ოფიციალური და ექსკლუზიური ფრანჩაიზ პარტნიორი. Mēs მოვიზოდოთ ნებისმიერი ამინდისათვის, მათ შორის Zara-ს მაღაზიებში რატომაც არა. ჩვენ კი გადავხედოთ ამინდის პროგნოზს. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან მოქმედი თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და უმეტესად უნალექოთ ჩაივლის ამავე დროს დღე. იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. საკმაოდ თბილი ამინდი გველოდება 17 ოქტომბერსაც თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით, როგორი იქნება ტემპერატურული მაჩვენებლები სხვადასხვა ქალაქში. ამას თქვენ ეკრანზე გრაფიკზე დაინახავთ. რამდენიმე წუთში უკვე სარეკლამო პაუზა გველოდება, თუმცა იქამდე გადავხედავთ ფრენების განრიგსაც და ძალიან მალე დაგებრუნდებით. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს.
მართე სპორტული აქციები BetLive-ზე 3+1 200% кэшბექი Bet+1 აირჩიე ფავორიტი აქცია სპორტში ნებისმიერ დროს და მიიღე სასურველი ბონუსი ყოველ ბილეთზე. გასტროტეკი ხორეკა სახჭურვილობა ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი თბილისი წერეთლის 66. პროფესიონალი სამუშაო ხელსაწყოები. ინკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. ჩვენ ყოველთვის ერთად ვიყავით, მაგრამ რაღაც შეიცვალა. აბა ახლა ნახეთ. დილით სახლის დაალაგება. დღისით შვილიშვილები. ესეგვებიც გვიანობამდე. და მე ვოლტარენ ემუგელი 2%-იანი აღწევს ღრმად ანთებით ქსოვილებში. შეიცავს აქტიური ნივთიერების ორმაგ კონცენტრაციას, ამსუბუქებს ტკივილს და ამცირებს ანთებას დილიდან საღამომდე. დაიწყეთ დღე ქრონიკული ტკივილის გარეშე ვოლტარენ 2%-იანთან ერთად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ქალაქს ვჭირდებით, მეგობრებო, მზად ხართ? მზად ვართ! ჩიპიკაოს მინი კრუასანების. ჩიპიკაოს კრუასანების. და ორწყობილა ბატონების ძალით. ამჯერად ჩვენს მხარეზე Justice League-ის ყველა გმირი დგას. აღმოაჩინეს სტიკერიანი სათამაშო მონეტები ჩიპიკაოს ყველა შეფუთვაში. შეაგროვე ისინი და ითამაშე სასროლი თამაში ჩვენს მეგობრებთან ერთად. ჩიპიკაო, შენი თამაშის ზალა. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideo.g. იხილეთ გადაცემის ყველა ვიდეო MyVideo-ზე. როდესაც სამგზავროდ მიეშურებით, არ დაგავიწყდეთ თან გაიყოლოთ Laysticks, რადგან მასთან ერთად არ მოიწყენთ და მათი გაზიარება შეიძლება მეთხანს. ბოლო გაჩერებამდეც კი. ახალი გემრიელი Laysticks, რომელიც გეყოფათ დიდხანს. ყოველი დღე უფრო გემრიელია ახალ Laysticks-თან ერთად. ასაკთან ერთად ორგანიზმიდან კალციუმის გამორეცხვის გამო ძვლები ხდება მსხვერპლად. კალცემინადონს შეუძლია შეაჩეროს გამორეცხვა. მასში შემავალი ინგრედიენტების ეფექტური კომბინაცია აკავებს კალციუმს და უნარჩუნებს ძვლებს სიმტკიცეს. კალცემინადონსი თქვენი ძვლების სიმტკიცისთვის. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. Bayer. Pulse. დაიმუხდე. იცოდით, რომ რადგან პროთეზი კბილებისგან განსხვავდება, სპეციალურ მოვლას საჭიროებს. სოფლიოში მილიონობით ადამიანი ენდობა კორეგას პროდუქტებს. საწმენდი ტაბლეტი კორეგა ასუფთავებს უკეთ ვიდრე კბილის პასტა და ანადგურებს უსიამოვნო სუნის გამომწვევი ბაქტერიების 99.9%-ს. კრემი კორეგა უზრუნველყოფს მყარ ფიქსაციას მთელი დღით. უფრო სუფთა და კომფორტული პროთეზისთვის გახადეთ კორეგა თქვენი ყოველდღიურობის ნაწილი. დიროლი აღაფთოვანებს გემოთი დიროლი აღაფთოვანებს გემოთი როდესაც პაციენტი კლინიკაში კბილების მგრძნობელობის პრობლემით მოდის, ყოველთვის მიგვითითებს საცტკივა. მომატებულ მგრძნობელობის შეგრძნებას ნერვის იმპულსი იწვევს. ამ დროს კი სიცივეზე მწვავე ტკივილი წარმოიქმნება. სიტუაცია შეიძლება გაუარესდეს. ასეთ პაციენტებს აუცილებლად ვურჩევ კბილის პასტის შეცვლას. სენსოდინი ზემოქმედებს კბილის ნერვულ დაბოლოებებზე და ამცირებს მგრძნობელობას. როდესაც პოულობთ ასეთი პრობლემის გადაჭრის გზას, ცხოვრების ხარისხიც მკვეთრად უმჯობესდება. რაც თავი მახსოვს, გამოწვევები არ მთავრდება და მეც მათთან ერთად ვიზრდები. თუ ქერტლი კვლავ ჩნდება, ახალი ქლიარმენი მას ყოველთვის ერთი ნაბიჯით უსწრებს წინ. ქერტლისაგან სამაგი დაცვის ტექნოლოგია აძლიერებს თავის განს და საბოლოოდ დამარცხებს ქერტლს. არაფერი მაქვს დასამალი. თქვენი ცხვრი დახმარებას ითხოვს. მე ვარ ოტრევინი, ცხვირების ჟინი. აქ ჩვენ გვჭირდება მაგია, უფრო სწორედ მეცნიერება. მადლობა. სპრეი ოტრევინი მენთოლით და ევკალიპტით მოქმედებას იწყებს წუთებში და გრძელდება 12 საათამდე. წასვლის დროა. ოტრევინი და თქვენი ცხვირი სუნთქავს თავისუფლად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. შაბათობით მარი და მისი დედიკო გემრიელ საუზმეს ამზადებენ. ხოლო მარტივი რეცეპტით ამზადებული არაჟანი პრეზიდენტი ყველაზე მნიშვნელოვანი ინგრედიენტია. ნოღიერი, ნაზი, მათი საღმძვრელი, უმაღლესი ხარისხის ნაღებისგან დამზადებული საოცრად გემრიელია. არაჟანი პრეზიდენტი. შეხედეთ ცხოვრებას მადიანად.
ხარისხის ლედ განათება 5 წლიანი გარანტიით. ახალი შოურუმი ხიზანიშვილის 8-ში. გაინათე ცხოვრება ვიტაკთან ერთად. ლუკიჩ, ვარსათამაშოს გაგატა ნინი გამებუტა და იქნებ შემირიგდეს რამ. ეს კლუბ ჩემს გიუნას ჩაუტანე რომ პირი ჩაიტბარონოს. ლუკაშვილო, ნაირა იყო მოსული მაღაზიის გამყიდველი. მისი დიშვილი. გავხსნით ლუკას. თქვენ სამანათებს ჩვენ წავიღებთ ნებისმიერი მიმართულებით. შეიძინე თეგედაში ზამთრის საბუნებები უსასრულო გარანტიით და იმგზავრე მშვიდად. თეგედა, შენთან ერთად უსაფრთხოებისთვის. ციგნი, რომლის გამოცემა ისეთ ზედემოკრატიულ სახელმწიფოსაც გაუჭირდა, როგორიც შეერთებული შტატებია. როგორ იკითხება დღეს ნაბოკოვის ლოლიტა. ნახეთ მკვლევარისა და ჟურნალისტის მანუჩარ პირველის ტრადიციულ რუბრიკაში ამერიკული ხუთშაბათები. ხალხური საკრავების სამფლობელო მესხეთის ერთ პატარა სოფელში. რითი ჰგვანან ერთმანეთს აკვნისა და ფანდორის ოსტატები და როგორ გარდაიქმნება თუთის და ნეკერჩხლის მორი დახვეწილ მუსიკალურ ინსტრუმენტად. თვითნასწავლის შემოქმედი სოფელ უნწადან პირველამდე. რა სიახლეებით იწყება კონკურსი ახალგაზრდა მეცნიერებისა და ხელოვანებისთვის. წლის უმნიშვნელოვანესი მოვლენა და 8 ნომინაცია 2019 წლის წინანდლის პრემიის მოსაპოვებლად. პრემიის ორგანიზატორები სტუმრად პირველამდე. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. ორგანულ ხილსა და ბოსტნეულზე მოთხოვნა ყოველწლიურად მზარდია. მოთხოვნა მსგავსი ტიპის პროდუქტებზე საქართველოშიც თანდათან ჩდება, თუმცა ევროპულ მაჩვენებლებამდე ჯერ ამ მხრივ ბევრი გვიკლია. ზოგადად სხვადასხვა ქვეყანაში ორგანულ საკვებზე მოთხოვნა განსხვავებულია, შესაბამისად, ასეთი ტიპის ხილის თუ ბოსტნეულს ყველგან სხვადასხვა მოცულობით აწარმოებენ. ქართული ორგანული პროდუქტის მწარმოებლები უნდა გაგაცნოთ საქმიანი დილის დღევანდელ ეთერში ნინი ლონგურაშვილთან ერთად. ნინი სულ რამდენიმე წამში შემოგვიერთდება, თუმცა ვიდრე სტუმარს უმასპინძლებთ, კავკასიის ორგანიკ ფრუიტსის შესახებ მოგიყვებით. მათთან ერთად მოკლე მიმოხილვა უნდა წარმოგიდგინოთ. ის ფრუიტსის მონაცემების მიხედვით, მაგალითად, ორგანული ხილის და ბოსტნეულის მწარმოებელ ლიდერ ქვეყნებს შორის იტალია, თურქეთი, შეერთებული შტატები, საფრანგეთი, ესპანეთი, პოლონეთი და გერმანია სახელდება. ეს თემა UHBDP-ის კვლევის ობიექტი გახდა, რომლის მიხედვითაც 2017 წელს ორგანული ხილის ბაღების საერთო ფართობმა 204,000 ჰექტარზე მეტი შეადგინა. ხილის ბაღების ყველაზე დიდი ტერიტორიების მქონე ქვეყნები კი თურქეთი, იტალია და ჩინეთი არიან. მას მოყვება პაკისტანი, საფრანგეთი და შეერთებული შტატები. მივესალმები უკვე მეც ჩვენს მაყურებელს ამ შემონათვალში. საქართველოს არ არის, მაგრამ ძალიან საინტერესო არის ტენდენციას დავუკვირდეთ. ისევ ამ კვლევის მიხედვით, რომ 2004 წლის შემდეგ ნათესების რაოდენობა გაორმაგდა, ამასთან ორგანული ხილის ძირითადი კულტურები არის ვაშლი, რომლის საერთო ფართობი არის 40%, მსხალი 10%, ალუბალი, ქლიავი და გარგარი 7%. რაც შეეხება ბოსტნეულს 2017 წელს ნათესების საერთო ფართობმა 676,000 ჰექტარი შეადგინა, რაც იმას ნიშნავს, რომ 3 წელში ორგანული ბოსტნეულის ტერიტორიები 6 ჯერ გაიზარდა. როგორც კვლევაში არის აღნიშნული, ასეთი ზრდა ძირითადად იტალიაში, ჩინეთსა და ესპანეთში ორგანული ბოსტნეულის წარმოების გაფართოებამ განაპირობა. ამასთან გაყიდვების მხრივ ორგანულ ხილსა და ბოსტნეულს ყველაზე დიდი საბაზრო წილი აქვს შვეიცარიაში, ავსტრიაში, დანიასა და შვედეთში. კვლევები აჩვენებს, რომ ორგანული პროდუქტების მოხმარება ყველაზე მეტად ამერიკის შეერთებულ შტატებში გაიზარდა, სადაც 2017 წელს ხილისა და ბოსტნეულის რეალიზაციიდან მიღებულმა შემოსავალმა დაახლოებით 16,5 მილიარდი დოლარი შეადგინა, რაც წინა წელთან შედარებით 5,3% მეტი არის. ამასთან 2011-დან 2015 წლამდე ამერიკის შეერთებულ შტატებში ორგანული ხილის გაყიდვები 123%-ით არის გაზრდილი, ხოლო ბოსტნეულის 92%-ით.
მეგობრებო, პროდუქტების სეგმენტი ძალიან სწრაფად იზრდება, რაც პროდუქტების დიდ პერსპექტივაზე მეტყველებს. ასეთ მზარდ ბაზარზე შედგა ფეხი ქართულმა წარმოებამაც, რომელიც ანა ლაპიოშმა უკვე გითხრათ და ჯერ ისინი ევროპის ბაზარს ითვისებენ. ჩირის მწარმოებელი ორგანიკ ფრუტსი ქართულ ბაზარზე მცირე წილით და უმეტესად გერმანელ პარტნიორებთან ერთად გერმანიაში გაიყიდება. სწორედ ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ ახლა. ჩვენ სტუმართან ერთად არჩილ ბურჯანაძე არის ჩვენი გადაცემის სტუმარი, კომპანიის სურსათის უვნებლობის მენეჯერი, ხო? დილამშვიდობისა და მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. სტუმრობისათვის. ბატონო არჩილ, პირველ რიგში BMG-ისთვის უცნობი არის რა სახელწოდებით აპირებს კომპანია ექსპორტზე გასვლას, თუ შეგიძლიათ თქვენ გითხრათ და ჩვენს მაყურებელს გააცნოთ ჩვენი ეთერის საშუალებით და პირველ რიგში რომელი ქვეყნების ბაზარებს ითვისებთ ამ ეტაპზე? ჩვენი ქარხნის პროდუქციის 90% გამიზნულია ევროკავშირის ქვეყნებში რეალიზაციისათვის და მოგეხსენებათ, ესე იგი ჩვენ ორი ინვესტორი გვყავს, ერთი ქართველი ბატონი გიორგი ქსოვრელი და მეორე ბატონი ტილმისკისი გერმანული მხრიდან. 3 წლის განმავლობაში მიდის ჩამოყალიბება ჩვენი საწარმოსი. დღეს უკვე გასული ვართ, ასე ვთქვათ, სამუშაო რეჟიმზე, სამუშაო ეტაპზე. და რომელი ქვეყნები არის ბატონო არჩილ პირველ ევროკავშირში ჩვენ ვაგზავნით გერმანიაში ჩვენი დირექტორი ერთ-ერთი ბატონი ტილი გახლავთ, რომელიც გერმანიაშია და იქ ვაგზავნით და შემდეგ უკვე იქიდან ხდება რიტეილერების მეშვეობით მისი განაწილება სხვადასხვა ევროკავშირის სხვადასხვა ქვეყნებში. სანამ პროდუქტზე მოცულობაზე გადავალთ ამ ქვეყნებზე, სად მდებარეობს თქვენი ქარხანა? რა მასშტაბის არის, რამდენ ადამიანს ასაქმებთ, როგორ ამუშავებთ, საიდან მოგაქვთ ნედლეული და ასე შემდეგ, ეს მოგვიყევით. კი ბატონო. ისე ჩვენი ქარხანა მდებარეობს სოფელ მისაქციელში. ან თბილისთან ახლოს. თბილისთან ახლოს, დიახ. დასაქმებულია ჩვენთან 50-ზე მეტი თანამშრომელი. ეს ადგილობრივი ბატონო. ძირითადი პრიორიტეტი ჩვენი არის და ასეც ვაკეთებ და ვასაქმებთ დევნილებს სამაჩაბლოდან, რომლებიც წეროვანის დასახლებაში ცხოვრობენ. ამის გარდა ჩვენს ბაზაში მომწოდებლების ბაზა გვაქვს შექმნილი. დაახლოებით 300 ფერმერია გაერთიანებული, სხვადასხვა პოტენციალი, სხვადასხვა შესაძლებლობების, რომლებისგანაც ვყიდულობთ ნედლეულს, ხილს, რომელიც მოდის შემდეგ და მუშავდება ჩვენთან. ამ ეტაპზე რომელ ხილს ამუშავებთ? ნუ სეზონის მიხედვით, რაც შემოდის სეზონურად, იმ ხილს ვამუშავებთ. ეხლა ამჟამად დავამთავრეთ შავი ქლიავის გადამუშავება. ვამუშავებთ ასევე ტყის ხილს, აი თქვენ რომ ბრძანეთ ორგანული ბიო ხილი და შემდეგი უკვე იქნება ვაშლი, შემდეგ მოდის კივი, ნუ სეზონის მიხედვით რაც შემოდის, შემდეგ ციტრუსი და ასე შემდეგ. აი როგორ ამოწმებთ ეს ბოდიშინი, როგორ ამოწმებთ ეს ხილი, ანუ თქვენ შესაძლოა ეტიკეტზე უნდა დაიტანოთ ინფორმაცია, რომელი არის ორგანული, რომელი არის თქვა ნატურალური და ასე შემდეგ და როცა ევროპულ ბაზარზე არის გათვლა, იქ განსაკუთრებულად მკაცრად მოწმდება ამ პროდუქტის ეტიკეტთან შესაბამისობა. თქვენ სად ამოწმებთ, როგორ ლაბორატორიას თქვენ გაქვთ? ჩვენ გვაქვს ჩვენი ლაბორატორიაც, ისე მინდა აი რახანეს კითხვა დასვით, მოგახსენოთ რომ ჩვენ უკვე მე-3 წელიწადია სერტიფიცირებული ვართ ეგრეთ წოდებული FSS-ის სტანდარტით, რომელიც აერთიანებს როგორც უვნებლობის, ასევე ხარისხის ევროსტანდარტებს ISO 22000 და ISO 9001, ხო? ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ჩვენი პოლიტიკა, ჩვენი დეკლარირებული განაცხადია, რომ ჩვენ ვაწარმოებთ მხოლოდ უვნებელ, მაღალხარისხიან და რაც მთავარია, ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტს.
რას ნიშნავს ეს ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი. იცით თქვენ რომ გადამამუშავებელი წარმოება არ არსებობს დანამატების, კონსერვანტების და რაღაც ქიმიური ჩანართების გარეშე. ჩვენმა ადმინისტრაციამ, ჩვენმა ხელმძღვანელობამ განაცხადა ასე დაადეკლარირა, რომ ჩვენ არ ვიყენებთ არანაირ ქიმიურ დანამატებს, არანაირ კონსერვანტებს, ასე რომ ჩვენი ხილი, ჩვენი პროდუქტი არის ეკოლოგიურად სუფთა, მაღალხარისხიანი და უნებელი. და თქვენ კითხვაზე, რასაც თქვენ ბრძანებთ, ესე იგი შესწავლა იწყება ჯერ კიდე ყვავილობის პერიოდში. ჩვენი ერთ-ერთი სამსახური ლოგისტიკის ახორციელებს ბაღების ინსპექტირებას, გადის რეგიონებში და აკონტროლებს მთელ პერიოდს მწიფობამდე. ანუ რას ხმარობენ ფერმერები, რითი წამლავენ, რითი ანოყიერებენ თქვათ ნიადაგს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველაფერი ეს აღირიცხება და შემდეგ, როდესაც გადაწყდება ამ ნედლეულის შეძენა, ხდება არა მარტო ჩვენს ლაბორატორიაში მისი გამოკვლევა, არამედ გარე აკრედიტებულ ლაბორატორიაშიც, იმისათვის რომ დაზღვეული ვიყო და არანაირი ის გადაცდომები თქვათ იმ სტანდარტებიდან, რაც გვაქვს დეკლარირებული, არ იყოს. ბატონო არჩილ, გარდა ქართული რეალურად ექსპორტიორების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა არის ექსპორტის მოცულობები და ეს უწყვეტობა პროდუქციის გადანის. თქვენი ამბიციური გეგმებიდან გამომდინარე და აი ამ უვნებლობაზე ახლა რაზეც ისაუბრეთ, თუ გაქვთ საკმარისი რაოდენობის ჩირი და მოცულობები გამომდინარე ამ კითხვას იმიტომ ვსვამ, რომ გარდა ევროკავშირის ბაზრებისათვისებისა თქვენ ასევე გეგმავთ აზიის ბაზრებზე, როგორც იაპონიის, ასევე კორეის ბაზრებზე გასვლას. და მაინტერესებს აი ამ აზიის ბაზრებზეც მეორე კითხვას აქვე დაგისვამთ, უკვე მოლაპარაკებების რეჟიმზე ხართ თუ ეს უბრალოდ კომპანიის იდეის დონეზე? არა, უკვე რეალურია ეს, იმიტომ რომ ჩვენი გაყიდვების დეპარტამენტის ხელმძღვანელი იმყოფებოდა კორეაში. ამ გამოფენაზე წარადგინა ჩვენი პროდუქცია. ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ამ პროდუქციამ და უკვე მიდის მოლაპარაკებები რეალურად, უკვე ნიმუშებიც გაიგზავნა და ეხლა მიდის დაზუსტება იმ დეტალების, რაც კონტრაქტში უნდა ისახოს სამომავლოდ. ბატონო, ჩვენთან ერთ-ერთი მეღვინე იყო გადაცემაში სტუმრად და აზიის ბაზრებზე ისაუბრა და თქვა რომ საკმაოდ საინტერესო არის ქართველი ექსპორტიორებისთვის გამომდინარე იქიდან რომ 52 მილიონიანი ბაზარი არის და რადგან ჩვენ არ გვაქვს მათთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება, ამიტომ საბაჟო გადასახადების გადახდა უწევთ ექსპორტიორებს. ხომ არ ფიქრობთ როგორც კომპანია, რომელიც გეგმავთ აზიის ბაზარზე გასვლას, დაიწყოს აი ამ ხელშეკრულების გაფორმება მთავრობამ ამ მიმართულებით? ნუ რა თქმა უნდა, მთავრობის ხელშეწყობის გარეშე საერთოდ ნებისმიერი ბიზნესი განწირულია თუ არ იქნება თანადგომა მთავრობის მხრიდან. ეს ერთ-ერთი მთავარი და ძირითადი პოსტულატია. ანუ რაღაც გარკვეული თავისუფლება უნდა ქონდეს ბიზნესს ამ კუთხიდან. ანუ კომპანიას ამ ეტაპზე მაინც უღირს აზიის ბაზარზე გასვლა. რა თქმა უნდა, თქვენ ბრძანეთ 52 მილიონი არა მეტია. 2 მილიარდი მარტო ჩინეთის და ინდოეთის მოსახლეობა ისე აზიას თუ გადავხედავთ. დღეს რა მოცულობას ამუშავებთ ჯამურად? დღეს ჩვენი მოცულობა ცოტა მოგრძალებულია, 2 ტონა ხილს ვამუშავებთ დღეღამეში. ყველა სახის ხილი ჯამში? ყველა სახის ხილი. მაგრამ გეგმავთ გაფართოვებას ამისათვის, ესე იგი უკვე დაგეგმილია წელს დანადგარების დამატება და ასევე გვინდა გამოვიყენოთ ბუნებრივი ენერგიაც მზის საშრობის აშენებას ვგეგმავთ, რომ ამ დანადგარებთან ერთად მზის ენერგიაც გამოვიყენოთ, რაც უფრო რენტაბელურს გახდის. ხო, დანახარჯები შემცირდება თავის დანახარჯებია. თქვენ ახსენეთ, რომ იქ გაქვთ ფერმერებთან გაფორმებული ხელშეკრულებები, რომლებიც ამხილს გაზვენ, ამოწმებთ და ასე შემდეგ. გეგმაში არის თუ არა გათვალისწინებული, რომ თქვენი ბაღები გქონდეთ და ეს რამდენად იქნება ბიზნესურად თუ გაქვთ დაახლოებით გათვლილი, თქვენთვის უფრო მომგებიანი, იგივე ხარისხის რაოდენობის და ასე შემდეგ
სტაბილურობის მისაღებად. Ну, შორეულ პერსპექტივაში არის ასეთი გეგმებიც, რომ კონდეს ჩვენი საკუთარი ბაღები, მაგრამ ამას ცოტა დრო სჭირდება, მომზადება, თანხები შესაბამისად, მაგრამ ამჟამად ჩვენ ძირითადად აი ახლა ამ ეტაპზე ორიენტირებული ვართ ჩვენს ფერმერებზე და მინდა გითხრათ, რომ ჩვენთან თქვენ ბრძანეთ ბიო პოტენციალი და არა ვართ იმ ქვეყნების რიცხვში, ვინც აწარმოებს. ჩვენთან ბიო პროდუქციის პოტენციალი ბევრად უფრო მაღალია, ვიდრე ეს ერთი შეხედვით ჩანს. ჩვენ გვჭირდება ამისთვის დამადასტურებელი დოკუმენტები, რომ დანარჩენ მსოფლიოს აღიაროს, იმიტომ რომ მე ახლა სანამ აქ გადმოვიდოდი სამუშაოდ, მუშაობდი მეორე კომპანიაში ბავშვთაყვების ჰიპის და სწორედ მათი ვაწარმოებდით მათთვის პროდუქციას აქ საქართველოში, ჰიპ ჯორჯია ერქვა იმ კომპანიას და ჩვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ძალიან ღრმად შევისწავლეთ ამ ბიო ხილის პოტენციალი ორ რეგიონში, ეს არის მესხეთი და რაჭა-ლეჩხუმი და მინდა გითხრათ, რომ ეს პოტენციალი არის ძალიან მაღალი და თავარია გამოყენება შეეძლოთ. თავარია რომ სწორად გამოვიყენოთ. და ბოლო კითხვას დაგისვამ, ჩვენ BMG-ზე დავწერეთ ფასები, რაც ექნება თქვენს პროდუქტს საქართველოში და ევროპაში. ჩვენი საქმეების მაყურებლებსაც მინდა რომ კიდევ ერთხელ გავაჟღეროთ თქვენგან რა ფასით იქნება წარმოდგენილი საქართველოში მცირე წილიმაგ შედარებით ევროპულ ბაზარზე მეტი და აზიური ფასები რამდენად განსხვავდება პროდუქციისა. ვიცით ამ თემაზე უფრო ალბათ ჩვენი გაყიდვების მენეჯერი ისაუბრებდა უფრო დეტალურად, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აი ახლა მუშავდება სწორედ სტრატეგია ჩვენი ადგილობრივ ბაზარზე შესვლის რაღაცა მოკრძალებული წილით, რათა დავიმკვიდროთ ჩვენი ადგილი აქაც საქართველოში. და ფიქრობ, რომ თავიდან ფასები უფრო მოკრძალებული იქნება, იმიტომ რომ უნდა გავითვალისწინოთ ბაზრის გაჯერებულობა, კონკურენტები და ასე შემდეგ და იმისათვის რომ მოხდეს, ესე იგი ჩვენი ადგილობრივ ბაზარზე დამკვიდრება, ფასები იქნება ბევრად უფრო მოკრძალებული, ვიდრე თქვათ ეს ჩვენ გვიღებს. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. არჩილ ბურჯანაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობა კიდევ ერთხელ მას და კომპანიას კი წარმატებებს უსურვებთ. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ორგანიკ ფრუტსის საწარმო ნატახტარში მიმდინარე წელს სრული დატვირთვით ამუშავდა და რომლის მშენებლობაში ჯამში დაახლოებით 2 მილიონი ლარის ინვესტიცია ჩაიდო, ხოლო მის მოწყობაში კი 5 მილიონი ლარი არის დახარჯული. ერთიანი აგროპროექტის დახმარებაც პროექტის დახმარებით. აგროკრედიტის ბოდიში. მადლობა, ჩვენ კიდევ ბევრს მოვყვებით თქვენ შესახებ და თან ძალიან საინტერესო ამბობს და იმედი მექვს, რომ გვექნება შესაძლებლობა, რომ უფრო მეტი გაფართოების შესახებ ვისაუბროთ და რა თქმა უნდა ნებისმიერ თემაზე დიდი სიამოვნებით გავუზიარებთ ჩვენს მაყურებელს ამბებს ესეთი საინტერესო პროექტისა. ჩვენ ლევან თაღიაშვილისაკენ ვინაცვლებთ ახლა ადამიანების საკვებ პროდუქტებთან უდიოდ მოპყრობა და მათი არაეფექტიანად გამოყენება ხშირად მსოფლიოს უდიდეს საფრთხეს უქმნის და ამას რიცხვებით ადასტურებენ. ბლუმბერგის მიერ გამოქვეყნებულ სტატიაში ნათქვამია, რომ წელიწადში მსოფლიო 400 მილიარდი დოლარის ღირებულების საკვებ პროდუქტს კარგავს. ლევან თაღიაშვილმა გაარკვია მეტი დეტალი ამ თემაზე და ის გვერდება ახლა საქმე ინტილის ეთერში. ლევან დილამშვიდობისა. მომშვიდობის, ანა მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ბლუმბერგის სურსათისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაციაზე დაყრდნობით სტატისტიკა აქვეყნებს, რომლის მიხედვითაც მსოფლიო დაახლოებით როგორც შენახსენე 400 მილიარდი დოლარის ღირებულების საკვებს კარგავს, სანამ ის მაღაზიის დახზე განთავსდება. როგორც FAO გვატყობინებს, დაკარგული საკვების 14% ცენტრალურ და სამხრეთ აზიაზე, ჩრდილოეთ ამერიკასა და ევროპაზე მოდის. მიუხედავად იმისა, რომ ეს 2016 წლის მონაცემებია, ფაქტია, რომ ბევრი რამ მას შემდეგ არ შეცვლილა. როგორც Bloomberg წერს, ამხელა დანაკარგის შემცირება უკეთესი ინფრასტრუქტურით და სამაცივრო მეურნეობებითაა შესაძლებელი. ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა კი ცხადია დისტრიბუტორებზე მოდის, რომლებმაც უნდა შეძლონ და ეს რიცხვები მინიმუმამდე შეამცირონ. ამის მიზეზები კი მათ ძალიან ბევრი აქვს. იცით ალბათ, რომ დედამიწაზე დღეში დაახლოებით 820 მილიონი ადამიანი იტანჯება შიმშილისგან, რაც კატასტროფული მაჩვენებელია. მსოფლიო ლიდერებმა უკვე გასცეს ეს გარკვეული დაპირებები, რომ 2030 წლისთვის საკვების წარმოებაში დანაკარგები აუცილებლად შემცირდება და კომპანიების თავის მხრივ ეცდებიან გაზარდონ ეფექტიანობა. საკვების დაკარგვა დიდ ტვირთად აწვება გარემოს და იმ ბუნებრივ რესურსებს, რომელსაც პირველადი გამოყენებისთვის
სოფლიოთვის მოიხმართ. ეს ნიშნავს, რომ წყლისა და მიწის რესურსი იფლანგება. საწარმოები კი არაფრის გამო აბინძურებენ გარემოს. აცხადებს კაიროს წარმომადგენელი ქუ დონგი. სამართლიანობისთვის უნდა ვთქვათ, რომ ნაკლებ დანაშაულს არც მომხმარებლები ჩავდივართ. ორგანიზაციის ინფორმაციით რეალიზაციის შემდეგ ხორცს პროდუქტების 37% და ხილისა და ბოსტნეულის თითქმის მე-5 ასევე ფუჭდება და მისი გამოყენება ვერ ხერხდება. რა თქმა უნდა, მომხმარებლების კომპონენტში მდიდარი ქვეყნების მოქალაქეები გაცილებით მეტ საკვებ პროდუქტებს აფუჭებენ, ვიდრე ღარიბ სახელმწიფოებში. როგორც გაეროს სოფლის მეურნეობის ორგანიზაცია აღნიშნავს, საკვები პროდუქტების დაკარგვა, რომელთა ღირებულებაც ყოველწლიურად $400 მილიარდ სცდება, მსოფლიოსთვის უდიდესი გამოწვევაა ხანგრძლივი დროის მონაკვეთში, ამას მხოლოდ კომპლექსური მიდგომა თუ უშველის, მოკლე ვადაში კი სამოცივე მეურნეობების განვითარება. ლოჯისტიკა და უკეთესი ინფრასტრუქტურა გადამწყვეტ როლს ითამაშებს. დარწმუნებული ვარ და დიდი ალბათობით უახლოეს პერიოდში მთავარი რესურსები სწორედ აქეთკენ იქნება მიმართული. ასე რომ, სანამ ნებისმიერ საკვებს გავაფუჭებთ ან უდიარად მოვეპყრობით, უნდა გვახსოვდეს თუ რამხელა ზიანს ვაყენებთ ამით ჩვენს გარემოს, რომელიც ასეთი გულუხვია ჩვენს მიმართ, ადამიანები კი ამას არ ვაფასებთ და გონია რომ ყველა პრობლემა თავისით მოგვარდება, რაც სიმართლეს ცხადია არ შეესაბამება. როტერდამში რომ ჩახვიდეთ, სხვათა შორის ევროპაში ვრჩებით, მადლობა ლევანს მიმოხილვისათვის. როტერდამში რომ ჩახვიდეთ, შესაძლოა ყვავილებით სავსე ბაღი არა მიწაზე, არამედ ერთ-ერთი შენობის სახურავზე დაინახოთ. ეს ადგილობრივების მიერ შექმნილი ახალი პლატფორმაა, რომელიც წყლის დაზოგვას და ადგილობრივი პროდუქტების მოყვანის ეფექტიანობის გაზრდას ემსახურება, თუმცა კლიმატურ ცვლილებებს როტერდამში მხოლოდ ასე არ ებრძვიან. ქალაქში კიდევ არაერთ ინოვაციურ ფერმას შეხვდებით. მოკლედ, ანუკა ჯურხაძის სიუჟეტი უნდა ვნახოთ, რომელიც ევრონიუსის მასალაზე დაყრდნობით მოგვიბზადა. სექტემბერი მთელ სოფლიოში იმაზე მეტად თბილი იყო, ვიდრე მაგალითისთვის 1991 წლიდან 2010 წლამდე პერიოდი რომ ავიღოთ. შემოდგომის სეზონის პირველი თვე დაახლოებით იგივე ამინდებით გამოირჩეოდა, როგორც 2016 წლის სექტემბერი. ტემპერატურასთან ერთად მნიშვნელოვანია არქტიკული ყინულებისა და აისბერგების მდგომარეობაც, რომელიც ტემპერატურის მატებასთან ერთად დნობას იწყებს. სექტემბერი კი ზუსტად ის დროა, როცა ყინულის მასშტაბი საგრძნობლად მცირდება. არც გასული თვე ყოფილა გამონაკლისი. ამ ყველაფრის ფონზე მეცნიერები უკვე ვარაუდობენ ზღვის დონის მატებას. დღევანდელი მდგომარეობით ზრდა წელიწადში 3.6 მილიმეტრია. საუკუნის მიწურულს კი შეიძლება ზღვის დონემ 1 მეტრიანი ზრდაც კი აჩვენოს, რაც მთელი მსოფლიოსთვის საფრთხეს წარმოადგენს. და მაინც რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ კლიმატურ ცვლილებებთან ადაპტაცია მარტივად მოვახერხოთ. ამაზე ფიქრი უკვე დაიწყეს ჰოლანდიაში. შტორმის ბარიერი მხოლოდ ერთ-ერთია იმ საშუალებებიდან, რაც ნიდერლანდებში უკვე აქტიურად გამოიყენება. შესაბამისად, ყველაზე დიდი 22 მეტრიანი ბარიერი სწორედ ამ ქვეყანაში გვხვდება. დიდი რკინის კონსტრუქცია ასე მუშაობს. შტორმის მოახლოებისას ზღვის დონე სწრაფ მატებას იწყებს. როცა დასაშვებ ნიშნულს გადაცდება, ბარიერი დახურვას იწყებს, რათა წყალი შეაჩეროს. როტერდამში 22 წლის განმავლობაში ჯერ მხოლოდ ორჯერ დასჭირდათ ეს ბარიერი. თუმცა მეცნიერები არ გამორიცხავენ, რომ მომავალში შტორმის ბარიერს უფრო ხშირად, წელიწადში ორჯერ მაინც გამოიყენებენ. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ადგილობრივებმა უკვე დაიწყეს მორგება კლიმატურ ცვლილებებზე და ინოვაციურ გამოსავალსაც მიაგნეს. ფერმები და ბაღები სახლის სახურავებზე. ეს ერთ-ერთი იდეაა, რომელიც როტერდამში უკვე დაიდესდა. აქ 1 კვადრატულ მეტრზე 60 ლიტრი წყალი გამოიყენება და საბოლოო ჯამში ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი იქმნება, რომელსაც კლიმატური ცვლილებების საფრთხეს ვერ უქმნის. ფერმა სახურავზე არ არის ერთადერთი გამოსავალი, რომელსაც ჰოლანდიელებმა მიაგნეს. შემდეგია ფერმა წყალზე. საგანგებოდ შექმნილ პლატფორმაზე 35 ძროხა უკვე ცხოვრობს. მსგავსი ფერმების გაშენება მომავალში კიდევ უფრო აქტიურად იგეგმება, სადაც ხილისა და ბოსტნეულის მოყვანაც იქნება შესაძლებელი. და რაც მთავარია, რა ხდება მაშინ, თუ ზღვის დონე იმატებს. ეს რა თქმა უნდა თავიდანვე გათვლილი იყო და იმ შემთხვევაში, თუ ზღვის დონე აიწევა, საგანგებოდ შექმნილი პლატფორმა ამ ყველაფერს თავადვე დაარეგულირებს. მოკლედ იმაში უკვე დიდი ხანია დავრწმუნდით, რომ კლიმატური ცვლილებები გარდაუვალია. თუმცა როგორ მოვერგებით ამ ცვლილებებს, ეს უკვე იმ შესაძლებლობებზეა დამოკიდებული, რასაც დღევანდელი მსოფლიო ჩვენ გვთავაზობს. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს.
პრეტესტში ოცლარად გადაამოწმეთ თქვენი ავტომობილის მზაობა ტექნიკური ინსპექტირებისთვის. გაუმართავობის შემთხვევაში ვაგვარებთ გამონაბოლქვის, უხრუჭების, მაშუქების და სხვა პრობლემებს. სურვილი შემთხვევაში თავად გავატარებთ ინსპექტირებას. დაგვიკავშირდით 568 840. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. დადასტური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. შეიძინეთ VIP აპარტამენტები Dark Tower-ის ყველაზე მასშტაბურ პროექტში, ბათუმში, ზღვის პანორამული ხედით და გამორჩეული არქიტექტურით. კომპლექსის მმართველობაში შემოდის საერთაშორისო ბრენდი Ramada Plaza by Windham-ის ჯგუფი. აქციეთ შეძენილი სახლის შემოსავლის წყაროდ, ან თავად იცხოვრეთ გამორჩეულად. ნებისმიერი საცხოვრებელი ბინის შეძენისას თქვენ მიიღებთ სახლის დიზაინის საჩუქრად. დაგვიკავშირდით. 3W Dar Building G. იცოდით, რომ რადგან პროთეზი კბილებისგან განსხვავდება, სპეციალურ მოვლას საჭიროებს. სოფლიოში მილიონობით ადამიანი ენდობა კორეგას პროდუქტებს. საწმენდი ტაბლეტი კორეგა ასუფთავებს უკეთ ვიდრე კბილის პასტა და ანადგურებს უსიამოვნო სუნის გამომწვევი ბაქტერიების 99.9%-ს. კრემი კორეგა უზრუნველყოფს მყარ ფიქსაციას მთელი დღით. უფრო სუფთა და კომფორტული პროთეზისთვის გახადეთ კორეგა თქვენი ყოველდღიურობის ნაწილი. ხალინათება 20 წლის ახალგაზრდა ყველაფერი ისევ წინ არის. ჩვენ ყოველთვის ერთად ვიყავით, მაგრამ რაღაც შეიცვალა. აბა ახლა ნახეთ. დილით სახლის დავაგება. დღისით შვილიშვილები. ესეგვებიც გვიანობამდე. და მე ვოლტარენ ემუგელი 2%-იანი აღწევს ღრმად ანთებით ქსოვილებში. შეიცავს აქტიური ნივთიერების ორმაგ კონცენტრაციას, ამსუბუქებს ტკივილს და ამცირებს ანთებას დილიდან საღამომდე. დაიწყეთ დღე ქრონიკული ტკივილის გარეშე ვოლტარენ 2%-იანთან ერთად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. თქვენი ცხვრი დახმარებას ითხოვს. მე ვარ ოტრევინი, ცხვრების ჟინი. აქ ჩვენ გვჭირდება მაგია, უпроსწორედ მეცნიერება. მადლობა. სპრეი ოტრევინი მენთოლით და ევკალიპტით მოქმედებას იწყებს წუთებში და გრძელდება 12 საათამდე. წასვლის დროა. ოტრევინი და თქვენი ცხვრი სუნთქავს თავისუფლად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სინაზე. როდესაც პაციენტი კლინიკაში კბილების მგრძნობელობის პრობლემით მოდის, ყოველთვის მიგვითითებს საცტკივა. მომატებულ მგრძნობელობის შეგრძნებას ნერვის იმპულსი იწვევს. ამ დროს კი სიცივეზე მწვავე ტკივილი წარმოიქმნება. სიტუაცია შეიძლება გაუარესდეს. ასეთ პაციენტებს აუცილებლად ვურჩევ კბილის პასტის შეცვლას. სენსოდინი ზემოქმედებს კბილის ნერვულ დაბოლოებებზე და ამცირებს მგრძნობელობას. როდესაც პოულობთ ასეთი პრობლემის გადაჭრის გზას, ცხოვრების ხარისხიც მკვეთრად უმჯობესდება. დეტალები, რომელიც ერთად და ცალ-ცალკე ქმნის საერთო საქმეს. იმ ღირებულებებს, რომელსაც მოდუსის ქსელი უკვე 20 წელია ემსახურება. ვაწარმოებთ საქართველოში, ასევე მსოფლიო ბაზრიდან გაწვდით პროდუქციის მრავალფეროვან არჩევანს. ჩვენი გუნდი გემსახურებათ უმაღლესი სტანდარტებით. ჩვენთვის მნიშვნელოვანია თქვენთან ურთიერთობა. მადლობა 20 წლიანი მეგობრობისთვის. სნა,
მდგომარეობის ან მოქმედების აღნიშნული სიტყვა. ზრდასრული ადამიანის ლექსიკონში 10,000-მდე ზნა. მაგალითად, შრომა. ადამიანის მიზანშეწონილი ფიზიკური თუ გონებრივი მოქმედება, გარჯა. ზრუნვა, მოვლა პატრონობა, ამაგის გაწევა. გამოხატვა, გადმოცემა თუ გამოსახვა. ურთიერთობა, ვინმესთან გარკვეული დამოკიდებულება, მიმართება, კავშირი. მიღწევა, მისვლა რომელიმე ადგილამდე. განხორციელება, შესრულება, წარმატება. გაგრძელება, დაწყებული მოქმედების არ შეწყვეტა. ცხოვრება არის ზმნა. იმოქმედე, არ გაჩერდე. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. ჭავჭავაძის გამზირზე მიმდინარე სამუშაოებიდან გამომდინარე დღეიდან ამ ქუჩაზე და მის მიმდებარე ქუჩებზე ტრანსპორტის გადაადგილების სქემა ნაწილობრივ შეცვლილია. 9 თვეში საწვავის იმპორტი 4.3%-ით არის შემცირებული. იანვარ-სექტემბერში საქართველოში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტმა დაახლოებით 779,400 ტონა შეადგინა. საქართველოს საავიაციო ბაზარზე მოქმედი ავიაკომპანიების პროცენტული წილების მიხედვით 2019 წლის 9 თვის მონაცემებით ვიზიარი ლიდერობს. დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ბაზრის 15%-იანი წილს ფლობს, 11%-იანი წილობრივი მაჩვენებლით მეორე და მესამე ადგილზე Turkish Airlines-ი და Georgian Airways-ი არიან. ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ბრძანების საფუძველზე კომერციული ბანკებისათვის უცხოური ვალუტით მოზიდულ სახსრებზე მინიმალური სარეზერვო მოთხოვნა 5%-ით 25%-მდე დღეიდან მცირდება. ლიბერტი ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე ლევან თხელიძე სების გადაწყვეტილებას უცხოურ ვალუტაში მოზიდულ სახსრებზე მინიმალური სარეზერვო მოთხოვნის 5%-ით შემცირების შედეგად ინფლაციური წნეხის შემცირებას და ლარის კურსის დასტაბილურებას ელოდება. ევროპული ფონდი სამხრეთ-აღმოსავლეთ ევროპისათვის TBC-ისთვის 77 მილიონ ლარს, ანუ დაახლოებით 23 მილიონ ევროს გამოყოფს, რომელსაც ბანკი მცირე და საშუალო ბიზნესის და შინამეურნეობების დაფინანსებას მოახმარს. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფს პორტფოლიოში ახალი ბრენდი The Body Shop დაემატება, რომელიც ჯგუფის ხელმძღვანელის ნიკოლოზ გამყრელიძის შეფასებით ბიზნესის განვითარებისათვის კარგი შესაძლებლობაა. თუ პროგრეს ბანკი ფულის გათეთრებით იყო დაკავებული, ბატონმა ხაზარაძე მის როგორ შეიძინა. ასეთი იყო თბილისის მერის კახაკალაძის გამოხმაურება ლელოს დაფუძნებლის მამუკა ხაზარაძის განცხადებაზე პროგრეს ბანკთან დაკავშირებით. მისი თქმით, ხაზარაძემ აღარ იცის თავისი სავარაუდო დანაშაული ფულის გათეთრება და შეუსრულებელი ვალდებულებები როგორ გადაფაროს. და ჟურნალისტების კითხვაზე გრძნობს თუ არა რაიმე პასუხისმგებლობას პროგრეს ბანკთან დაკავშირებით, კალაძე პასუხობს, რომ არა. კახაკალაძემ პროგრეს ბანკი შეგახსენებთ, რომ 2007 წელს დააფუძნა, 2013 წელს კალაძემ ბანკის საკონტროლო პაკეტი 78% ოფშორში რეგისტრირებულ კომპანიას გადასცა, რომლის უკანაც ბიზნესმენი ილია გავრილოვი იდგა. ბანკის 22%-ის მფლობელი კი ბიძინა ივანიშვილი გახდა. 2016 წელს პროგრეს ბანკის აქციების ნაწილი მამუკა ხაზარაძემ ბანკ რესპუბლიკასთან ერთად იყიდა. რაც შეეხება ერთ-ერთ მეტწილეს ილია გავრილოვს, კალაძე ამბობს, რომ არანაირი კითხვის ნიშნები მის წარსულ საქმიანობასთან დაკავშირებით მას არ გასჩენია. რაც შეეხება პროგრეს ბანკს, ესე იგი, ბიძინა ივანიშვილის შემოსვლა პროგრეს ბანკში განპირობებული იყო მხოლოდ და მხოლოდ ერთი მოტივით, რომ ბანკი გადაერჩინა იმ თაღლითებისგან და იმ მოძალადეებისაგან, რომელსაც სააკაშვილის რეჟიმი წარმოადგენდა. როდესაც მე მივიღე გადაწყვეტილება პოლიტიკაში შემოსვლასთან დაკავშირებით, ესე იგი, ორადორი ბანკი იყო, ეს იყო ქართუ და პროგრეს ბანკი, რომელსაც დაუწყეს ბრძოლა ყველანაირი აკრძალული მეთოდებით. კანონის წინააღმდეგ სადეს გაკოტრება, დაიწყეს იმ ადამიანების დაშინება, ვისაც ემსახურებოდით კრედიტებით და გვახსოვთ ჩვენ რა ხდებოდა ამასთან დაკავშირებით და ერთადერთი მოტივი რისთვისაც ბიძინა ივანიშვილმა შეიძინა 22%-იანი წილი და რამოდენიმე მილიონი გადაიხადა, იყო რომ ბანკი გადაერჩინა და ეს მართლაც ასე მოხდა და მოხერხდა, რა ძალიან მნიშვნელოვანია. სხვა მას ბანკთან არანაირი შეხება არ ქონია საერთოდ. ეხლა ჩვენ ვისმენთ ამ ბრალდებებს და
აი მარტივად შემიძლია თქვა, ხო, აი ხა TBC ბანკის მმართველები ფულის გათეთრებაში არიან ბრალდებულები, ხო? მაგ ლოგიკით რატო უნდა მიუდგეთ მაგალითად სხვა აქციონერებს იგივე უნდა მოვთხოვოთ, მაგალითად EBRD-ს იგივე პრეტენზია უნდა იყოს EBRD-სთან. პირველი რაც მინდა ვთქვა, სრული პასუხისმგებლობით მინდა განვაცხადო, რომ არანაირ გათეთრებებთან პროგრეს ბანკს კავშირი არ ქონია და მეორე თეორიულად რომ წარმოვიდგინოთ, ვთქვათ მართლა რაღაც გადარიცხვები განახორციელა ამ ბანკმა. რა შუაშია საერთოდ ბიზნესმენში? დღეს ბოლოს განმარტება და პასუხი ეროვნული ბანკისგანაც მოვისმინეთ ამ თემაზე. მარეგულირებელმა საზედამხედველო ფუნქციების კონფიდენციალობაზე მიგვითითა და თქვენს რომ არ ფლობენ ინფორმაციას რა დოკუმენტებზე საუბრობს მამუკა ხაზარაძე სატელევიზიო კომენტარებში. ხაზარაძის განცხადებით 2016 წელს მაშინ როდესაც პროგრეს ბანკის შესყიდვის პროცედურა დაიწყო, გავლენიანმა უცხოურმა აუდიტორულმა კომპანიამ აქტივები შეამოწმა, საიდანაც რამდენიმე ჯანმრთელი აქტივის ყიდვის რეკომენდაცია გასცეს, რამდენიმეზე კი ითქვა, რომ მათი შესყიდვა რეკომენდირებული არ იყო. მისივე თქმით გაჩნდა ეჭვი, რომ ეს იყო ფულის გათეთრებასთან დაკავშირებული ტრანზაქციები, რის შემდეგაც ყოფილი ბანკირი აღნიშნავს, რომ ეროვნულმა ბანკმა პროგრეს ბანკს ყოველგვარი კითხვის ნიშნების გარეშე ლიკვიდაცია გაუკეთა. მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისათვის კომერციული ბანკებისა და სესხების გამცემის სუბიექტებისათვის 2020 წლის 1 თებერვლიდან ახალი შეზღუდვა ამოქმედება. ამის შესახებ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის 11 ოქტომბრის ბრძანებაში აღნიშნული საუბარია სესხების გამცემი პირებისათვის დაწესებულ შეზღუდვაზე, რომელიც სესხის უზრუნველყოფაში ჩადებული ქონების ბანკში გადაგირავებას კრძალავდა. აღსანიშნავია, რომ ეს რეგულაცია ორგანიზაციებისათვის 2019 წლის 1 ივლისიდან უნდა ამოქმედებულიყო, თუმცა ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებით რამდენიმე თვით მისი გადავადება მოხდა. კერძოდ, როგორც ბრძანებაში აღნიშნული, მიკროსაფინანსოს და სესხის გამცემ სუბიექტს 1 თებერვლიდან აეკრძალებათ გაცემული სესხების უზრუნველსაყოფად მიღებული ქონების მისმერ აღებული ნებისმიერი სახის ვალდებულების უზრუნველყოფის საგნად გამოყენება. რუსეთის სალომე ზურაბიშვილის ბოდიშს ელოდება. რუსეთის სახელმწიფო დუმის სპიკერის ვიაჩესლავ ვოლოდინის განცხადებით არასწორია რუსეთის ფედერაციას და საქართველოს შორის საჰაერო მიმოსვლის აღდგენაზე იქამდე საუბარი, ვიდრე საქართველოს ხელისუფლება არ გადადგამს შესაბამის ნაბიჯებს. საქართველოს პრეზიდენტმა ბოდიში მოიხადოს, რაც შეიძლება მალე, როდესაც ქვეყნის მეთაური ასეთ ქმედებებს ჩადის, რა ტიპის ურთიერთობაზე უნდა იყოს საუბარი. მიგოჩნია, რომ სანამ ჩვენი ქვეყნისკენ ნაბიჯები არ იქნება გადადგმული, არასწორი იქნებოდა საჰაერო მიმოსვლის აღდგენაზე საუბარი, აღნიშნავს ვოლოდინი. აქვე გეტყვით, რომ ქუთაისის მიმართულებით რუსეთის მხრიდან ერთ-ერთი ავიაკომპანიისათვის ფრენაზე ნებართვა უკვე გაიცა. სარეიტინგო სააგენტო S&P Global, რომელმაც ნავთობისა და გაზის კორპორაციის რეიტინგი B+-დან BB-მინუსამდე გააუმჯობესა, გარდაბანიური თბოსადგურის სამუშაობის მნიშვნელობაზე მიუთითებს. თბოსადგურის ექსპლუატაცია დაიწყება წლის ბოლოს. სააგენტო შედეგად კორპორაციის ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებას ელოდება. S&P აღნიშნავს, რომ გაიზრდება ქვეყნის ენერგო უსაფრთხოება. იგივე მოლოდინი აქვს ავტორიტეტულ საფინანსო ინსტიტუტს JP Morgan-ს. მისი გათვლებით 2020 წლისათვის ნავთობის და გაზის კორპორაციის საოპერაციო მოგებაში კუთვნილი თბოელექტროსადგურების წილის 75%-მდე ზრდას ელოდება. 8 თვის შემდეგ, რაც საქართველოში საჯარო და კერძო თანამშრომლობის სააგენტო შეიქმნა, ამ სააგენტოს ერთ-ერთი მთავარი მიზანი მსხვილ პროექტებში სახელმწიფოს თანამონაწილეობის განსაზღვრა და პროექტების თანადაფინანსების რისკების შეფასება. ჯერჯერობით უცნობია კონკრეტულად რა პროექტების რისკებს აფასებს ან ინაწილებს პრემიერის დაქვემდებარებაში არსებული სიბი. გაზიფიცირებული იქნება ესოფრები და ნაკლები იქნება. ბიუჯეტი რაც იყო ჩადებული, ათვისებულია 25%-ით, რეალურად არ ვიცით, არ გვაქვს ინფორმაცია არა, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია, ზოგადად გაუგებარია ამ პროგრამის და ამ პროექტის ფუნქციონირება. მე როგორც თემატური მომხსენებელი კერძო საჯარო თანამშრომლობაზე ვაპირებ რეპორტის მომზადებას ექსპერტის მონაწილეობით, რატომ ფაქტურად ჩავარდა ეს მიმართულება, შემიძლია გითხრათ რომ ჩავარდა და მაინტერესებს ბიუჯეტში რა ხარისხია თუ რატომ არა ბიუჯეტშიც 25%-იანი ათვისება ხელმძღვანელის დაგვიანებით დაინიშნა სააგენტოც ან ფაქტიურად არ ფუნქციონირებს. მე პრობლემა აქვს იმაში, რომ ვერ აითვისა სააგენტომ და იგივენაირად აპირებს რომ არ იმუშაოს, თქო? ეს სააგენტო ფუნქციონირებს დღეს, მომდევნო წელსაც ფუნქციონირებს. ამ სააგენტოს ძირითადი არის თითოეული პროექტი, რომელიც იქნება შემოსული, მისი არგუმენტირება, მისი ანალიზის გაკეთება.
ამ სააგენტოს ბიუჯეტი წელს 9 მილიონ ლარს შეადგენს და მისი 75% წლის ბოლომდე უნდა დაიხარჯოს. ამ სააგენტოსთვის 9 მილიონია მომავალ წელსაც გათვალისწინებული. ეს ხარჯები ხელისუფლებასთან ერთად ოპოზიციის მწვავე კრიტიკის საგანია. ოპოზიციურ ფრაქციებში მიიჩნევენ, რომ საქართველოს ჯერ მაღალი ეკონომიკური ზრდა სჭირდება და არა ბიუროკრატია. სააგენტოსთვის სამაგიეროდ ბიზნეს ასოციაციამ იპოვა საქმე. საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში ფიქრობენ, რომ ენერგეტიკის სექტორს დამოუკიდებელი სააგენტო სჭირდება, რომელიც ინვესტორებს პრობლემების მოგვარებასა და მთავრობასთან ურთიერთობაში დაეხმარება, რაც პროექტების განხორციელებას კიდევ უფრო დააჩქარებს. ლევან მეფხოძე აღნიშნავს, რომ ეს ფუნქცია თავისუფლად მაგალითად საჯარო და კერძო თანამშრომლობის სააგენტომაც შეიძლება შეითავსოს. თბილისს რამდენიმე დღით აჰმედ ბინ სალაიემი სტუმრობდა. ამ პიროვნებაზე ბევრი შეიძლება საუბარი, თუმცა მხოლოდ ფაქტი, რომ ის დუბაის ყველაზე მსხვილ და წარმატებულ თავისუფალ ეკონომიკურ ზონას DMCC-ს ხელმძღვანელობს, ბოლო 15 წლის განმავლობაში ძალიან ბევრზე მეტყოლებს. აჰმედ ბინ სალაიემის სახელს უკავშირდება დუბაის ოქროს ალმასის ინდუსტრიების განვითარება და მათი სასაქონლო ბირჟების ჩამოყალიბება. დღეს DMCC-ს პორტფელში უკვე ზონაში განთავსებული 16000-ზე მეტი ბიზნესია, თუმცა მისი თქმით გეგმა 2025 წლის 30,000 ბიზნესის მომსახურება არის. BMG დაინტერესდა ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი არაბული ოჯახის და წარმატებული მენეჯერის საქართველოში ჩამოსვლის მიზეზით და წარმოიდგინეთ, რომ ინტერვიუც ჩავწერეთ. DMCC-ის ხელმძღვანელის თბილისში ყოფნა ბევრი მიზეზით არის გასაკვირი და საიმედოც. DMCC დუბაის გამორჩეულად წარმატებული თავისუფალი ეკონომიკური ზონაა, რომელსაც ახალგაზრდა აჰმედ ბინ სალაიემი ხელმძღვანელობს. ძლიერი და შეძლებული ოჯახის წარმომადგენლის სტატუსი არ არის გასაკვირი დუბაიდან. ზოგადად არაბეთის გაერთიანებული საემიროებიდან ჩამოსული ინვესტორებისაგან, რომელთა ნაკლებობას და ინტერესს გასულ წლებში არ განვიცდიდით. ფაქტია, DMCC-ის წარმატება, როგორც თავისუფალი ეკონომიკური ზონის სწორად მოდელირებისა, აღიარებულია მსოფლიოს ყველა წამყვანი რეიტინგული თუ საგამომცემლო კომპანიების მიერ. DMCC-ის მესვეურს ჩვენთან საუბარში იმედი აქვს, რომ საუკეთესო თავისუფალი ეკონომიკური ზონის სტატუსს წელს მეხუთედაც მოიპოვებს. დღეს DMCC უკვე 16000-ზე მეტ ბიზნესს აერთიანებს თავის ეკონომიკურ ზონაში, თუმცა მისი კონტრიბუცია დუბაის ეკონომიკაში შთამბეჭდავია და 6%-ს აღემატება. ამ მოდელს აქვს თავისი ისტორია. ისევე როგორც შთამბეჭდავი და შედარებით მოკლე ისტორია აქვს თავად DMCC-ის და დუბაის. მოკლე, თუმცა შთამბეჭდავი და წარმატებული ისტორია. So, great to have you here with us in Georgia. So happy to be here. Thank you so much and თქვენ DMCC-ის ნაწილი ხართ ბოლო 18 წელიწადია და მის ბევრ წამოწყებაში, რეფორმებში გაქვთ პირადი მონაწილეობა მიღებული. მოდი მოგვიყვებით თავად DMCC-ის შესახებ. DMCC itself. ეს დუბაის მთავრობის წამოწყება და იდეაა, რომელიც მდგომარეობდა სხვადასხვა საქონლის საერთაშორისო ვაჭრობა განხორციელებულიყო, კონცენტრირებულიყო სწორედ დუბაის საშუალებით. თავისუფალი ეკონომიკური ზონაც ამ იდეის მხარდასაჭერად შეიქმნა. ჩვენ თავიდანვე ფოკუსირდით ოქროზე, ალმასზე, ძვირფას ქვებზე, სოფლის მეურნეობის პროდუქტებზე. თუმცა აქვე ვიტყვი ერთსაც, რომ შეიძლება ბევრმა არ იცოდეს, DMCC ასევე ნავთობპროდუქტების უმსხვილესი თავისუფალი ეკონომიკური ზონაც არის. ჩვენ ამ მიმართულებითაც ვიზრდებით. DMCC-ის ისტორიაა, რომ არაფერი იყო იოლი და საკმაოდ მცირე მოცულობებით დავიწყეთ. იმასაც გეტყვით, რომ DMCC შესაძლოა გამქრალიყო 2018 წლის გლობალური რეცესიის ფონზე, როცა სულ 1300 კომპანიას წარმოადგენდა. დღეს DMCC უკვე 16000-ზე მეტ ბიზნესს აერთიანებს და ის სოფლიოში საუკეთესო თავისუფალ ეკონომიკურ ზონად აღიარებულია სოფლიო მედიის და რეიტინგული სააგენტოების მიერ. მოდი გადავიდეთ თქვენი ვიზიტის მიზანზე, აჰმედ. პირველად ბრძანდებით საქართველოში ამ რანგშიც და როგორც DMCC-ის თავმჯდომარე და აღმასრულებელი დირექტორი მოგვიყევით ვიზიტის მიზნის შესახებ. დიახ, ეს ჩემი პირველი ვიზიტია და სწავლობ საქართველოს. ჩემი მოსაზრება მაქვს, რომ მოვახერხეთ DMCC-ის საშუალებით დავუკავშირდით სხვადასხვა გამოწვევებით სავსე რეგიონებს მთელ მსოფლიოში. არის რამდენიმე ქვეყანა აფრიკაში, ვისთანაც ახლო მუშაობთ და მათი ბიზნესები არის სრულად წარმოდგენილი დუბაიში. იქნება ეს ალმასებით ვაჭრობა თუ ჩაის და ახლა უკვე ყავის წარმოებაც. საქართველოზე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის არის საკმაოდ მჭიდრო და კარგი ურთიერთობები. საკმაოდ ახლოს ვართ გეოგრაფიულად. 2 საათ ნახევარში თვითმფრინავით ადგილზე. წარმოუდგენელია და ამას ვერ დავაიგნორებდი ან ავუვლიდი გვერდს. ვერ დავაიგნორებ ფაქტს, რომ ჩვენ შეგვიძლია გქონდეს ისეთი ურთიერთობები, როგორიც გვაქვს მაგალითად ინდოეთთან. მე მესმის, რომ ზუსტად იგივე არ გამოვა, მაგრამ
როგორც მახსოვს, ჰიდროენერგეტიკა თქვენი ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და მიმზიდველი სექტორია. ისევე როგორც ემირატებში აქტიურად ვაკეთებთ ინვესტირებას ალტერნატიულ ენერგეტიკაში, განსაკუთრებით მზის ენერგიაში, რადგან შეიძლება შედარებით გრძელვადიანში, მაგრამ ვემზადებით ნავთობის ერის დასასრულისთვის. პირადად ჩემთვის მე ვერ გამოვტოვებდი ამ შესაძლებლობას გამოწვევას მიუხედავად იმისა, რომ ბევრი არ ვიცი საქართველოში, ჯერ არც განსაკუთრებული მოკვლევა ჩამიტარებია, ამიტომაც გადავწყვიტე პირადად ჩამოვიდე და თავად გავეცნო ყველაფერს. ამიტომაც ვარ აქ. თქვენ ვიზიტისას აპირებთ შეხვდეთ მთავრობის, საქართველოს ბიზნეს წრეების წარმომადგენლებს თუ რა გეგმით ხართ? იცით, ვისთანაც მოვასწრებ ამ მოკლევი ვიზიტის განმავლობაში, მე ვაპირებ ჩემს გუნდთან ერთად დავუბრუნდე საქართველოში, მე მომწონს, რასაც აქ ვხედავ და ვაკვირდები. საქართველოში არის ნიშნები, რომ აქაურობა შეიძლება კონკურენტულ რეგიონად და თბილისი სწორედ ასეთ ქალაქად ჩამოყალიბდეს. ამის გათვალისწინებით DMCC, დუბაის და არაბეთის გაერთიანებულ საემიროებს აქვთ ინტერესი ამ განვითარების ისტორიის ნაწილი გახდნენ. თქვენ ახსენეთ, რომ აპირებთ გუნდთან ერთად ჩამოსვლას. ეს ნიშნავს, რომ უკვე გეგმავთ შემდეგ აწ უკვე სამუშაო ვიზიტს? რა გითხრათ, სულ კავშირზე ვარ ჩემს გუნდთან და ვუზიარებ შტაბ-შტილებებს. სხვათა შორის, როცა DMCC-ს ვიწყებდით, მთავარი თემა იყო რითი დაგვეწყო. უნდა ყოფილიყო ეს ოქრო, თუ თქვათ ბრილიანტების ან ალმასების თემა. ხო და ბოლომდე რომ გულწრფელი ვიყო, ჩვენ ავაგეთ ყველაფერი ოქროს თემაზე, რადგან დუბაი ცნობილი იყო როგორც ოქროს ქალაქი და DMCC მთელი მისი შემდგომი კაპიტალიზაციაც სწორედ ამაზე ავაგეთ, ოქროს გადამამუშავებელთა და მრეწველობის მოზიდვით. დღეს უკვე ოქროს უმსხვილესი აქტივებით, ოქროს ბირჟა, მთელი ინდუსტრია და მოკლედ ამ გზავნილმა კარგად და სწორად იმუშავა. აი, რაც შეეხება საქართველოს, ჩვენ აქ შეიძლება ალბათ ჩამოსულიყავით 10 წლის წინაც. ალბათ უნდა ჩამოსულიყავით კიდეც, მაგრამ რა გითხრათ, ძალიან რთულია. ჩემთვის არის ცნობილი ვთქვათ საქართველოს პოლიტიკის გარკვეული ძირითადი მომენტები, თუმცა მე მაინტერესებს ქვეყნის საქმიანი მხარე. ანუ მისი ეკონომიკა. დიახ, მისი ეკონომიკა და რაც თავარია დავინახო კარგად, სად შეგვიძლია ერთად საქმის კეთება. შეგვიძლია თუ არა მეტი ვისაუბროთ თავისუფალ ეკონომიკურ ზონაზე, რომელიც თქვენს მთავარ ბიზნესს წარმოადგენს. სამწუხაროდ, საქართველოში რამდენიმე თავისუფალი ეკონომიკური ზონა არსებობს, თუმცა მათ ყველას საკმაოდ სერიოზული დაბრკოლებები აქვთ განვითარების გზაზე. ფაქტია, არსებული მოდელი ვერ დაიქოქა და არ მუშაობს. იცით, როგორც ფეხბურთშია, ყველა თამაში ვერასდროს მოიგებდა. ბევრი რამ დამოკიდებულია ადამიანებზე და რაც თავარია, რა პროდუქტს თავაზობს სხვას. ჩვენ რამდენიმე თავისუფალი ეკონომიკური ზონა გვაქვს, იგივე დუბაიში და მათი ნაწილი ნამდვილად ვერ ამართლებს. DMCC კარგად მიიწევს წინ. ჩვენ არ ვნებდებით ჩვენს პროფილურ აქტივობას მივყვებით და სიმართლე გითხრათ, მთავარი მაინც არის როგორ და ვის მიერ იმართება ზონა. ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ პოზიციონირება გავაკეთოთ არა ადგილობრივ დუბაის ზონებთან, არამედ სინგაპურის, ჰონკონგის, სხვების განვითარებულ თავისუფალ ზონებთან. ჩვენ ვცდილობთ ვიყოთ მათზე უკეთესები, სწრაფები. სხვანაირად უბრალოდ ვერ გაუწევ კონკურენციას. მსოფლიო სულ უფრო პატარა და მჭიდრო ხდება. ადამიანებმა უკვე იციან სად რა სერვისებს შეიძლება მიაგნონ მთელ პლანეტაზე და თუ ქართული თავისუფალი ეკონომიკური ზონები ვერ უზრუნველყოფენ იგივე სერვისებს, რაც აქვთ ზონებს დუბაიში და თუნდაც სხვაგან მსოფლიოში, მაშინ დარჩება მხოლოდ პრობლემები და ჩივილი. შეიძლება თუ არა ჩავთვალოთ თქვენი ინტერესი, შესაძლოა ასევე იყოს თავისუფალი ეკონომიკური ზონა საქართველოში. იცით, აქ არ ვარ იმისთვის, რომ შევქმნა ახალი ეკონომიკური ზონა, თუმცა შემიძლია, თქვათ, ვისაც სჭირდება გავუზიარო, როგორ იმუშავა წარმატებით ამ მოდელმა დუბაიში და რაც მთავარია, რატომ იმუშავა. Because this experience coming from ვაკვირდები რა DMCC-ს გამოცდილებას და ცოდნად მე მგონი მნიშვნელოვანი იქნებოდა ამის პრაქტიკულად გაზიარება ამ ბიზნესში ჩართულთათვის. one of the best global free zones worldwide. ზედმეტი არ მინდა ვთქვა, მით უმეტეს საკუთარ თავზე, მაგრამ ჩვენი გამოცდილება სხვა მიმართულებითაც შეგიძლიათ გამოიყენოთ და მე შემიძლია გაუზიარო საქართველოს. მე და ჩემი კოლეგები აქტიურად ვართ ჩართულები ოქროს ინდუსტრიის
კომპანიის აღორძინებაში ჯერ კიდევ 2005 წლიდან და 14 წლის განმავლობაში საკმაოდ კარგი შედეგები გვაქვს. ჩვენ ვავითარებთ ჩაის და ყავის ცენტრებს სრული ბიზნეს მოდელირებით. ამიტომ ეს გაცილებით მეტია ვიდრე გადასახადებით შეღავათებზე ან ნაკლებ ლიცენზიებზე თუ ნებართვებზე საუბარი. როცა ჩვენ ვსაუბრობთ DMCC-ზე, აღარ ვსაუბრობთ მასზე როგორც ეკონომიკურ ზონაზე, ვსაუბრობთ სერიოზულ ბაზარზე, სადაც 16,000-ზე მეტი ბიზნესია წარმოდგენილი და არ დაკიმალავთ, ჩვენი მიზანი 2025 წლისთვის 30,000-ზე მეტი ბიზნესის თავმოყრა იქნება DMCC-ში. თქვენ ახსენეთ ოქროს, ალმასის, მარგალიტის ინდუსტრიები, რომელთა განვითარებაში და მათ ირგვლივ ინსტიტუციების ჩამოყალიბებაში პირადად იყავით ჩართული. შეიძლება მათგან რომელიმე მიმართულების გამოყოფა? იცით ახლა რთულია ამის თქმა, რაღაც მათ შორის დაგეგმილი იყო, გამოგივიდოდა ან არა. მოკლედ, უნდა სადო ყველაფერი. არაფრის დაავიწყდეს, რომ დუბაი თავად ძალიან ახალგაზრდა ქალაქია და სულ რაღაც 40 წლის წინ იქ არაფერი იყო. იცვლება საზოგადოება, მენტალიტეტიც დროთა განმავლობაში და გარემოც. შესაბამისად, ის ყველაფერი ადგილზე, ანუ დუბაიც, მენტალიტეტიც და გარემოც უკვე სრულად გლობალური ხდება. მე ვფიქრობ, ასე ვხედავ, რომ საქართველოც ამ მიმართულებით მიდის, რომელსაც სურს საერთაშორისო გლობალურ პლატფორმაზე იყოს მოთამაშე. ხო, ალბათ რატომაც არ იყოს სწორ დროს და სწორ ადგილას ალბათ. იცით, მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ნახავთ ერთობლივ სინერგიას. ამაში უბრალოდ დარწმუნებული ვარ. ჩვენ სხვადასხვა საქონელზე ვართ ბმაში, რომელიც ასევე არის კვეთაში იგივე თქვენს მიმართულებებთან, გადაზიდვებთან, ლოჯისტიკასთან. ეს არ იქნება მხოლოდ ერთი საქმე, რომელსაც ჩვენ გავაკეთებთ საქართველოში. თუმცა უფრო მნიშვნელოვანია ეხლა ამ სინერგიაზე ფოკუსირება და შემდგომ უკვე პრიორიტეტული მიმართულებები ბიზნესში. Very good. Thank you so much. რამდენიმე კვირის წინ ალიბაბას დაფუძნებელმა ჯეკმამ რამდენიმე თვისწინანდელი დაპირება აასრულა და მისივე დაფუძნებული უმსხვილესი საცალო გაყიდვების კომპანია დატოვა. აი ასე ადგა და სხვას გადაულოცა კომპანიის ხელმძღვანელობა, რომლის კაპიტალიზაციაც $460 მილიარდ შეადგენს. პროფესიით ინგლისური ენის მასწავლებელმა ჯეკმამ ალიბაბა 20 წლის წინ დააარსა და აზიის ყველაზე მდიდარ კომპანიად აქცია, რომელიც დღეს 100,000-ზე მეტ ადამიანს ასაქმებს. Forbes-ის მონაცემებით, თავად $38 მილიარდ 400 მილიონი დოლარის მფლობელი ჩინეთის უმდიდრესი ჯეკმა 55 წლის ასაკში ახლა სკოლას უბრუნდება. ალიბაბაზე ადრე მოგიყევით, ეს შესავალი საიმსთ არ გამიკეთებია, რომ დღეს რამ გავიმეოროთ. ერთ ძალიან საინტერესო რესპონდენტზე, რომელიც საქმიანების გმირი 81 წლის ასაკში გახდა, სწორედ მასზე უნდა ვისაუბროთ და ამის მიზეზი მისი და ფოტოგრაფიის სიყვარული აღმოჩნდა. მან და მანჯგალაძის დღევანდელ ორდიპლომიანი საქმიანი ისე მოხდა, რომ გასული რამდენიმე რუბრიკის მსგავსად განსხვავებული გადაწყვეტილებების ავტორთა კატეგორიაში შეგვიძლია გავიყვანოთ. ჯეკმა სამფითაც ამიტომ დავიწყეთ, თუმცა მასზე გაგრძელებას არ ვაპირებთ. მანასთან ერთად უნდა გავაგრძელოთ საქმიანი ეთერი 81 წლის ასაკში ახლიდან დაბადებულ ფოტოგრაფზე. მან დილამშვიდობისა. მოგესალმებით, ძალიან საინტერესო ისტორია მომზადებული, რომლის შესახებაც მეც ძალიან ცოტა რამ ვიცი, მაგრამ პირველ რაც მაინტერესებს, ეს არის უფრო გამბედაობა თუ საკუთარი თავის პოვნა, როცა ამ ქალთან საუბარში შენ ახალ გამოწვევაზე გქონდა. ორივე, ეხლა Forbes უყურებდი და ჩვენი გმირი ნამდვილად არ არის Forbes-ის წეული გმირი, ხო? ის არც თეთრი საყელოთი, არც თეთრი ხელთათმანებით, არც რაღაცა ბიზნეს кейსით არ დადის. შორს არის ამ ყველაფრისგან, მაგრამ ამ გმირს ჩვენ უტრიალებდით იმის გამო, რომ შეიძლება 81 წლის ასაკში ყველაფერი თავიდან დაიწყო და თქვა, რომ 80 წელი არ არის ის, როცა ყველაფერი მთავრდება. აქ მხოლოდ რიცხვებია ასაკი. თან რა არის ის? ეს არის ქალბატონი, რომელიც მართლა ორდიპლომიანია, ძალიან წარმატებული იყო თავის საქმეში, ძალიან უყვარდა თავის საქმე და ჩვენიერ დღეს 7 წლის წინ მიუხურეს კარი, ისე რომ მადლობაც არ უთხრეს, გამოუშვეს და 7 წელი ის იყო ჩვეულებრივ კარჩაკეტილობაში. თქვა, რომ დავკარგე საკუთარი თავი. და აი ერთხელაც მიხვდა, რომ თუ ეს არ კვდება, ესე იგი უნდა იცოცხლოს, ხო, უნდა იცხოვროს. და გადაწყვიტა, რომ გააკეთა საკუთარ თავისთვის გაიკეთებინა საჩუქარი, რომ სიამოვნება მიიღოს.
და ერთხელაც ტელევიზორში მოისმინა რომ სადღაც თბილისში არსებობს კოლეჯი, სადაც ასწავლიან ტელეხელოვნებასაც, ასწავლიან ფოტოგრაფიასაც, ტელევიზიასთან და ფოტოგრაფიასთან ასოცირებულ პროფესიებს და გადაწყვეტა რომ ვცდი. ის სტუდენტი არ იყო თავისუფალ მსმენელად მიიღეს ამ კოლეჯში, არ გაუშვეს, არც ის არ უთხრესო თქვენი. ეს არის ტელეპროფილური კოლეჯი 30 წლის გამოცდილებით, რომელმაც ძალიან ბევრი მართლა კარგი ჟურნალისტი და კარგი პროფესიონალი გაზარდა, სადაც ქალბატონი ლამარაც მივიდა თავისი ფეხით და ურჩიეს რომ ქალბატონ ლამარ მოდი ფოტოგრაფია ვისწავლო და აი ეს ქალი თავიდან დაიბადა. უდესმე ჟურნალისტიკაზე, კადრში გამოჩენაზე, ფოტოგრაფიაზე, ოპერატორობაზე იქამდე უფიქრია თუ ეს ხო იმ დროს და იმ წამს გაჩენილი მოთხოვნილება, რომელიც მოთქვა მისი გადარჩენის რაღაცა ინსტინქტი, რომელიც ის ფეხზე წამოაყენა, მაგრამ მე ვფიქრობ ჩვენ პირად საუბარში საუბრობდით და მითხრა რომ აი ტელეწამყვანობა ძალიან მომწონდაო და სხვათა შორის უნდოდა რომ ესწავლა ეს ყველაფერი, როგორ კითხულობენ სუფლიორი და როგორ მუშაობენ კამერასთან, მაგრამ უთხრეს რომ თქვენთვის ალბათ უფრო უკეთესი იქნება ფოტოგრაფიის სწავლა და ამ ქალბატონმაც ისწავლა და 91 წლის ასაკში გადაღებებზე ყაზბეგშიც იყო, გერგეთიც გადაიღო, ანანურის ციხეც გადაიღო და გეგმებიც აქვს სხვათა შორის უნდა რომ ლეჩხუმელია წარმოშობით ის და ლეჩხუმში წავის. საერთოდ მებრძოლი ქალია. ფაქტია რომ ესე 18 წლის ასაკში როდესაც თბილისში ჩამოვიდა და დაბალი ქულა დაუწერეს მას ადგა და მჟავანაძეს და მის ვაჯგუფელებმა არც კი იციან დღეს მჟავანაძე ვინ არის მართალია, მაგრამ 18 წლის ასაკში ის მჟავანაძეს დაადგა აგარაგზე თავზე და უთხრა რომ მე დამჩაქრეს. ეხლა აი ამ მებრძოლმა სულმა გაიგო. მიზანი მიღწეული იყო. 80 წლის მამა მყავს, 91 წლის მამა მყავს, რომელიც ძალიან აქტიური იყო, ხო? ერთჩვენიერ დღეს ის სახლში აღმოჩნდა და ძალიან გული მწყდებოდა იმაზე, რომ რაღაცა უფუნქციო დარჩა. ჩვენთან მოხუცებულობა რაღაცა დიაგნოზივით არის, სტიგმაა, ხო? სახლში უნდა იყო, შენს გვერდზე წამლები უნდა იყოს, ლოგინთან ახლოს, ჯოხით. აი ამ ქალმა ეს ზუსტად ამიტომაც ვაჩვენებთ ამ პერსონაჟს ამ გმირს, რომ აი ეს სტერეოტიპი დაამსხვრია და გამოვიდა. შენი ბოლო საქმიანები პრინციპში რომ გადავხოთ ბოლო 3 მაინც, აი რაც ამ სეზონზე გავხდით, ყველა რაღაცა ერთ დღეს მიღებული გადაწყვეტილებით ცვლის ცხოვრებას და თან ძალიან საინტერესოდ აგრძელებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ მაყურებელს უკვე მოახერხეთ და ვაჩვენეთ ძალიან რადიკალურად შეცვლილ ცხოვრებას, აქტიური ცხოვრებიდან ადამიანები გადადიან სოფლად საცხოვრებლად, აქ იწყებენ ბიზნესს, როდესაც საკმაოდ აქტიური ცხოვრება სხვა ტიპის აქტიური ცხოვრებით იცვლება და რადიკალურად და ეს არის კიდევ ერთი მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება რომ იპოვო ბედნიერება და იპოვო საქმე. ასაკში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი 91 წლის ასაკში და არა თქვა 20, 30, 40 წლის ასაკში, თუნდაც 50 წლის ასაკში. ეს არის ასაკი, როცა ადამიანები ფიქრობენ სხვა რაღაცაზე, ხო? ძალიან საინტერესო. ძალიან საინტერესო პორტფელი იქნება საქმიანობის რუბრიკის ფარგლებში და დღეს მორიგი გმირი უნდა გავიცნოთ, მანა მანჯგალაძის საქმიანები ვნახოთ. კამერა შვილიშვილება შეუძინეს, მე ეს ფოტოკამერა მხარზე გადაიკიდა, ჯერ თბილისის ქუჩებით დაიწყო, მერე გადასაღებად ჯგუფელებთან ერთად ყაზბეგში წავიდა. კედელზე სხვა სტუდენტებთან ერთად ახლა მისი სტუდენტური ნამუშევრები, ყაზბეგი და გერგეტის ამებაც კიდია. ყველაზე ძალიან მაინც ლეჩხუმის გადაღება უნდა. იქ სადაც მთები, ხეები და სიმწვანეა. დაბას განათება აქვს, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ შენ რო ზემოდან უყურებ, იქ უკვე შუქი სხვანაირადაა. მარტო იქ კი არა, ყველა ადგილებში სხვადასხვანაირია შუქი. უჩვეულო აქ არაფერი იქნებოდა, რომ არა მის პასპორტში შტამპი და თარიღი, რომ უკვე 8 ათეულს გადააბიჯა. უჩვეულო კი აქ მხოლოდ ის არის, რომ ჩვენ ცხოვრობთ სტერეოტიპებით სავსე ქვეყანაში, სადაც მოხუცებულობა დიაგნოზია, სახლი, ტელევიზორი და საწულთან ახლოს წამლებით სავსე თარო. ასიც იყო, მაგრამ წამოდგა და ეს სტერეოტიპი წამალივით წყალთან ერთად დალია. მე ფუნქცია ადამიანის უკვე აღარ მქონდა. იმ დროს, როცა მიჩვეული ვიყავი, ზოგს წამალი ჭირდებოდა, ზოგს ანალიზი ჭირდებოდა, ზოგს ექიმი ჭირდებოდა, ზოგს მასწავლებელი რაღაც. თქვენ წარმოიდგინეთ, თუ არავის ჭირდები, თუ მე კარებზეც არ დაგიკაკუნებით ცოცხალი ხარ თუ არა. ერთხელაც თავს ძველებურად შემოუძახა. ტელევიზორში ნანახზე დაფიქრდა, ადგა, გავიდა და სცადა. ჩავრთე ტელევიზორი, სრულიად შემთხვევით. და გამოაცხადეს, რომ ასე კოლეჯი იღებს სტუდენტებს. ანუ მე ვიფიქრე, ახლა შეიძლება ჩემნაირიც კი მიიღონ მეთქე.
როცა 50 წლიანი სტაჟი და ხელში არაფერი დარჩა, 7 წლის წინ კი სამსახურიდან დამსახურებულად კი არა მადლობის გარეშე გამოაგდეს, სახით ჩვეულებრივად ჩაჯდა და როგორც ამბობს, თავი დაკარგა. მე მიხდა რომ გულზე ხელების დაკრეფა ადრე იყო. ან რატომ არ უნდა ისიამოვნოს ცხოვრებით, ან რატომ არ უნდა აკეთოს ის, რაც უნდა. თქვენ ჯგუფელები არიან? ხო. მედიის და ტელეხელოვნების საზოგადოებრივ კოლეჯში იმ ადამიანებთან ერთად შეახო კარი, ვისაც ტელევიზია, ფოტოგრაფია, მონტაჟი აინტერესებდა. ბევრი სხვა პროფესია აქვს, ბევრი სხვაგან სწავლობს, ზოგიც მუშაობს და ზოგიც უბრალოდ საკუთარ თავს ეძებს. ასაკობრივი სხვაობა დიდი იყო, მაგრამ უარი არ უთხრეს. არც ის რომ თქვენი ადგილი სახლში ან ტელევიზორთანაა. პირიქით მიიღეს, ურჩიეს და ფოტოგრაფიის კურსები შეთავაზეს. ფოტოგრაფია იმითი არის საინტერესო, ის ბევრ მეცნიერებას აერთიანებს, იცი? გვაძლევს სურათს იმისას, თქვათ, 10 წლის შემდეგ როგორი იქნება ეს, 20 წლის შემდეგ როგორი იქნება. შედარების საშუალებას. შედარების საშუალებას. სტუდენტი მესამედ გახდა, უფრო კი თავისუფალი მსმენელი, მაგრამ როგორც ადრე, არც დაგვიანება, არც გასცენა და დავალებების დროულად შესრულება. მე ნერა რომ ჯგუფელებთან 50-60 წლიანი სხვაობა აქვს. სასაუბრო მაინც ბევრია, როცა საქმე ახალ ტექნოლოგიებს ეხება ან გოგონებს რჩევა სჭირდებათ. უკვე ის იყოს დასაფასებელი, რომ ამ ასაკში ასე ვთქვათ, ის ტელევიზორთან კი არის, არამედ აინტერესებს რაღაცა ახალი. და თვითონ ჩვენი მხრიდანაც ასაკვირია ჰუმანური იქნებოდა ამისთვის, უბრალოდ კი არ გვეთქვა, რომ ეს რა არის. არამედ დააფასო ადამიანში ეს თვისება, რომ და ამითი სიცოცხლის კიდე რაღაც ახალი ნაკადი შთაბე, რომ მზად იყო ყველაფერი აღიქვა. აი ახალი აპარატი, მეც მინდაო. შვილიშვილები მიფინანსებენო. მეც მინდა ეს აპარატი. ისეთი მოდომებული იყო, რომ ფოტოებიც ბოლოს გამოფენა რო გქონდა, მშვენიერი ფოტოები დაიბეჭდა ქალბატონ მომარას. მისი ჯგუფელების უმეტესობა მარც კი იცის, ვინ იყო მჟავანაძე. ის კი მათზე პატარა იყო, როცა ლეჩხუმიდან ჩამოსულ სამედიცინოზე ქართულში დაბალი ნიშანი დაუწერეს და სამართლის საპონელად პირდაპირ მჟავანაძესთან მივიდა. ძეკას მდივანი წყნეთში ისვენებდა და აგარაკზე შეიპარა. შეიპარა ბაღში. ბაღში რო შეიპარე. მე ვათვალიერებ ხა სად არიან და ბილიარდს თამაშობდნენ. რო შეხედა ხა ამ კაცმა გამიღიმა გესმი? კაი კაცი იყო. რა იყო მითხრა, რა მოგივიდა. მე ვთხარი 100-ია, ჩემი საქმე მე ბევრ ამას არ გთხოვთ მეთქი. მე გთხოვთ რომ ჩემი ნაწერი მაჩვენოთ მეთქი, მეტი არაფერი არ მინდა თქვენგან. მეორე წელს აღარ დაელოდა, სასოფლოზე ტექნოლოგიურზე ჩააბარა. ღვინის ქარხანაშიც დაიწყო მუშაობა, მაგრამ ერთი და იგივე სკეთება მოწყინდა და 23 წლის ასაკში უკვე უნივერსიტეტის ბიოლოგიის ფაკულტეტის სტუდენტი გახდა. პირდაპირ მეოთხე კურსზე დასვეს. მე სისხლის გადაცმის ინსტიტუტსა და დამტვრობის ცენტრში მუშაობდა. ჰქონდა საყვარელი და საინტერესო საქმე. ადრე დაობდნენ, ჯერ ძმებს რდიდა, მერეც მიშვილებს, სულ იცოდა რომ საჭირო იყო. სამსახურიდან გამოშვების შემდეგ ფუნქცია დაკარგა, ეგონა ყველაფერი დამთავრდა. მაინც აჯობა თავს. არ არის ადვილი სტიგმებიან ქვეყანაში 80 წლის ასაკში მერხს მიუჩნდე. არ შეგეშინდეს დაცინის, ქილიკის. ყველაზე მეტად მხარი ოჯახმა აუბა. ფოტოკამერაც აჩუქეს. მან საკუთარ თავს 91 წლის ასაკში საჩუქარი გაუკეთა. საკუთარ სიამოვნებაზე იზრუნა. როცა ხასიათს იჭერს, ფოკუსში აქცევს, ფერებს ზუსტად სვამს, მოსწონს. ახლა მონტაჟის სწავლაც შეთავაზეს. ცოტა შიშობს, კომპიუტერი ამდენი ღილაკი და ყველაფერი ერთად ძნელია, მაგრამ არ სწავლის შუაგზაზე მიტოვება უნდა და მისი ცხოვრება ისე შეიცვალა, რომ გეგმებიც აქვს. საინტერესო ყოფილა ფოტოგრაფია? ძალიან. იმდენად საინტერესოა, რომ ახლა როგორ გითხრა და თუ მე ფიზიკურად შევძლებ. ეს ფიზიკურად დიდი სიამოვნებით მთელ ჩხუმს გადავიღებ. ჯგუფელების იმედი აქვს და იმ ახალი სტიმულის აქ მოსვლით რომ მიიღო. მართალი ყოფილა რომ ამბობდნენ სწავლა არასდროს არის გვიანიო და კიდევ 80 წლის ასაკში განა ყველაფერი მთავრდება.
გამოცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. ტრადიციული ლიტვური 0%-იანი დაბალკალორიული პური. არ შეიცავს საფუარს, საღებავს და შაქარს. ლიტვური 0%-იანი პური. სრულყოფილი სხეულის ფორმულა. ლიტვური საცხობი. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. კბილეული ჩემს სახლში ყოველთვისაა. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ის არა მარტო გემრიელი, არამედ ჯანსაღით იყოს. როცა ჩემი შვილები სანდომის კბილეულს მიირთმევენ, შვიდად ვარ, რადგან ვიცი, რომ ის ყოველთვის ახალი და ეკოლოგიურად სუფთაა. სანდომი ფართო ასორტიმენტს გვთავაზობს და არჩევანშიც არ ვარ შეზღუდული. სანდომი, ბრენდი, რომელსაც ვენდობი. მანქანის დაზღვევა გინდა? პირველ რიგში უნდა დარეკო საქართველოს სადაზღვევო ჯგუფში. სახლის დაზღვევა გინდა? პირველ რიგში უნდა დარეკო საქართველოს სადაზღვევო ჯგუფში. ტვირთის დაზღვევა გინდა? პირველ რიგში უნდა დარეკო საქართველოს სადაზღვევო ჯგუფში. გამარჯობა, ხომ არ მეტყვით თქვენთან როგორ დავესხვიო? გითხარით თქვენი საკონტაქტო მონაცემები და დაზღვევის სპეციალისტი ადგილზე მოგაკითხავთ. ასევე შეგიძლიათ გადმოწეროთ iGG-ის აპლიკაცია, რომლის საშუალებით შეგეძლებათ როგორც დაზღვევა, ასევე ზარალის რეგისტრაცია. დაზღვევა გინდა? პირველ რიგში უნდა დარეკო საქართველოს სადაზღვევო ჯგუფში. თანაბარის სითბო ოთახებში, ცხელი წყალი აბაზანასა და სამზარეულოში. ბოშის გათბობის და ცხელი წყლის ქვაბი გამოირჩევა ეკონომიურობით და ექსპლუატაციის ხანგრძლივი ვადით. ქედული კლიმატი, ჩვენ ვქმნით აინც. დავიკავშირდით 202 22 22. ძველად მაიასტომებს მზის შეგროვება შეეძლოთ. ამიტომ ისინი ყოველთვის კარგ განწყობაზე იყვნენ და ჩვენც ვიქნებით. ჩვენ ხომ ზუსტად ის მზე გვაქვს. სანდორა. ის მზის ენერგიას ხილიდან იღებს, რათა თქვენ კარგი განწყობა შეინარჩუნოთ. აიმაღლე განწყობა. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად. ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში, იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად. ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. დილაობით მე და ფუთულა მის საყვარელ ბალახს ვაგროვებთ. ამიტომ მისი რძე განსაკუთრებულია. მისგან ნაზი მაწონი მზადდება. ნაღებისაგან კი სქელი არაჟანი გამოდის. სოფლის ნდობათი რჩეული, როდესაც ყველა დეტალი მნიშვნელოვანია. დამზადებულია სიყვარულით საღირძისგან. Let's go. როცა გაციება მთელი დღის გეგმებს გიცვლით. დგება TerraPlus-დრო. TerraPlus Extra-ს ფორმადი ძალა გეხმარებათ გრიპისა და გაციების სიმპტომებისგან გათავისუფლებაში. და თქვენ კვლავ თამაშში ხართ. Stop გაციება. TerraPlus-დროა. გამოყენებისას გაეცანოთ ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. როდესაც თავის ტკივილი გეწყებათ, თითქოს თქვენს ირგვლივ სამყარო წვეთს არსებობას. ნუ მოითმენთ, თავი დააღწიეთ ტკივილს. მიგოთ ხასი დაგეხმარებათ სხვადასხვა სახის ტკივილის დამარცხებაში. მიგოთ ხასი, სწრაფად გათავისუფლდით ტკივილისაგან. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. იცით ჯადოსნური გემოს საიდუმლო? Milka Choco Cow. ზოგადად ყველაფერს ვაკონტროლებ ხოლმე, მაგრამ ერთხელ გადავწყვიტე ცოტა წამეძინა და აი რა მოხდა. სამაგიეროდ ჩემმა პატარა სისუსტემ ორცხობილა გახადა ნამდვილად ზღაპრული. აღმოაჩინე Milka-ს ორცხობილას ჯადოსნური გემოს საიდუმლო. Glow აპლიკაციაა, რომელსაც ყველაფერი მოაქვს, რაც გსურს. მოგშივდა? სუში? ან პიცა მოგინდა? თუ ხინკალი? შეუკვეთე Glow-ს. ან შეგიძლია თვალი ადევნო შენ შეკვეთას და კურიერსაც დაუკავშირდე, სანამ შენთან მოვა.
გახსოვდეს, გლოვოს საჭმლის გარდა ბევრი სხვა რამ მოაქვს. სურსათი, ფარმაცევტული პროდუქტები, ყვავილები და საჩუქრები. გადმოწერე აპლიკაცია და შეუკვეთე გლოვოს რაც გინდა. საქართველოს მთებში ყველაფერი სრულყოფილია. მაპატი ლამაზო, ამ სრულყოფილებაში შენ ერთზე უთუოდ მოიაზრება. სანტინოს რძე იქმნება იქ, სადაც მეფობს ბუნება. სწორედ ამიტომ ინარჩუნებს მთის ყველა სიკეთეს და ეს სრულყოფილება იგრძნობა მის თითოეულ წვეთში. სანტინო შექმნილია საქართველოს ბუნების მიერ. ნეტად ამეხმარება აკვინმე. უკაცრავად. გონით ყვილად შემოვედი. ეს ყველაფერი მე უნდა ვიცოდე? ახლა რა ვქნა? ყველას აქვს უფლება ყავდეს ადვოკატი. იცოდე და დაიცავი შენი უფლებები. იმუშავე ონლაინ. შეიძინე ონლაინ. იყავი ონლაინ ბილაინთან ერთად. 10 გიგაბაიტი, მხოლოდ 15 ლარა. ბილაინი ასწორებს. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. ჰიდროელექტროსადგური ხადორის 3-ის, რომლის მშენებლობის დაწყებასაც ბანკში დაპირისპირება მოხდა, შესაძლოა სხვა ადგილზე აშენდეს. მშენებელი კომპანიის წარმომადგენელი ამბობს, რომ თუ ადგილობრივების 90%-ის თანხმობას ვერ მოიპოვებენ, მაშინ დღის წესრიგში არსებული გეგმის ცვლილება დადგება. სულ რამდენიმე დღის წინ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ თქვა, რომ მომავალი 3 წლის განმავლობაში ენერგოსისტემას 500 მეგავატამდე დამატებითი სიმძლავრე შეემატება. ასეთი მაგალითების და პრეცედენტების შემდეგ, რის მიხედვით დათვალეს სამინისტროში ეს კონკრეტული რიცხვები საინტერესოა და თავის მხრივ ეჭვების მიზეზი ისიც არის, რომ და იმედია მიმდინარე თუ ყველა დაგეგმილი პროექტი გაკეთდება, თუმცა ამ დრომდე როგორც ამბობენ, შეფერხებული და გაწელილია არსებული პროექტები. არა და თითქოს ბოლო განახლებული სტატისტიკის მიხედვით პირდაპირ უცხოური ინვესტიციებით ენერგეტიკის სექტორი ლიდერ პოზიციაზე ნარჩუნდება. სად ვართ დღეს და რა გვჭირდება იმისთვის, რომ მსხვილი ენერგოპროექტები განხორციელდეს, ჩვენ სტუმართან ერთად უნდა გავაგრძელოთ ამაზე საუბარი. გია არაბიძე, თბილისის ტექნიკური უნივერსიტეტის ენერგეტიკის ფაკულტეტის დეკანი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ბატონ გია, მადლობა ამის რომ ხართ ჩვენთან ერთად. იმ ფონზე, იმ თემების ფონზე, რაც ბოლო თვეების და კვირების განმავლობაში გვესმოდა, თითქოს ყველაფერი უნდა იყოს კარგად ენერგეტიკული, თქვათ, მომარაგების გაუმჯობესების მიმართულებით. მაგრამ თუ გადავხედავთ არსებულ პროექტებს, ჯერჯერობით ყველა პროექტი არის გაწელილი. აი მაგათაც მცირე ჰეზების შემთხვევაში ხადორთან დაკავშირებითაც არ გვაქვს ბევრ კითხვაზე პასუხი. მიუხედავად იმისა, რომ მათ შორის საინვესტიციო კომპანიები აღნიშნავენ, რომ ენერგიის მოხმარების ზრდა შეფერხებული ზრდის ნაწილში გვაქვს შედარებით თქვათ ნაკლები ზრდა დაფიქსირებული, მაინც დიდი მოცულობები გვჭირდება. დღეს რამდენად ვართ მზად იმისათვის, რომ ამ ზრდის ფონზე საქართველოს მოახერხოს და მოთხოვნა დააკმაყოფილოს? დიდი მადლობა, მოგესალმებით, ერთშესწორებაში ვიტან თბილისის არა საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი. ძალიან კარგია ხადორზე რომ მოვისმინე ეს განცხადება. და შესანიშნავია რომ თუ რაღაც კონსენსუსი იქნება და ეს სადგური აშენდება, მაგრამ უფრო გლობალური პრობლემით ხადორის 5 მეგავატიანი სადგური ჩვენი სერიოზულ პრობლემას ვერ გადაგვიწევს და ვერ გააკეთებს. უფრო მე სისტემურ პრობლემაზე მინდა ვისაუბრო, იმიტომ რომ თუ იყო შესაძლებლობა რომ ხადორის 3-ის სადგურის ადგილმდებარეობის შესვლასთან დაკავშირებით ეს მაქსიმალურად უნდა ყოფილიყო დასაწყისში გაანგარიშებული. მე ნამდვილად არ ვიცი ტერიტორიულად სადაპირებენ მის გადატანას, ანუ ჯერ უნდა იყოს საუბარი, როგორც თავად ამ პროექტის განხორციელებას იქნებდა მოახერხონ კონსენსუსის მიღწევა. იქ დაუშვათ კონსულტაცი დინარე ბაზარას ქვემოთ ჩამოდებენ, დაუშვათ ძიბახები ზემოთ აიყვანებენ, იქ საკითხი დგება დაუშვათ სარწყავი არხზე რამდენი კუბი უნდა გავეთ. საბოლოოდ რისი თქმა მინდა? საბოლოოდ იმის თქმა მინდა, რომ 90-იან წლებში ჩვენ ძალიან სერიოზულად დავანგრიეთ ენერგეტიკა. მე მგონი ყველა დარგზე უფრო სერიოზულად დაინგრა ენერგეტიკა.
საქმე იმაშია, რომ დღეისათვის პრაქტიკულად დარგში არ არის არც ერთი კვლევითი ინსტიტუტი, არც ერთი საპროექტო ინსტიტუტი. ანუ არ არის ორგანიზაცია, რომელსაც შეუძლია სახელმწიფო დონეზე დადოს დასკვნა ამა თუ იმ პროექტის მიზანშეწონილებისა და გარემოსთან ურთიერთქმედებასთან დაკავშირებით. კეთდება გარემოზე ზემოქმედების შეფასებები და ასე შემდგომ, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ უნდა იყოს რაღაც ისეთი ორგანო, რომელსაც პასუხი მოეთხოვება და ის გაცილებით უკეთესად მიიტანს ხალხთან იმ პრობლემებს, რა პრობლემებიც იქნება აშენების თუ აუშენებლობის შემთხვევაში. ეს არის ან კომუნიკაციის ნაკლებობა, სათავე არის ამ ძალიან სერიოზული ნაკლებობა, მაგრამ კომუნიკაციას პროფესიონალს გაცილებით მეტად შეუძლია და დამაჯერებლად შეუძლია მიაწოდოს ინფორმაცია მოსახლეობას და გინდა მთავრობას მნიშვნელობა არ აქვს აი ამას და უკეთესად გამოვიდეს სიტუაცია, ვიდრე დაუშვათ მიიყვანო ტრაქტორი პირდაპირ და დაიწყო მუშაობა. ამიტომ ეს ერთი სერიოზული პრობლემაა. მეორე სერიოზული პრობლემა მიმაჩნია, რაც მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და მიმაჩნია, რომ ენერგეტიკის სამინისტროს გაუქმება სერიოზული შეცდომა გახდათ. თქვენ ახსენეთ ახალი ინვესტიციებთან დაკავშირებით და ყველა ვიცით, რომ საქართველოში ძალიან სერიოზული პრობლემა ინვესტიციების შემდგომ. კი, ამ შემცირების ფონზე გამოჩნდა ენერგეტიკის სექტორი პირდაპირ ინვესტიციების. 10 წლის უკან ბუნებრივია, მაშინაც ლიდერი იყო ენერგეტიკა ინვესტიციების, მაგრამ რაოდენობრივად იყო ეს ინვესტიციები ძალიან სერიოზული და ძალიან დიდი. ეხლა მე რა მაქვს ხედველობაში? მე მაქვს ხედველობაში ის, რომ როდესაც ინვესტორი მოიცა, ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოში ერთ-ერთი მიმზიდველი საინვესტიციო გარემო მაინც ენერგეტიკა რჩება, როდესაც მოდის ინვესტორი და ელაპარაკება სამინისტროს, რომლის მინისტრი არის ვიცე-პრემიერი, ფაქტიურად ის მთავრობასთან აწარმოებს მოლაპარაკებას. არავის წინააღმდეგი არ ვარ, მაგრამ დღეს რო დავუშვათ ინვესტიციის ჩადება იყო საჭირო. უნდა მივიდეს ეკონომიკასთან მრადი განვითარების სამინისტროს ენერგეტიკის დეპარტამენტში, მე უნდა ნახოს მინისტრის მოადგილე, რომელიც კურირებს ამ დარგს, მე უნდა შეხვდეს მინისტრს და ასე შემდგომ წავიდეს ზემოთ. მე მიმაჩნია, რომ ენერგეტიკის სამინისტრო უნდა აღდგეს და კიდევ ერთი ისეთი, რა ვიცი, თუ შენიშნო თუ ჩემი აზრი შეიძლება სუბიექტური აზრია მე არ თავს არავის არ ვახვევა ამ საკითხს რომ ვიცე-პრემიერები დარგის სიტუაციიდან გამომდინარე უნდა ინიშნებოდნენ და არა დაუშვათ პიროვნებიდან გამომდინარე არსებობს დარგები რომელსაც სჭირდება სწრაფი განვითარება სერიოზული ინვესტიციების შემოტანა და თუ აი ამ დარგის ხელმძღვანელები იქნებიან ვიცე-პრემიერები ძალიან გაადვილებს ინვესტიციების ეს ერთი ნაწილი რომელზეც ალბათ მსჯელობა გაგრძელდება იმიტომ რომ იყო რაღაცა მოსაზრებები მათ შორის მთავრობის სხვა წევრების მხრიდან თქვენ ახსენეთ რომ არ იქნება მცირე ჰესი რეალურად ამ გამოწვევის საპასუხოდ ჩვენ მსხვილი ჰესები გვჭირდება აი ამ ნაწილში თუ ხედავთ მზაობას ინტერესს ინვესტორები იქნება ეს თუ ხელისუფლება იქნება რამდენად შეთანხმებული არის მუშაობა ახსენეთ ასევე კომუნიკაცია აი ერთი მაგალითი მათ შორის მსხვილი ჰესის ან ნესკრას შემთხვევაში რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში აქტიურად მუშაობს მოსახლეობასთან საკმაოდ ბევრი აქვს საკეთებული კომუნიკაცია გრძელდება. აი ამ მაგალითის გათვალისწინებით, რამდენად შეიძლება რომ გაზიარებული იყოს თუნდაც სხვა ინვესტორების მხრიდან ასეთი პრეცედენტი. კი ბატონო, მე გითხარით რომ 5 მეგავატიანი სადგური ჩვენ სერიოზულ პრობლემას ვერ მოგიხსნის მეთქი. ფაქტიურად, როდესაც დღეისათვის 225 მეგავატი გადმოდინება გაქვს და ამ წუთში 225 მეგავატი შემოგვაქვს ჩვენ მეზობელი სახელმწიფოებიდან ეს საკმაოდ დიდი ციფრი გახლავთ. ანუ გამოწვევა ახსენეთ თავიდან თქვენ. მიუხედავად იმისა, რომ გამომუშავება, ასე ვთქვათ, მოხმარება შემცირდა, მაინც დეფიციტი ვართ. არ მოხმარება არ შემცირდა, მოხმარების ზრდის ტემპი არის შედარებით. შარშანდელთან შედარებით დაუშვათ ოქტომბრის თვეში მოხმარება შემცირდა 2018-ში მეტი ქონდა 2019-ში, მაგრამ საერთოდ ტემპი იზრდება. ჩვენი გამომუშავების მაქსიმუმი არის 10 მილიარდი კილოვატ-საათი. მოხმარება გავიდა 13 მილიარდზე 11.5-12.5. ანუ ყოველწლიურად დაახლოებით 1.702 მილიარდი კილოვატ-საათი ელექტროენერგიის ყიდვა გვჭირდება. დაახლოებით ეს არის 100 მილიონი დოლარი გადასროლილი სხვა ქვეყნის ეკონომიკაში. ამიტომ გლობალურად ვსვამ საკითხს, რომ აუცილებელია ჩვენი გენერაციის ობიექტების გაკეთება. ყველა ვარიანტში ჩვენ უნდა გქონდეს საშუალება იმისა, რომ მაქსიმუმი ჩვენი ობიექტები ავაშენოთ. ძალიან რთულია და ძალიან ცუდია, როცა ივლის-აგვისტოს თვეში, როცა ტრადიციულად ჩვენ ამ დროს ენერგია გავქონდა, შემოგვაქვს და ვყიდულობთ. ძალიან ცუდია, რომ აგვისტოს თვეში ჩვენ დავგვჭირდათ თბოელექტროსადგურების ჩასვლა და
ის სოციალური გაზის ის მინიმალური რაოდენობა, რომელსაც ვაკოციცებთ და გვაქვს როგორც პროელექტროსადგურებისათვის, ისევე მოსახლეობისათვის, აგვისტოს თვეში დაგჭირდა და ივლისის თვეში დაგჭირდა პროელექტროსადგურების გამომშვიდობა. ეს ძალიან ცუდი. ეს უკვე რეალობა. ეს გამოწვევ ეს პრობლემა უკვე რეალობაა. სერიოზული პრობლემაა. ამის საპასუხოს თქვენ ხედავთ დღეს. რასაკვირველია, რასაკვირველია, თქვენ ახსენეთ, იქ 500 მეგავატამდე უნდა შევიდეს ექსპლუატაციაში სადგურები და რომელი სადგურები და ხო. ეხლა სადღაც დეკემბრის ბოლოს ალბათ 2020 წლის დასაწყისში გარდაბანი 2 უნდა დამთავრდეს და უნდა გაეშვეს ექსპლუატაციაში. 230 მეგავატის სიმძლავრის სადგური გახლავს და საკმაოდ სერიოზული და ძალიან კარგი სადგური გახლავს. იქვე გარდაბანი 1 ისევე 230 მეგავატის. თითქოს აქ გენერაციის ობიექტების მზადდა გვაქვს და სიმძლავრეები გვაქვს. არის გაზის პრობლემა. ძალიან სწრაფად დამთავრდება ეხლა შუახევგესის ის ავადსახსენებელი გვირაბის ჩამონგრევა, რომელსაც ძალიან ცუდი სიტუაცია. წლის ბოლოს უნდა შევიდეს უკვე. დაახლოებით 1.5 მილიარდი კილოვატ-საათს იქიდან ველოდებით. ასე რომ თუ ეს ყველაფერი კარგად გაკეთდება და შესასრულდება, ბუნებრივია ჩვენ ზედმეტნაკლებად უკვე დავძილებთ იმ პრობლემებს, ანუ დეფიციტს სიმძლავრისას, რომელიც გვაქვს. ჩვენ დეკემბერში ამას ვერ მოხსნით, იანვარში ვერ მოხსნით, თებერვალში ვერ მოხსნით, მაგრამ ივლისის თვეში აღარ დამჭირდება მედენის ყიდვა და სადგურების ჩასვლა. ჩვენ ვიქნებით სადღაც ახალ წლის წინადღეებში, დეკემბერში, იანვარში, თებერვალში დეფიციტური სისტემა, მაგრამ არა ივლისში და აგვისტოში. ამიტომ სწორია მიმართულება იმის, რომ გენერაციის ობიექტები უნდა აშენდეს, უნდა შევიდეს აუცილებლად ექსპლუატაციაში. მეორე პრობლემა, რაც თქვენ თქვით, იგივე ნესკრას საკითხი ავიღოთ, იგივე ხუდონის საკითხი ავიღოთ, რომელიც ძალიან მძიმედ გაიწერა და გადაიდო ძალიან სერიოზულად გადაიდო. სულ ერთი წუთით მე მინდა მოსახლეობას მიმართო, რომ დღევანდელი ჩვენი ტარიფი ძირითადად მაინც ენგურზე კიდია. ენგურის დაახლოებით 2 თეთრიანი ტარიფი რომ არ ქონდეს ჩვენ ვერ დავიჭერთ ტარიფს. რომელსაც ჭირდება რეაბილიტაცია და ვერ ვახერხებთ ამას რეაბილიტაციას, იმიტომ რომ არ გვაქვს ჩამნაცვლებელი არცერთი. ან უნდა იყიდოთ საკმაოდ ძვირი ენერგია, ან უნდა ჩარდოთ პროელექტროსადგურები, რომელიც კომერციულ გაზზე უნდა ამუშაოს და ძალიან ძვირი იქნება. ამიტომ ეხლა ერთი წუთით წარმოედგინეთ, რომ მის გვერდში იყოს 1.5 მილიარდი 2 თეთრიანი ისე 90-იან წლებში რო აგვეშენებინა ხუდონი 2 თეთრიანი ელექტრული ენერგია, ხომ უკეთესი და უკეთესი სიტუაცია გვექნება. რაც უფრო დავაგვიანებთ ნებისმიერი ელექტრული სადგურის აშენებას, მით უფრო პრობლემა შეიქმნება ქვეყანაში. ამიტომ დევიზი ესეთი: ავაშენოთ უნდა ყველაფერი, რაც ეკონომიკურად და ეკოლოგიურად არის გამართლებული. აი ეს აუცილებელია. აი ყველაზე მძიმე სიტუაცია ეკოლოგიურად გამართლებასთან დაკავშირებით. აი აქ ვამბობდი ზუსტად მე იმას, რომ სულ ქონდა ჩვენ აზრი, რომ სამინისტრო რო იყო იმ პერიოდში, რომ უნდა არსებობდეს სამინისტროსთან ან მისი ეგიდით, ან დამოუკიდებელი ორგანიზაცია, რომელიც აიღებს თავის თავზე. ბუნებრივია ჩვენ ვეღარ დავაბრუნებთ ენერგეტიკის ინსტიტუტს, ვეღარ შევქმნით იმდენ საპროექტო ინსტიტუტებს, მაგრამ შეიძლება რაღაც გარკვეული ორგანიზაციის შექმნა, საკონსულტაციო გნებად ბატონო, რაც გინდა დავარქვათ მნიშვნელობა აქვს. იმ ისე ნესკრამდე მივდივარ. აი საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნები, რომელიც არსებობს, რამდენად შეიძლება იყოს თუნდაც ალტერნატივად განხილული იმ ინსტიტუტებისა, რომელიც ახლა თქვენ ჩამოთვალეთ, რომლებიც სწავლობენ პრინციპში და რომლებიც მხოლოდ იმ შემთხვევაში აკრედიტებენ და იმ შემთხვევაში აძლევენ თანხებს ასეთ პროექტებს, თუ კი არის იგივე გეოლოგიურად, ეკოლოგიურად, ყველა სხვა მიმართულებით შესწავლილი და თავად აქვს ამასთან დაკავშირებით. საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნა იყო გეზეშე შუახევგესი. იქ რომ სერიოზულად ქართველი ინჟინრები, ქართველი გეოლოგები ყოფილიყვნენ ჩართული, შეიძლება ეს არ მომხდარიყო. ამიტომ კიდე რამე ეცით, პასუხისმგებელი არის საერთაშორისო, რომელიც პასუხს არ აგებს არაფერზე. მე მინდა საქართველოში იყოს ორგანო, რომელიც იმ საერთაშორისო დასკვნებს, მათ გაკეთებულ გეზეშებს კარგად ნახავს, კარგად ჩაიხედავს. თუ საჭიროა, დაბლოკავს კიდევაც, შესწორებასაც შეიცავს. ნესკრასთან დაკავშირებით ჰიდროენერგეტიკოსებს აქვს თავის გარკვეული ისეთი სერიოზული შეხედულებები, რომელიც შეიძლება გასაზიარებელიც კი იყოს საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ. ამიტომ მინდა რომ სანამ ყვავს ჩვენ ძალიან კარგი ენერგეტიკოსები, განსაკუთრებით ჰიდროენერგეტიკოსების მშენებლები, მათი გამოყენება შეიძლება გარკვეული სიტუაციების ცვლილების შედეგად იქ ნესკრა გესი მათთვის შეიძლება აბსოლუტურად მისაღებია, მაგრამ არის სხვა რაღაც ქართული მენტალობიდან გამომდინარე, რომელიც შეიძლება მცირე გადახვევით, მცირე შეცვლით, უფრო აღარ იყოს მტკივნეული აღას მოსახლეობისათვის, აღას რეგიონისათვის და ასე შემდგომ. და არის ერთი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, გინდათ აი მხადორს სამს დაუბრუნდეთ. ნებისმიერ ეს აქვს თავისი ინფრასტრუქტურული პროექტები. მე კიდე მიმაჩნია, რომ სახელმწიფომ ჯერ მშენებელი და ინვესტორმა უნდა დაიწყოს იმ ინფრასტრუქტურის პროექტების გაკეთება,
რომელიც თან ახლავს გზების გაყვანა, სკოლების აშენება, ხიდებია და ასე შემდგომ და მე მიუბრუნდეს თავის ძირითად სამუშაოს. მოსახლეობამ დაკარგა ნდობა აი ინფრასტრუქტურების მიერ. აშენდა სადგური, დამთავრდა, მე უკვე აღარც ხიდი გაკეთა, ვეღარც გაკეთა, ვეღარც სკოლა გარემონტა და ასე შემდგომ. ამიტომ ჯერ მივაწოდოთ მოსახლეობას ის, რასაც პირდებით აი ამ პროექტის გაკეთებით და მე შევასრულოთ ეს პროექტი, რომ დავიბრუნოთ მოსახლეობის ნდობა, თორემ მოსახლეობა ძალიან კარგად იცის, რომ დინიც აუცილებელია, სადგურიც აუცილებელია და ყველაფერი აუცილებელია, მაგრამ მას აქვს თავისი საკუთარი მოთხოვნები. ამიტომ მაქსიმალურად ჯერ ის დაუკმაყოფილოთ, რაც მისი მოთხოვნებია, მერე დავიწყოთ ბატონო ჩემო სხვა რაღაც. აი ყველაფერს ანაშირდება კოორდინაცია, ორგანიზაცია, რომელიც შეუძლია გააკეთოს ჯგუფმა ან ჯგუფებმა, რომელიც იქნება ძალიან კარგი კომუნიკაციის მატარებელი გნება მთავრობასა და გნება მოსახლეობას შორის. ასევე გაუწევს კოორდინაციას და გაუწევს რევიზიას გაკეთებულ პროექტებს. და იმედი ეს კომუნიკაცია იქნება კიდევ უფრო აქტიური და კიდევ უფრო შედეგიანი, იმიტომ ჩვენ გვჭირდება მსხვილი ჰესები, გვჭირდება იმის, რომ მათ შორის ვიყოთ უზრუნველყოფილი როგორც ელექტრონიკით, ასევე ჩვენი გადინებები ვალუტისა არ ხდებოდეს ამა თუ იმ მიმართულებით. და თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ მე ივლის-აგვისტოს თვეში ჩვენ 1 თეთრის ელექტრული ენერგია არ გაგვიყედია. როდესაც ჩვენი ძირითადი თვეები ეს იყო, მოდის ენგური, მოდის წყალი ბატონო ჩემო და ივნისი, ივლის, ანუ ზაფხულისის თვეები, როდესაც ჩვენ წყალუხობა გვაქვს, აი მაშინ იყო ჩვენი მოგება, მაშინ იყო გატანა ელექტრული ენერგიის და ამ პერიოდში არა თუ გავიტანეთ, ვიყიდეთ. ეს ცუდია. ეს ძალიან ცუდია ენერგეტიკისათვის, მაგრამ ქვეყნის ეკონომიკა თუ ვითარდებოდა, ეს ყველაფერი ეკონომიკაში და ეს ძალიან კარგია. შესანიშნავია, რომ ქვეყანაში იზრდება მოთხოვნა ელექტრულ ენერგიაზე, მაგრამ ცუდია, რომ მოთხოვნა იზრდება ნაყიდი ენერგიის ხარჯზე და ჩვენ ვალუტა გაგვაქვს გარეთ და მეზობლის ეკონომიკაში ვდებთ არათუ მცირე სახეს. სწორედ ამიტომ გვჭირდება, რომ ჩვენით მოვახერხოთ ამ მოთხოვნის დაგმაყოფება. მადლობა საინტერესო საუბრისათვის. გიარა ბიძეს თბილისის საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ენერგეტიკის ფაკულტეტის დეკანს მასპინძლობდით საქმე ინტელის ეთერში. მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით ძალიან მალე. გადაცემის სპონსორია ნოვა. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. ხანდახან დაფიქსირდება. დაილებრამს. მე ხო გითხარ 99 ვერდან. თქვენი ბილეთები. გამარჯობა შვილი. დედამიწის საიდან ჩნდებიან ღრუბლები. ყველაზე გემრიელი ჩახუტება. დედასნური ისტორიები საოცარ არსებებზე. დედამიწის ფაგიო. ფაგიო გამოიყენება ანგინას, სინუსიტისა და ბრონქიტის მკურნალობისა და პრევენციის მიზნით. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. სამზარეულოს პროფესიონალური დანადგარები და ელექტრომოწყობილობები. ჭურჭლის და აქსესუარების მრავალფეროვანი არჩევანი. მაგიდის სერვირება სასტუმროებისთვის და რესტორნებისთვის. გასტროტეკი, ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. დაგვიკავშირდით ნომერზე 295 66 33. პრეტესტში 20 ლარად გადაამოწმეთ თქვენი ავტომობილის მზაობა ტექნიკური ინსპექტირებისთვის. დაუმართავობის შემთხვევაში ვაგვარებთ გამონაბოლქვის, უხრუჭების, მაშუქების და სხვა პრობლემებს. სრული შემთხვევაში თავად გავატარებთ ინსპექტირებას. დაგვიკავშირდით 568 680 840. თუ შარდის შეუკავებლობა ხშირად გახსენებთ თავს და უხერხულ სიტუაციებს გიქმნით, იცოდეთ, რომ მარტო არ ხართ. კამპეტის უროლოგიური საფენი დაგეხმარებათ პრობლემის მოგვარებაში. სპეციალური დიზაინის მქონე საფენი სუპერშემწოვი გრანულების მეშვეობით სწრაფად იწვევს სითხეს და უზრუნველყოფს თქვენს კომფორტს. დაიბრუნეთ აბდაჯერება და ისიამოვნე ყველა მნიშვნელოვანი მომენტით კამპეტთან ერთად. სწორად შერჩეული წყალი სწრაფად აღადგენს წყლის ბალანსს თქვენს ორგანიზმში ფიზიკური აქტივობის დროს. ბაკურიანი სპორტი ვარჯიშის მთავარი წესი. ძველად მაიასტომებს მზის შეგროვება შეეძლოთ. ამიტომ ისინი ყოველთვის კარგ განწყობაზე იყვნენ და ჩვენც ვიქნებით. ჩვენ ხომ ზუსტად ის მზე გვაქვს. სანდორა. ის მზის ენერგიას ხილიდან იღებს, რათა თქვენ კარგი განწყობა შეინარჩუნოთ. აიმაღლე განწყობა.
აბა მეგობრებო, გაქვთ ახალი იდეები ფანტასტიკური ფანტას რეკლამისთვის? ბიჭი სვამს ფანტას და ფანტასტიკური შეგრძნებები ეუფლება. გარშემო მხოლოდ ხილს ხედავს. შუშხუნის ხმა ესმის. და წყურვილისგან მზად არის ფანტასტიკურად არომატული ფანტა მთლიანად დალიოს. გადასარევი. მგონი ეგ არის. მე ასე არ ვფიქრობ. გახსენი ფანტა და გაიმძაფრე შეგრძნებები. ფანტასტიკურად არომატული ფანტას გემოთი. ითამაშე განახლებული სპორტი ევროპაბეტზე და მოიგე 2019 წლის Mercedes G-კლასი. Let's go. Let's go. Give me full energy. Full energy. Let's go. Hey, let them know. Move your body circular. Yeah, I came in with the squad. Yeah, I came in with the squad. Let's go. ორჯერ მეტი სარგებლის მისაღებად სანტეს გაწურული მაწონია საჭირო. ორმაგად სასარგებლო მაწონი ერთ კილოში. Pulse. დაიმოხდე. მეტეორიზმი? ეს მხოლოდ მუცელს კი არ ეხება. ეს უამრავი შეგრძნებაა ერთად. შებერილი მუცელი თავდაჯერებულობას გაკარგვინებთ. მიიღეთ ეს მიზანი, რომელიც სწრაფად და ეფექტიანად აჩლის აირის ბუშტუკებს. გამოყენებისას გაიცანით ინსტრუქციას გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. დიროლი. აღაფრთოვანებს გემოთი. დიროლი. აღაფრთოვანებს გემოთი. შაბათობით მარი და მისი დედიკო გემრიელ საუზმეს ამზადებენ. ხოლო მარტივი რეცეპტით ამზადებული არაჟანი პრეზიდენტი ყველაზე მნიშვნელოვანი ინგრედიენტია. ნოღიერი, ნაზი, მათის აღმძვრელი, უმაღლესი ხარისხის ნაღებისგან დამზადებული საოცრად გემრიელია. არაჟანი პრეზიდენტი, შეხედეთ ცხოვრებას მადიანად. თვით სინაზე. ჩვენ ყოველთვის ერთად ვიყავით, მაგრამ რაღაც შეიცვალა. აბა ახლა ნახეთ. დილით სახლის დავაგება. დღისით შვილიშვილები. ეს ცეკვებიც გვიანობამდე. და მე? ვოლტარენ ემუგელი 2%-იანი აღწევს ღრმად ანთებით ქსოვილებში. შეიცავს აქტიური ნივთიერების ორმაგ კონცენტრაციას, ამსუბუქებს ტკივილს და ამცირებს ანთებას დილიდან საღამომდე. დაიწყეთ დღე ქრონიკული ტკივილის გარეშე ვოლტარენ 2%-იანთან ერთად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. შეიძინეთ VIP აპარტამენტები Dark Tower-ის ყველაზე მასშტაბურ პროექტში, ბათუმში, ზღვის პანორამული ხედით და გამორჩეული არქიტექტურით. კომპლექსის მმართველობაში შემოდის საერთაშორისო ბრენდი Ramada Plaza by Windham-ის ჯგუფი. აქციეთ შეძენილი სახლის შემოსავლის წყაროდ, ან თავად იცხოვრეთ გამორჩეულად. ნებისმიერი საცხოვრებელი ბინის შეძენისას თქვენ მიიღებთ სახლის დიზაინის საჩუქრად. დაგვიკავშირდით. 3W Darbuilding G. ბავშვის ჯანსაღი კვება ყველა მშობლისთვის მნიშვნელოვანია. ჩემი შვილებისთვის რთული იყო სასარგებლოსა და სასურველს შორის არჩევანის გაკეთება. სანამ ჩემს ოჯახში ბარამბინოს შოკოკრემი არ გამოჩნდებოდა. მოხალული თხილის, ჯანსაღი რძის და სურნელოვანი კაკაოს მარცვლების განსაკუთრებულმა შერწყმამ უნიკალური გემო შექმნა. ბარამბინოს შოკოკრემი, ჩემი ოჯახის ჰარმონიული კვების საიდუმლო. ლიტვური საცხობის უგემრიელესი ნამცხრები სხვადასხვა ნატურალური ჯემით. ლიტვური საცხობი ევროპული ხარისხის გარანტი. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ინფორმაციით მსოფლიო ეკონომიკა გლობალური ფინანსური კრიზისის შემდეგ პირველად ყველაზე ნელა წელს იზრდება. რუსეთის სალომე ზურაბიშვილის ბოდიშს ელოდება ამ პირობის შესრულების შემდეგ განიხილავს რუსული მხარე საქართველოსთან ავიაშეზღუდვის გაუქმებას. განცხადება ამ თემაზე რუსეთის სახელმწიფო დუმის სპიკერმა ვიაჩესლავ ვოლოდინმა გააკეთა. S&P Global, რომელმაც ნავთობისა და გაზის კორპორაციის რეიტინგი B+-დან BB-მდე გააუმჯობესა, გარდაბანი 2 თბოსადგური სამუშაობის მნიშვნელობაზე მიუთითებს.
თბოსადგურის ექსპლუატაცია წლის ბოლოს დაიწყება. სააგენტოს შედეგად კორპორაციის ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებას ელის და S&P აღნიშნავს, რომ გაიზრდება ქვეყნის ენერგოუსაფრთხოება. ანაკლის კონსორციუმს მთავრობამ ბოლო შანსი მისცა იმისთვის, რომ წლის ბოლომდე $120 მილიონ შეავსოს კაპიტალი, 20 მილიონის გარანტია და 400 მილიონის საკრედიტო პაკეტი წარმოადგინოს. ანაკლის კონსორციუმის ინფრასტრუქტურის სამინისტროს გადაწყვეტილებას მიესალმება და მთავრობას მოლაპარაკებების მაგიდასთან იწვევს. საქართველოს ფინანსთა მინისტრი კი შეერთებულ შტატებში იმყოფება, სადაც ივანე მაჭავარიანი საერთაშორისო სავალუტო ფონდის და მსოფლიო ბანკის ჯგუფის ყოველწლიურ შეხვედრებში იღებს მონაწილეობას. თბილისის მერია მზადყოფნას გამოთქვამს ხმაურის მზომებში 76,400 ლარი გადაიხადოს, ტენდერი 19 ოქტომბერს დაიწყება. კრიტიკოსთა და საქმიანდილის ერთობლივი რუბრიკა ყოველ ხუთშაბათს გრძელდება ლევან თაღიაშვილთან ერთად. ამჟამად ლევანის სტუმრებთან ერთად HP Cup-ის შესახებ ვისაუბრებს, რომელიც საქართველოში გაიმართება და კიდევ ერთ წარმატებულ სტარტაპს გაგაცნობთ, რომელიც ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის სტუდენტების მიერაა შექმნილი. სწორედ ლევან თაღიაშვილი შემოგვიერთდება რამდენიმე წამში. HP Cup-ი საქართველოში გაიმართება და ყოველწლიური ჰაკათონის სტარტს Silicon Valley თბილისის სივრცეში აიღებს. HP TAS-ის ყოველწლიური ჰაკათონის ჩატარების უფლება სწორედ ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტმა მოიპოვა. გარდა ამისა, დღეს System Corp-ზე მოგიყვებით ის ხელოვნურ ინტელექტზე მომუშავე სტარტაპია, რომელიც საერთაშორისო კომპანიებთან თანამშრომლობს და აქვს უამრავი წარმატებული кейსი. სწორედ მისი დამფუძნებელი ლუკა ჩხეტიანი და ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი ნინო ენოქიძე არიან საქმიანი დილის სტუმრები. დილო მშვიდობის, მადლობა რომ გვეწვიოთ. ნინო, შენთანგან მოვალ პირველი კითხვით. რას ნიშნავს, როდესაც HP TAS-ი ტარდება საქართველოში და ჩვენ მოვიპოვეთ სწორედ მისი ჩატარების უფლება? საქართველოსთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება არის ტექნოლოგიების სფეროში მომუშავე ყველა პირისთვის, ვინაიდან ჰაკათონი გახსნილი არის არა მხოლოდ ჩვენი სტუდენტებისთვის, არამედ ყველა დაინტერესებული პირისთვის, ვისაც სურს მონაწილეობა. რამოდენიმე თვის წინ ჩვენ გვქონდა შეხვედრა HP-ის ცენტრალური ოფისის წარმომადგენლებთან, განათლების მიმართულების ხელმძღვანელთან, რომელსაც გავაცანით მთელი რიგი პროექტები, რომელიც განხორციელებული გვაქვს ტექნოლოგიების მიმართულებით ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში და საბოლოოდ შედგა ჩვენ შორის შეთანხმება, რომ ჰაკათონი იქნება ყოველწლიური, რომ HP-ის TAS-ი სტარტს აიღებს სწორედ საქართველოდან და ის დაფარავს სხვადასხვა თემებს, რომელიც იმ მომენტისთვის მსოფლიოში არის აქტუალური. დღესდღეობით გადაწყდა, რომ ეს თემა არის გარემოს დაცვა და შესაბამისად ის ჯგუფები, რომლებიც შერჩეული იქნებიან ჰაკათონში მონაწილეობისთვის, იმუშავებენ 48 საათის განმავლობაში სხვადასხვა ინოვაციურ გადაწყვეტილებებზე, რომელიც პასუხობს გარემოს დაცვის გამოწვევებს. ბითუ ძალიან ბევრ ჰაკათონს მასპინძლობს მთელი წლის განმავლობაში, რით იქნება განსხვავებული კონკრეტულად HP TAS-ი? HP-ის TAS-ი იქნება განსხვავებული პირველ რიგში მასშტაბით, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ მონაწილეებს, იმ საბოლოო შედეგით და პერსპექტივით, რომელიც გამარჯვებულ გუნდებს ექნებათ. რა თქმა უნდა, HP თავად დააწესებს TAS-ს, რომელსაც გადასცემს გამარჯვებულს, მაგრამ ამის გარდა გვყავს პარტნიორი ორგანიზაციები, ვისი მხარდაჭერაც და ვისი მენტორობა, თქვათ, სხვადასხვა ფორმით მონაწილეობა ჰაკათონში ძალიან მნიშვნელოვანი არის უშუალოდ მონაწილეებისთვის. ეს არის თბილისის მერიის ბიზნეს აქსელერატორის პარკი, რომელიც მენტორობას გაუწევს 2 დღის განმავლობაში მონაწილეებს. ეს არის პროკრედიტ ბანკი, რომელიც აქტიურად მუშაობს გარემოს დაცვის მიმართულებით, როგორც მისი სოციალური პასუხისმგებლობის რაღაც პროექტი თუ მიმართულება. ამიტომ ჰაკათონი არის ძალიან მასშტაბური, ასეთი მასშტაბის ჰაკათონი Silicon Valley თბილისის სივრცეში არ ჩატარებულა და ველოდებით ძალიან როგორ შეუძლიათ მასში მონაწილეობის მიღება? რა არის ამისათვის საჭირო? დღეს ჩვენს ვებგვერდზე განთავსდება სარეგისტრაციო ფორმა, სადაც შესაძლებელია დარეგისტრირდეს ჯგუფი, რომელსაც სურს მიიღოს მონაწილეობა. შემდეგ მოხდება სელექცია და გაკეთდება შორტლისტი იმ მონაწილეების, რომლებსაც საბოლოოდ მიეცემათ შესაძლებლობა, რომ ჩაერთონ ჰაკათონში. ლუკა, ეს ჰაკათონი და ზოგადად ნებისმიერი ჰაკათონი ძალიან კარგი პლატფორმა და შესაძლებლობა არის, რომ ახალი იდეები განხორციელდეს, ახალ სტარტაპებს ჩაეყაროს საფუძველი. შენთვის როგორც ერთ-ერთი წარმატებული სტარტაპერისგან გვინდა გავიგოთ, რას ნიშნავს მსგავსი ტიპის ღონისძიებები და რა დონის გამოცდილება შეიძლება მიიღონ სტუდენტებმა, ან უბრალოდ ახალგაზრდებმა, ვისაც აქვს სურვილი, რომ ინოვაციურ ტექნოლოგიებში დაიმკვიდროს თავი.
ბოლო 3 წლის მანძილზე შევამჩნიეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია კონკურენცია და უყურებთ კიდე წარმატებულ ბაზრებს, რომ კონკურენციის ძალიან მაღალი დონეა. შესაბამისად, რაც ევოლუციური იდეით მნიშვნელოვანია, რომ გაბრაზდე, რომ აი სხვა რატო გააკეთა. ეგ არის დიდი мотиваცია და მატარებელი. არის ეს ამის დანახვის შესაძლებლობა ჰაკათონზე შენი აზრით? რა თქმა უნდა. კი. მით უმეტეს ჰაკათონი ძირითადად არის ყოველთვის რაღაც იდეის საწყისი. ეგ იდეა და ჰაკათონში რაღაც იდეა გააღვივა და мотиваცია მიცე ბავშვებს. სისტემ კორპზე უნდა გითხო აუცილებლად რა დანიშნულება აქვს თქვენ სტარტაპს, რა პროდუქტს ქმნით, რა მომსახურებას და როგორი არის თქვენი წარმატების ისტორია? სისტემ კორპის იდეა არის კომერციული და აკადემიური კვლევები, სამეცნიერო, სამედიცინო, საინჟინერო და საყოფაცხოვრებო მიმართულებითაც. რას ემსახურება ეს კვლევები? ეს კვლევები ემსახურება მანქანური ინტელექტის კვლევების კომპანია ვართ. 3 წელი აუგე ბაზარზე ვართ და საკმაოდ წარმატებული სვლა გქონდა Microsoft-ის საკმაოდ დიდი ჩემპიონატებიდან დაწყებული. ეხლა ხანს ბოლოს NVIDIA-სთან. ხო, აი NVIDIA-სთან როგორ შედგა თანამშრომლობა, როგორც ისე გარკვეული სახის ინვესტიცია მოიზიდეთ და დარწმუნებული რომ ყოველსათვის ნაცნობი არის ეს კომპანია და როგორ შედგა თქვენ შორის ურთიერთობა და როგორ შეძლებთ ამ წარმატების მიღწევა? NVIDIA-ს აქვს Inception პროგრამა, რომელიც არის Deep მანქანური ინტელექტის სტარტაპების ინკუბატორი, ესე ვთქვათ. საკმაოდ იდეურად ის კომუნიკაცია შედგა, რაც ინვესტორსა და კომპანიას შორის დგება, კომერციული შესაძლებლობები, კომპანიის ინტელექტუალური შესაძლებლობები, ყველაფერი ძალიან გამოიკვლიეს. და ნუ საერთოდ ჯამში მივაღწიეთ $150,000-მდე ინვესტიციას. ძალიან კარგი თანხა. ნუ პირველი სერიისთვის. აი, მაყურებელს უფრო კარგად და მარტივად რომ აუხსნათ თქვენი სტარტაპის დანიშნულება, როგორ მიმდინარეობს ეს კვლევები, რაში შეიძლება გამოიყენონ კომპანიებმა და როგორი არის თქვენი გამოცდილება, ვისთან გითანამშრომლიათ ცხადია გარდა NVIDIA-ს, მანამდეც ალბათ ქართულ კომპანიებთანაც გქონიათ შეხება. კი, რა თქმა უნდა. ჩვენი მიმართულება არის კონკრეტული სფეროს ან სამუშაოს აღება, ძალიან მარტივ ენაზე რო ვთქვათ, და მისი მაქსიმალურად ავტომატიზაცია მოიცავს იმის იდეას, რომ მოხდეს ბევრად უფრო სწრაფად, ბევრად უფრო ნაკლები დანახარჯები. თანამშრომლობთ ამ მომენტში სამედიცინო კომპანიასთან, საერთაშორისო კომპანიასთან და 11 დაავადების აღმოჩენას კანზე კვლევას ვატარებთ, საკმაოდ წარმატებულად მიდის. ასევე იყო რამდენიმე არასამეცნიერო და საინჟინრო кейსი, მაგალითად მარკეტერის მარკო, ხმოვანი აგენტი. შესაბამისად, ყვავილებას ახდენთ ძალიან სხვადასხვა სფეროებში. მომავალშიც ამ კუთხით აპირებთ გაგრძელებას? რა თქმა უნდა, თავიდანვე სისტემის იდეა იყო კომერციული და აკადემიური კვლევების გაკეთება. ამიტომ ეგაა ჩვენ მოძრაობილი ძალა. ამ მომენტშიც და სამმაოდ. ძალიან კარგი. ნინო, როგორც ვიცი, ლუკამ თქვენთან ჯერ როგორც კომპანიამ ისე დაიწყო თანამშრომლობა და შემდეგ გახდა თქვენი სტუდენტი. ეს ისტორიაც რომ მოყვეთ მაყურებელს. ეს არის ძალიან კარგი ესეთი საინტერესო შემთხვევა, როცა ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ სამეწარმეო ეკოსისტემის და ინოვაციური ეკოსისტემის ფორმირება გვინდა Silicon Valley თბილისში მოვახდინოთ. კომპანია System Corp-თან თანამშრომლობა ამის ძალიან კარგი მაგალითი არის. ჩვენს უნივერსიტეტში ფუნქციონირებს ხელოვნური ინტელექტის ლაბორატორია, რომლის მთავარი ძირითადი მიზანი არის კვლევების განხორციელება საქართველოში ამ სფეროს მხარდაჭერისთვის, მაქსიმალურად სხვადასხვა ინდუსტრიებში ინტეგრაციისთვის, ვინაიდან ეს არის ძალიან დიდი ეკონომიკური და სოციალური სარგებელის მომტანი ქვეყნებისთვის. ამის ფარგლებში გადავწყვეტეთ, რომ საჭირო არის სტუდენტთა ბირთვის არსებობა, რომელსაც ექნებოდა შესაბამისი ცოდნა და უნარები, რომ ჩაერთოს კვლევებში. მოვიწვიეთ კომპანია System Corp როგორც ამ ცოდნის გადამცემი ორგანიზაცია და ძალიან საინტერესო ესეთი სასწავლო პროგრამა იქნა მათ მიერ შემუშავებული, შეთავაზებული ჩვენი სტუდენტებისთვის. შემდეგ მოხდა ისე, რომ ლუკა ჩვენი სტუდენტიც გახდა, რაც ძალიან გვახარებს, ვინაიდან შემდეგ კვირას უკვე ვაპირებთ დავაანონსოთ ძალიან მასშტაბური კვლევა, რომელსაც ხელოვნური ინტელექტის ბიზნეს ასოციაციასთან ერთად ვაპირებთ, რომ გავაკეთოთ და რომლის მთავარი ძირითადი მიზანი არის, რომ ქვეყანაში შემუშავდეს ეროვნული სტრატეგია, რომელიც ბევრ ქვეყანას გააჩნია მსოფლიოში ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით და რომელიც არის ერთგვარი კომბინაცია მთელი რეგულაციების და წესების, რომელიც
ორგანიზაციებმა უნდა დაიცვან და თქვათ იმ ინფორმაციაზე წვდომას გაუხსნის მათ, რაც კვლევისთვის არის წარმმნიშვნელოვანი. ნენო, ჩვენ როდესაც ბიზნესთან ან საჯარო სექტორში ან კერძო სექტორში ვსაუბრობთ, ყოველთვის აღნიშნავენ, რომ არის კვლევების ნაკლებობა და ჩვენ საგანმანათლებლო სფეროს ეს ძალიან ნაკლია. თქვენ ამ კუთხით რა როლს ხედავთ, თუნდაც თქვენ უნივერსიტეტის მხრიდან ან სისტემ კორპუსის მხრიდან, რომ აი ეს კვლევები გახდეს უკვე შემდეგ გაცილებით უფრო დიდი მასშტაბის საქმეების საფუძველი, იმიტომ რომ კვლევის გარშე არაფერი არ გამოვა. აუცილებელი არის ეს სტერეოტიპი საქართველოში დაირღვეს და პირველ რიგში, როცა მაგალითად სტარტაპებზე ვსაუბრობთ, როდესაც სტარტაპი გადადის ინკუბაციის პერიოდში, როცა ინკუბატორში შედის, პირველი და უმთავრესი მისია, რასაც ის უნდა ემსახურებოდეს, ეს არის კვლევა და განვითარება. ამის გარეშე არათუ სტარტაპის, არამედ ზოგადად არც ერთი სამეწარმეო საქმიანობის განვითარება არ არის შესაძლებელი და უნივერსიტეტების როლი მსოფლიოში, წამყვანი უნივერსიტეტების როლი უმნიშვნელოვანესი არის. ამიტომ როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ბიზნესის და ტექნოლოგიების უნივერსიტეტი ხელს უწყობს სტარტაპების შექმნას და მათ წარმატებას, აქვე შემოდის კვლევა, როგორც მათი ინკუბაციის პერიოდში ყველაზე მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, რის გარეშეც შეუძლებელი არის მათი კომერციალიზაცია საერთაშორისო ბაზრებზე. კი, იმიტომ რომ ჩვენ თუ გაგვიკეთებია რამე ჩართვა მასალა მოგვიმზადება, ძირითადად უნივერსიტეტების მიერ არის ხოლმე ეს კვლევები განხორციელებული და ამაზე დაყრდნობით ვაკეთებ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ყველაფერს საქართველოში დაედო საფუძველი და შემდეგ უკვე თქვენ იყოთ მთავარი წყარო ამ ყველაფრის. Silk Road Forum-ზე უნდა ვისაუბროთ აუცილებლად, იღებთ მონაწილეობას, სადაც ძირითადი აქცენტი იქნება ხელოვნურ ინტელექტზე გაკეთებული. ცხადია, ჩვენც BMG საქმიანი დილა საქმის კურსი ანალიტიკა მაქსიმალურად გავაშვებთ ამ ფორუმს, მაგრამ გვინდა რომ გარკვეულწილად დავაანონსოთ ეს თემა და უფრო მეტი ვისაუბროთ კონკრეტულ სფეროებზე, იმიტომ რომ როგორც იცი, გარკვეული პრეზენტაციები ჩატარდება კონკრეტულ დარგებთან და აუხსნით მათ თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს ხელოვნურ ინტელექტს. Silk Road Forum-ი ძალიან მასშტაბური ღონისძიება არის და ბევრი სხვადასხვა თემის გარშემო დისკუსია გაიმართება. ერთ-ერთი არის ხელოვნური ინტელექტის შესახებ პანელური დისკუსია, რომელიც 22 ოქტომბერს გაიმართება, სადაც ჩვენი მხრიდან წარმოვადგენთ იმ ხედვებს, რაც განათლებაში ხელოვნური ინტელექტის დანერგვას შეიძლება რომ ემსახურებოდეს. ამ მიმართულებით ჩვენს უნივერსიტეტს გადადგმული აქვს საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაბიჯები, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ კვლევა, რომელსაც როგორც კი პანელური დისკუსია დასრულდება, დავაანონსებთ უკვე ძალიან მასშტაბურად სხვადასხვა ბიზნეს წრეებშიც, მათ შორის ვინაიდან საბოლოო მომხმარებლად მოვიაზრებთ სხვადასხვა ინდუსტრიებს საქართველოში. გვინდა რომ ხელოვნური ინტელექტის კვლევაში ჩაერთოს რაც შეიძლება მეტი ორგანიზაცია, ვინაიდან როგორც უკვე ვახსენე, ეკონომიკურად და სოციალურად ეს არის უდიდესი სარგებელის მომტანი და ხშირად არის ძალიან ესეთი მცდარი და არასწორი შეხედულებები ხელოვნური ინტელექტის პერსპექტივებთან დაკავშირებით. თუმცა თუნდაც ის რისკები, რომელიც ამას შესაძლებელია ამის დანერგვასთან ახლდეს, უნდა შეფასდეს მკვლევარების მიერ, სამეცნიერო საზოგადოების მიერ და როდესაც ვსაუბრობთ ეროვნულ სტრატეგიაზე, უნდა შემუშავდეს ისეთი სტრატეგია, რომელიც მაქსიმალურად დააზღვევს ინდუსტრიებს ამ რისკებისგან და ჩვენ როგორც უნივერსიტეტს გვინდა რომ ამ პროცესში გქონდეს ძალიან მნიშვნელოვანი როლი იმ ასოციაციასთან ერთად, რომელიც ასევე თავის თავს წარადგენს უკვე 22 ოქტომბერს, ეს არის ხელოვნური ინტელექტის ბიზნეს ასოციაცია, ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზაცია, რომელიც BTU-სთან ერთად ამ კვლევების ინიციატორია. იმიტომ რომ თუ გვინდა რომ თანამედროვე ტენდენციებს მივსდიოთ ხელოვნური ინტელექტის გარშე არაფერი არ გამოვა და ბოლო კითხვით მინდა გადავიდე ლუკასთან, სისტემ კორპუსის სამომავლო გეგმებზე მოგვიყევი, დარწმუნებული ვარ NVIDIA-სთან თანამშრომლობის შემდეგ არ გაჩერდებით და დაახლოებით რამდენიმე წელიწადში ყველა სტარტაპერს უსვათ ხოლმე ამ კითხვას, როგორ უყურებ შენს მომავალს, საწარმოიდგენია სისტემ კორპი. ჩვენი სფერო არის ერთ-ერთი ყველაზე რთული ესე ვთქვათ ასაშენებლად, იმიტომ რომ მოითხოვს უზარმაზ და რესურსებს, რომ გამოთვლით სიმძლავრეს. NVIDIA-სგანაც მივიღეთ NVIDIA-ს ტექნოლოგიასთან ცნობა პირველ რიგში, მოგცემს იმ შესაძლებლობას, რომ კვლევები არ გავაკეთოთ 3 თვის განმავლობაში, არამედ უფრო შემომჭიდროოთ ეგ პროცესი, რადგან უფრო სწრაფ სისტემებთან გვექნება ცნობა და ხარისხიც უფრო და უფრო გავზარდოთ. ლოგიკურად, ბევრად უფრო აჩქარდება ის გეგმა, რაც გვაქვს ამოვლოდ. და ძირითადად ითვალისწინებს სამეცნიერო სფეროში განვითარებას, იმიტომ რომ ძალიან კარგი შედეგები დავდეთ ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში სხვადასხვა დაავადებების აღმოჩენასთან, საკმაოდ პატარა მონაცემთა ბაზებით. მედიცინა ერთ-ერთი წამყვანი სფერო არის ხელოვნური ინტელექტს თუ შევეხებთ. თან საინტერესოა ძალიან, თან რეალურ პრობლემას ჭრის. ამიტომ ამ პირველი სერიის დაფინანსებით ინვესტიციით
საკმაოდ დიდ ნაბიჯებს გადავდგავთ სამომავლო ინვესტიციებისთვის და პარალელურად თანამშრომლობთ, ვცდილობთ რომ ინვესტიცია მივიღოთ ტექსტარისგან, შემდეგი რაუნდებისთვის, რაც ბევრად უფრო დიდი ინვესტიციებს მოიცავს, ვიდრე პირველი რაუნდისთვის NDS-გან მივიღოთ. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის, წარმატებები გეწევთ ორივეს. ნინო ენოქიძე ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი და ლუკა ჩხეტიანი ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის სტუდენტი და სისტემ კორპის დამფუძნებელი იყო ჩვენთან სტუმრად. ძალიან საინტერესო ამბობი და საამალო გეგმებით, რომელსაც აუცილებლად ლევან თაღიაშვილი არც მომავალში მოგვაკლებს. ახლა აქცელოდი რაუნდის პროგნოზს გადავხედოთ და დაგებრუნდებით ძალიან მალე. გადაცემის სპონსორია Nova. ურესზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. თუ ხარ Silk TV-ს აბონენტი, გადმოწერე მობილური აპლიკაცია Silk Go, ან ესტუმრე საიტს silkgo.g. დარეგისტრირდი შენი Silk TV-ს მომსახურების ანგარიშის ნომრით და ისარგებლე პაკეტით Premium Georgia, დამატებითი გადასახადის გარეშე. სადაც არ უნდა იყო, უყურე სპორტულ და კინოარხებს smartphone-ით, ლეპტოპით ან ტაბლეტით. Silk.net, ყველაფერი კავშირშია. იცი რა არის გალფ კლუბი? გალფ კლუბი არის ზრდადი ფასდაკლების და დაგროვების ბარათი. აგროვებ ქულებს და იღებს სპეციალურ შემოთავაზებებს პარტნიორი ორგანიზაციებისგან. ქულებით ყიდულობ საწვავს ან ნებისმიერ პროდუქტს გალფ სტორის ქსელში. იხდი კომუნალურ გადასახადებს. მონაწილეობ სხვადასხვა აქციებსა და გრანდიოზულ გათამაშებებში. გალფ კლუბი არის მობილური აპლიკაცია. SMS რეპორტინგი, 15 თეთრი ფასდაკლება ყოველ კვირადღეს, 50%-იანი ფასდაკლება ჰოთ-დოგსა და ყავაზე, გაორმაგებული ქულების აქციები, გათამაშებები, ახალი შესაძლებლობები და ეს ყველაფერი ერთ ბარათში. Golf Club, ყველაფერი რაც თქვენ გჭირდებათ. გჭირდება სახურავი. გინდა იყო დაცული ნებისმიერ ამინდში. Monterey Luxis მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს. გადახურე და დაივიწყე პრობლემები. Monterey Luxi, Kairos ქუჩა 42. Monterey, ახლა უკვე ქუთაისშიც. აბა მეგობრებო, გაქვთ ახალი იდეები ფანტასტიკური ფანტას რეკლამისთვის? ბიჭი სვამს ფანტას და ფანტასტიკური შეგრძნებები ეუფლება. გარშემო მხოლოდ ხილს ხედავს. შუშხუნის ხმა ესმის. და წყურვილისგან მზად არის ფანტასტიკური და არომატული ფანტა მთლიანად დალიოს. გადასარევი. მგონი ეგ არის. მე ასე არ ვფიქრობ. გახსენი ფანტა და გაიმძაფრე შეგრძნებები. ფანტასტიკურად არომატული ფანტას გემოთი. როცა გაციება მთელი დღის გეგმებს გიცვლით. დგება TerraPlus დრო. TerraPlus ექსტრა სპორმაგი ძალა გეხმარებათ გრიპისა და გაციების სიმპტომებისგან გათავისუფლებაში. და თქვენ კვლავ თამაშში ხართ. Stop გაციება. TerraPlus დროა. გამოყენებისას გაიცანოთ ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს.
სლოტ კლუბების ქსელი 3-7-იანი გთავაზობთ საუკეთესო აპარატებს. ყველაზე მაღალ 20%-იან cashback კლუბის VIP წევრებისთვის. ყოველ პარასკევს იმართება 7-იანების ტურნირი. ყოველ ხუთშაბათს თამაშდება ფულადი პრიზები, 4 ახალი ავტომობილი და სუპერ პრიზი Toyota Prado. მეგა ჯეკპოტი 20,000 ლარი. სლოტ კლუბების ქსელი 3-7-იანი, შენი იღბლიანი რიცხვი. როდესაც პაციენტი კლინიკაში კბილების მგრძნობელობის პრობლემით მოდის, ყოველთვის მიგვითითებს საცტკივა. მომატებულ მგრძნობელობის შეგრძნებას ნერვის იმპულსი იწვევს. ამ დროს კი სიცივეზე მწვავე ტკივილი წარმოიქმნება. სიტუაცია შეიძლება გაუარესდეს. ასეთ პაციენტებს აუცილებლად ვურჩევ კბილის პასტის შეცვლას. სენსოდინი ზემოქმედებს კბილის ნერვულ დაბოლოებებზე და ამცირებს მგრძნობელობას. როდესაც პოულობთ ასეთი პრობლემის გადაჭრის გზას, ცხოვრების ხარისხიც მკვეთრად უმჯობესდება. ორჯერ მეტი სარგებლის მისაღებად სანტეს გაწურული მაწონია საჭირო. ორმაგად სასარგებლო მაწონი 1 კილოში. რა უფრო გემრიელია კოკაკოლასთან ერთად? ბურგერი. მწვადი. პიცა. ჯერ კოკაკოლა. გამაგრილებელი. ბევრად უფრო გემრიელია. გამაგრილებელი. რაც არ უნდა აირჩიო, კოკაკოლა ყველა კერძს დღესასწაულად აქცევს. ჩვენ თანამედროვე და გამოცდილი საშუალება გჭირდება. მეზიმფორდე შეიცავს საჭმლის მომნელებელ ფერმენტებს. მეზიმფორდე საჭმლის უკეთესი მონელებისთვის და დისკომფორტის მოსახსნელად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიმ. მზად ხარ? მის ოჯახთან შესახვედრად ამ მნიშვნელოვანი მოვლენისთვის. პირველი ჩახუტებისთვის. ჩვეულებრივი კბილის პასტისგან განსხვავებით, ახალი რევოლუციური ფორმულა Colgate Total ებრძვის ბაქტერიებს კბილებზე, ენაზე, ლოყებსა და ხრძილებზე და იცავს მათ 12 საათის განმავლობაში. იმისთვის რომ იყო აბსოლუტურად მზად, ახალი Colgate Total იყავი მზად ყველაფრისთვის. თქვენი ცხვირი დახმარებას ითხოვს. მე ვარ ოტრევინი, ცხვირების ჟინი. აქ ჩვენ გვჭირდება მაგია, უпроსტორედ მეცნიერება. მადლობა. სპრეი ოტრევინი მენთოლით და ევკალიპტით მოქმედებას იწყებს წუთებში და გრძელდება 12 საათამდე. წასვლის დროა. ოტრევინი და თქვენი ცხვირი სუნთქავს თავისუფლად. გამოყენებისას გაეცანით ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეკიმ. Let's go. Let's go. Give me full energy. Full energy. Let's go. Hey, let them all move your body circular. Yeah, I came in with the squad. Yeah, I came in with the squad. Let's go. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 76. გრძნობ განსხვავებულად. და არ გაშინებს ცვლილებები. ბორჯომი განახლებული შეფოთვით. შენ გააქვს ხასიათი. გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. თბილისში უძრავი ქონების და ტურიზმის საერთაშორისო ფორუმი ჩატარდა. ღონისძიების თემა მდგრადი და მეტიგი ქალაქების მშენებლობა იყო და მთავარი მიზანი საქართველოს უძრავი ქონების ტურიზმის და სასტუმრო ბიზნესის მსოფლიო რუკაზე პოზიციონირება. კვლავ ამ საკითხს უნდა დავუბრუნდეთ საქმე ინდილის ეთერში და თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს დეველოპერულ რუბრიკაში უკვე სტუმრებთან ერთად. თათია, მოგესალმები და კვლავ ამ თემას სასაუბროთ. უკვე შედეგებზე შეგვიძლია რომ ვიმსჯელოთ. კი, ნამდვილად, უძრავი ქონება და ტურიზმის სექტორი ჩვენ ქვეყნისთვის ვიცით რომ ერთ-ერთი ყველაზე მზარდი და განვითარებადი სექტორებია.
თუმცა მეორეს მხრივ ორივეს თავისი ნეგატიური ეფექტი აქვს გარემოზე ამ ფაქტორების გათვალისწინებით, მართლაც რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ღონისძიება, რომელსაც 15-ზე მეტი ქვეყნიდან 300-მდე დელეგატი ესწრებოდა. მათ შორის იყვნენ ინვესტორები, ექსპერტები, ურბანისტები, რომლებმაც საკუთარი გამოცდილება გაუზიარეს დამსწრე საზოგადოებას იმის თაობაზე, თუ როგორ ხდება ტურიზმსა და მშენებლობაში გარემოზე ზრუნვა, რა ინსტრუმენტებს იყენებენ და რა დაფინანსებების შესაძლებლობებს აძლევენ. ჯამში შეგვიძლია ვთქვათ, რომ სექტორისთვის საკმაოდ ანგარიშგასაწევი ინფორმაციის თავმოყრა მოხდა. ეს ტურისტულ თუ დეველოპერულ კომპანიებს, ასევე სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლებს სამომავლო პროექტების დაგეგმაში უნდა დაეხმაროს. ფორუმის ინიციატორები და ორგანიზატორები იყვნენ Property Georgia და FIAPSI Georgia, შეხვედრა კი საქართველოს ბანკის მხარდაჭერით ჩატარდა. მდგრადი ქალაქების ეკონომიკურ შედეგებზე და ამ ქალაქების შექმნის მოდელებზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ნათია ჯანელიძე, Gazelle Finance-ის საინვესტიციო დირექტორი და Remax Capital-ის მმართველი პარტნიორი მარია მასათიანი არიან ჩვენი სტუმრები. მადლობა თქვენი დროისთვის და იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ორივე თქვენგანი ესწრებოდა ფორუმს და ორივე იღებდით პანელურ დისკუსიებში მონაწილეობას. რომ გითხრათ, რაზე გაკეთდა თქვენი მხრიდან აქცენტი და ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი ფორუმების ჩატარება ჩვენი ქვეყნისთვის? დავიწყოთ თქვენგან ქალწან მარია. დიდი მადლობა მოწვევისთვის და მადლობა საკმაოდ კარგად გაშუქებისთვის ამ ფორუმის და ასეთი დაინტერესებისთვის. ეს დიდი მხარდაჭერაა. მინდა დავიწყო ზოგადი შეფასებით და გადმოგცეთ ის ძალიან პოზიტიური მუხტი, რომელიც იყო ძალიან აქტუალური ფორუმის შემდეგ და მონაწილეები ერთმანეთს უზიარებდნენ. მინდა ვთქვა, რომ ამ მოლოდინს გადააჭარბა, ვფიქრობ, შედეგებმა და იმ გამოძახილმა, რაც ჩვენ გუშინ ერთმანეთს გავუზიარეთ, ვინაიდან იმდენად მაღალი იყო მოლოდინი ზოგადად იმ ძალიან მაღალწონიანი ორგანიზაციების მხარდაჭერით მიმდინარეობდა ზოგადად ფორუმი, რომ მოლოდინიც იყო მაღალი და შემდეგ შედეგებიც ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული დაიდო უკვე და გადაჭარბებული არ იქნება, თუ ვიტყვი, რომ ფორუმი შედგა, ფორუმი იყო სამდღიანი და მრავალმასშტაბიან სხვადასხვა ღონისძიებებს მოიცავდა და ვფიქრობ, რომ ის შედეგები, რაც ფორუმმა აჩვენა, იყო ძალიან წარმატებული. ვფიქრობ, რომ მხოლოდ ჩემი დამოკიდებულება არ არის, ეს იყო ის, რაც წარმოადგენდა მონაწილეების უმრავლეს. რა შეგვიძლია უკვე ვთქვათ, არის კონკრეტული დაინტერესება, გიგივე 50-მდე ინვესტორისგან, რომელიც იმყოფებოდა. დიახ, ძალიან მაღალი იყო დასწრება, 300 დელეგატზე მეტი იყო, 50 უცხოელი ინვესტორი ჩამოვიდა 15 ქვეყნიდან. მოგეხსენებათ, როგორც თქვენც აღნიშნეთ, ფორუმი Property Georgia-ს და FIAPSI Georgia-ს ინიციატივით ჩატარდა, რომლის ბორდის წევრობის პატივი მეც მაქვს და იყო ასევე ჩამოსული FIAPSI-ის მსოფლიო პრეზიდენტი და სხვადასხვა ქვეყნებიდან დელეგაციები. ძალიან მასშტაბური იყო ზოგადად ინტერესი ამ ფორუმის მიმართ. გამომდინარე იქიდან, რომ თვითონ თემატიკა იყო ძალიან აქტუალური, ეს იყო მდგრადი და მედეგი ქალაქების მშენებლობა, ეს ერთი თემა და მიზანი, რომლის პრომოციაც და რომლის დამკვიდრებაც გვინდოდა ფორუმით და მეორე ეს იყო საქართველოს როგორც ტურიზმის და უძრავი ქონების ცენტრის დესტინაცია და პოზიციონირება მსოფლიოს რუკაზე. ესე ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან საქართველოს ძალიან მაღალი პოტენციალი აქვს როგორც უძრავი ქონების, ასევე ტურიზმის მიმართულებით და რაც უფრო მეტი ფორუმი მიეძღვნება ამის პოპულარიზაციას, ამ პოტენციალის საზღვარგარეთ გატანას, მით უფრო წარმატებული შედეგები გვექნება და ეს აუცილებლად აისახება შემდეგ ეკონომიკურ მაჩვენებლებსაც. ნათიას მინდა რომ ვკითხო ასევე თქვენი მხრიდან რა იყო აქცენტი, რაზეც ისაუბრეთ და რამდენად, როცა საუბრობთ, რომ ქვეყანას აქვს ძალიან დიდი პოტენციალი ტურიზმის მიმართულებით, რამდენად სწორად ვავითარებთ დღესდღეობით ამ მიმართულებას, რამდენად სწორად ვიყენებთ და ვიღებთ იმ ეფექტებს, რაც უნდა იყოს, თუ ეს ხდება რაღაცა ქაოტურად, მხოლოდ თბილისში, თუ ეს ყველაფერი გადანაწილებულია მთელ საქართველოში, თქვენი მხრიდან რა იყო აქცენტირება და როგორ უნდა მოხდეს უკეთეს შედეგების მიღება? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. ორიოდე სიტყვით მე შევეხები თვითონ ფორუმს, აქ გაჟღერდა ორი მნიშვნელოვანი აქცენტი, რასაც ეძღვნებოდა ეს ფორუმი. მე დავამატებ და გამოვყოფ ერთს. ფორუმზე, როგორც აღნიშნეთ, იყო 300 დელეგატი და აქედან 50 უცხოელი ინვესტორი. პირდაპირ ინვესტიციების მოზიდვა საქართველოსთვის არის ერთ-ერთი უმნიშვნელpresentation პრიორიტეტი დღეს და სწორედ ამ მიმართულებითაც მინდა მე გამოვყო ფორუმის მნიშვნელობა. ამ ინვესტორებს მიეცათ საკმაოდ ამომწურავი, კარგად დამუშავებული ინფორმაცია საქართველოში სხვადასხვა სექტორების, განსაკუთრებით უძრავი ქონების და ტურიზმის შესახებ და იმ საინვესტიციო კლიმატის და პოტენციალის შესახებ, რასაც საქართველო უცხოელ ინვესტორებს თავაზობს.
რაც შეეხება უშუალოდ გაშლილ თემატიკას ფორუმზე და ჩვენს მიერ გაკეთებულ აქცენტებს, მე წარმოადგენ Gazal Finance, რომელიც არის საერთაშორისო საინვესტიციო ფონდი, რომელიც დაფინანსებას აკეთებს მცირე და საშუალო ბიზნესებში. იქ იყვნენ სხვადასხვა ბანკის წარმომადგენლები, საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლები, რომლებმაც აუდიტორიას აუხსნეს ის ფინანსური ინსტრუმენტები და ის საშუალებები, რასაც ეს ორგანიზაციების თავაზობენ ორგანიზაციებს ადგილობრივ და ორგანიზაციებს საქართველოში. შესაბამისად, ჩვენი მხრიდანაც გაკეთდა ინფორმაციის მიწოდება იმის თაობაზე, თუ რას თავაზობს Gazal Finance კომპანიებს ინვესტიციების სახით. რაც შეეხება თქვენ შემდგომ შეკითხვას ტურიზმთან დაკავშირებით, როგორც მოგეხსენებათ, ეს სექტორი დღესდღეობით საქართველოში არის ყველაზე სწრაფად მზარდი. მაგრამ ის მონაცემები, რაც დღეს გვაქვს, არ გვაძლევს ნამდვილად მოდუნების საშუალებას, პოტენციალი ზრდის არის ძალიან დიდი და ეს მაჩვენებლებიც არ არის ახალგაზრდობო. მაგალითად, თვლიან შიდა პროდუქტში ტურიზმის კონტრიბუცია არის 9.3% მხოლოდ. იგივე ეხლა ხანს გამოქვეყნდა თბის კაპიტალის კვლევა და კაც ვიზიტორების თანაფარდობა, დიახ, მოსახლეობის რაოდენობას, ანუ სხვადასხვა მონაცემია უკვე ცნობილი, მაგრამ ერთ-ერთი ვთქვათ, ესეც დაბალი მაჩვენებელია. შესაბამისად, ამ მხრივ სამუშაო გვაქვს ბევრი. როგორ ვითარდება მეტი იყოს და რეალური შედეგები იყოს ისეთი, რომ ქვეყანას რაღაც ეკონომიკურ წინსვლაში დაეხმაროს. ამ კუთხით ბევრი რამეა გასაკეთებელი და კომპლექსურად. ქაოტურად ვითარდება თუ არა ეს სექტორი, მოდი ესე ვთქვათ, რომ არ ვითარდება დაბალანსებულად. მე ვფიქრობ, რომ უფრო დიდი წილი არის გაკეთებული თბილისზე და ნაკლებად ვართ წარმატებული ამ კუთხით რეგიონებში. რა უნდა გაკეთდეს ახლა არა მხოლოდ იმიტომ რომ ვთქვათ ჩემი ფონდის მანდატია უფრო პატარა ბუტიკური ტიპის სასტუმროების დაფინანსება თბილისის გარეთ, არა მხოლოდ ამიტომ, ზოგადად ვფიქრობ რომ საქართველოს ტურისტული დესტინაცია უნდა იყოს არა მხოლოდ იმიტომ და მიზიდველი ვთქვათ ვიზიტორისთვის რომ აქ შევთავაზოთ რაღაც კომფორტაბელური ღამის გასათევი სასტუმროს სახით, არამედ რაღაც დამატებით უფრო მეტი ვიდრე ვთქვათ კარგი სასტუმროა და ამითი ძალიან მდიდარია ჩვენი ქვეყანა და ჩვენი კულტურა რომ გავიყვანოთ გარეთ და რამდენად ბაცულით ამ ყველაფერს ტურისტებს. ერთი მოდი გამოვყოთ კულტურული ტურისტი, რომელიც ჩამოდის აქ დასასვენებლად რაღაცის სანახავად. ასეთი ტურისტი აუცილებლად უნდა გავიყვანოთ ქალაქ გარეთ და ეთნოკულტურასთან უნდა გქონდეს შეხება. ვაჩვენოთ ღვინის გაკეთების პროცესი, არაჩვეულებრივი ლანდშაფტი და ბუნება გვაქვს. ანუ სასტუმრო უნდა შეესთავაზოს უფრო მეტი ჩვენი აზრით, ვიდრე უბრალოდ კომფორტაბელური ღამის გასათევია და ქართული კულტურა ამის საშუალებას იძლევა. დავტვირთოთ უფრო სხვა რაღაც ერთეულებით. მეორე არის მართალია ხა ტურიზმის სექტორში, ანუ ასეთ შემოსავლებს აქვს უფრო მეტი წილი, როცა თქვა დასასვენებლად ან ჩამოდის ვიზიტორი. თუმცა არ უნდა დაგვაუწყდეს საქმიანი ბიზნეს ტურიზმიც. ამ კუთხითაც გვაქვს რაღაც ჩამორჩენები, მაგალითად ქუთაისი, რომელიც არის მეორე უდიდესი ქალაქი და გვაქვს იქ საერთაშორისო აეროპორტი. ამ აეროპორტის ახლოს არა გვაქვს სასტუმრო და მე ვფიქრობ, რომ ზოგადად და აქ ჩამოსულ ვიზიტორს სჭირდება რომელიმე ქალაქში გადაადგილება, ამის გასათევად ან ქუთაისში უნდა წამოვიდეს, ან წამოვიდეს თბილისში. და ქუთაისს რო დაუბრუნდეთ, იქაც ვფიქრობ, რომ არა გვაქვს სრული მოცვა ამ მიმართულებით. მეორე მაგალითი ვთქვათ ფოთი არის უდიდესი ნავსადგური და აქაც ვფიქრობ, რომ ჩამორჩენა გვაქვს ამ ქვედა კაპიტალი გაქვთ ამ დროისთვის ჩადო. რამდენად არის ტურიზმის სექტორზე, ანუ ამ მიმართულებით რამდენად იძლევით კაპიტალს, ასე ვთქვათ და რა მიმართულებები არის არ უნდა ავითაროთ, იმედი ნაწილის შედეგები თუ შეგვიძლია რომ შევაჯამოთ. კი, რა თქმა უნდა, სასტუმრო ბიზნესშიც უკვე საკმაოდ დიდი გამოცდილება დაუგროვდა მიუხედავად იმისა, რომ სულ 2 წელიწად ნახევარია, რაც ფონდი ბაზარზეა. ჩვენ ამ მიმართულებით უკვე 3 სასტუმრო გვაქვს დაფინანსებული, აქედან 1
უკვე წარმატებით დაიხურა პროექტი. სამივე ითვალისწინებდა კახეთში ბუტიკური ტიპის სასტუმროების გაფართოებას. მოთხოვნა ამაზე დიდია, შესაბამისად ჩვენ პასუხობთ მოთხოვნას. აქცენტი ფონდის მხრიდან კეთდება, როგორც გითხარით, თბილისის გარეთ. კალტონ მარიამ, თქვენც მინდა რომ გკითხოთ ბოლოსკენ, სამშენებლო ბიზნესში და უძრო ქონებაში რა არის მთავარი გამოწვევა დღესდღეობით? ვისაუბრე, რომ გარემო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემადგენელი კომპონენტი იყო ფორუმის. ჩვენ რამდენად ვეწევით და ვპასუხობთ იმ მოთხოვნებს, რაც არის მსოფლიოში და მთავარი პრობლემა რა იკვეთება უძრავი ქონების მიმართულებით თბილისშიც და რეგიონებშიც? ურბანიზაციის ფონზე აი ამ ნეგატიური თამდევი პროცესების თავიდან აცილება არა მარტო საქართველოსთვის არის გამოწვევა, არამედ მთელი მსოფლიოსთვის. ძალიან ბევრი ქალაქი, რომელიც იზრდება, არ ითვალისწინებს თავიდან აი ამ გამოწვევებს, ამ ნეგატიურ ქმედებებს გარემოზე და შემდეგ უხდება გადაკეთება გარემოსთან და ეკოსისტემების შექმნა, გარემოსთან მეგობრული მშენებლობების დახვეწა. ჩვენ ვართ იმ ეტაპზე, როდესაც შეგვიძლია თავიდანვე გავითვალისწინოთ ყველა ის გამოცდილება, რაც მსოფლიოში არსებობს და ფორუმის ერთ-ერთი მიზანი სწორედ ის იყო, რომ დელეგატების სპიკერები, რომლებიც ფორუმმა ჩამოიყვანა, იყვნენ ძალიან გამოცდილი არქიტექტურული სამშენებლო კომპანიებიდან ურბანისტები, სპეციალისტები, რომლებიც თავიანთ გამოცდილებას გვიზიარებდნენ, როგორ დაიგეგმო სტრატეგია ქალაქის განვითარების, ისე რომ მომავალში არ შეექმნას მომავალი თაობის ჯანმრთელობას პრობლემად. Როგორც აღმოჩნდა, ეს საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი ყველასთვის, ყველას საუბრობთ ჰაერის დაბინძურებაზე, ყველას უნდა ეკოლოგიასთან უფრო მეგობრული გარემოს სივრცეების შექმნა, საცხოვრებელი სივრცეების შექმნა, ცხოვრების გაუმჯობესება, თუმცა ვფიქრობ, რომ მაინც არასაკმარისი ყურადღება ეთმობა ამ საკითხს და აი ფორუმმა ვფიქრობ, რომ შექმნა ის არეალი, როდესაც სპეციალისტებმა გაუზიარეს და არა მხოლოდ სპეციალისტები. დაკვეთა არსებობს, მე ვფიქრობ, მოსახლეობიდან, როდესაც არსებობს დაკვეთა საცხოვრებელ სახლებზე, რომლებიც იქნება უფრო ეკომეგობრული, ვფიქრობ, რომ ბიზნესი ამას აუცილებლად გაითვალისწინებს, იგრძნობს და შეთავაზებებს, მოარგებს ამ დაკვეთას. სხვა შემთხვევაში არ იქნება კონკურენტული. ჩვენ გვიგნებდა გაგვეჩინა სწორედ ის მოთხოვნა დაგვენახებინა, როგორც სახელმწიფო პოლიტიკის შემქმნელებისთვის, მერიისთვის, სხვა სამინისტროების, რომელთა წარმომადგენლობით დელეგაციები იყო ძალიან უხვად წარმოდგენილი ფორუმზე, ასევე მეორეს მხრივ გაგვეზიარებინა უცხოეთის გამოცდილება ამ მიმართულებით. იყვნენ როგორც ბროკერები, მე თვითონ წარმოადგენს საერთაშორისო საბროკერო კომპანია Remax და შემიძლია პირადად გაგიზიაროთ ეს გამოცდილება, რაც სხვა ქვეყნებში ბროკერებსაც კი აქვთ ის მიდგომა, სადაც ხას უსვამენ, რომ პროექტი, რომელსაც ისინი უწევენ პოპულარიზაციას, არის ეკომეგობრული და ძალიან ტრენდულია, მაგრამ გარდა ტრენდულობისა უნდა იყოს აუცილებლად ძალიან საქმიანი და მე ძალიან იმედი მაქვს, რომ ეს ფორუმი არ დარჩება მხოლოდ ფორუმისთვის, რეალურად იგეგმება მეორე ღონისძიება, მინდა აქვე დავაანონსო, მაისში ჩატარდება დაჯილდოვება, რომელიც იქნება ერთგვარი გამოძახება და გაგრძელება ამ ფორუმის და უკვე ეხლა დაჯილდოვება ეკოპროექტების, სამშენებლო და დეველოპერული პროექტების, რაც კიდევ უფრო წაახალისებს და გამოიტანს სარეალზე ესეთ პროექტებს, რომლებსაც აუცილებლად უნდა ეთმობოდეს მეტი ყურადღება. ეს არ არის მხოლოდ საქართველოს მასშტაბით, ეს იქნება საერთაშორისო დონეზე პროექტების დაჯილდოება, უკვე არის ინტერესი დეველოპერული კომპანიებისა, რომლებიც ქმნიან ასეთ ეკომეგობრულ პროექტებს და მინდა ასევე სხვა დეველოპერებს, რომ ჯერ არ მოუმართავთ, მოუწოდო, რომ ყურადღება მიაქციონ ამ დაჯილდოებას, ვინაიდან ეს იქნება ძალიან მასშტაბური, ალბათ თავისი მნიშვნელობით გადააჭარბებს აი ამ წინადღეების ფორუმსაც. მოქმედი ბიზნესებიც და უფრო მეტად განვითარდებით და უფრო სწორად და გეგმაზომიერად განვახორციელებთ ნებისმიერ პროექტს, როგორც ქალაქში, ასევე რეგიონებში. მადლობა თქვენ იმისთვის, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. თია ჯანელიძე, გაზელ ფაინანსის საინვესტიციო დირექტორი, მარიამ ასათიანი, Remax კაპიტალის მმართველი პარტნიორი გსტუმრობდნენ. მადლობა თათია საინტერესო საუბრისათვის და მადლობა სტუმრებს საინტერესო ინფორმაციისათვის. ჩვენ მათთან ერთად უნდა დაგემშვიდობოთ. დღევანდელი საქმიანი ლამი დასრულებულია. წინ საქმის კურსის ეთერები გელოდებათ ბექაბაციკაძესთან ერთად, მუდმივად განახლებადი ამბები BM.GZ-ზე და რა თქმა უნდა, ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს პირველ ეთერში. ბედნიერ დღეს გისურვებთ.
გადაცემის სპონსორია Nova. 200-ზე მეტი დასახელების ქართული პროდუქტი. მადლობა, რომ ირჩევთ ქართულს. ციგნი, რომლის გამოცემა ისეთ ზედემოკრატიულ სახელმწიფოსაც გაუჭირდა, როგორიც შეერთებული შტატებია. როგორ იკითხება დღეს